მიხედვით რომ გავყვეთ საკითხებს ჩვენ მოწეული ყავს იუსტიციის უმაღლესი სკოლის დირექტორი ბატონი ლაშა მაღრაძე ქეთი ცაქარის მეორე არის მაგათი საკითხი მაგრამ ჯერ არის წერილი ხო ა როგორ გაგდალაგებული აბა ძველი გამიხსენით ხო ხო ხო, მეორე საკითხით დავიწყოთ, ესე იგი, მე ვთხოვე სკოლას და გადმომიგზავნა ყველა იმ აქტივობების შესახებ, რომელიც მათ 2016 წელს აქვს დაგეგმილი, აი აქვს მაქვს მე მათი, ასე ვთქვათ, ის აქტივობების შესახებ, რაც მათ უნდა განახორციელონ. ასეთი პოზიცია იყო ჩემიც და ზოგადად მელელა ჩვენ ფიქრობთ და ბატონი ლაშას აზრი ძალიან საინტერესო იქნება. იმ მუშაობის ფორმატზე, რომელიც მათ აქვთ, რაც ხშირად იწევს ხოლმე მოსამართლეთა მხრიდან პროცესის გადადებას, როცა მიმდინარეობს ტრეინინგი. ეს თემა არის, რომელმაც ჩვენ რამდენჯერმე უხერხულობა შეგვიქმნა, ზოგადად გვაინტერესებს ამ საკითხთან თქვენი დამოკიდებულებები და ასევე იმ აქტივობების შესახებ, რომელიც თქვენს მიერ იქნა მოწოდებული საბჭოსთვის და პირადად ჩემთვის. ჩვენი თხოვნა და ესეთი მიმართულება ამ საკითხთან დაკავშირებით ზოგადად რომ სკოლამ უფრო აქტიურად ითანამშრომლოს საბჭოსთან იმ ყველა აქტივობასთან დაკავშირებით რომელიც იქნება თქვენს მიერ დაგეგმილი და განხორციელებული და ასევე ჩვენ ყოველთვის ესე ვთქვათ პარალელურ რეჟიმში ვიქნებით თქვენთან თანამშრომლობაში როდესაც რომელიმე დონორი ორგანიზაციის ჩვენი ინიციატივით ან სხვა საჭიროების გამო იქნება რაიმე აქტივობა დასანერგი სკოლაში განსახორციელებელი ძირითადად ეს არის ტრეინინგების სახით ან სხვა შეხვედრები რომლებიც ასევე უკავშირდება მოსამართლეთა და სასამართლო აპარატის მომავალ მომზადებას და გადამზადებას და მე ვფიქრობ ჭიდრო კოორდინირება უფრო მეტი შეკეთეს მოუტანს საერთო საქმეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საინტერესო არის ის აქტივობები რომელიც თქვენ გაქვთ დაგეგმილი რომელი საჭიროებებიდან გამოდის და განსაკუთრებით ის საკითხი რომ იქნებ ჩვენ ისევ მოსამართლეებთან ერთად შევთანხმდეთ რომ რაიმე ისეთი ოპტიმალური ვარიანტი დრო გამოინახოს ხოლმე ტრეინინგებისათვის რაც არ გადაიდებს გამოიწვევს სასამართლო პროცესების გადადებას ინა შეხვედრაზე ჩვენ მქონდა შემთხვევა რომ ტრეინინგში მონაწილეობის გამო არ აქ ამწუში თქვენ ტრეინინგი არ იგულისხმებოდა გადადებული იქნა პროცესი რამაც დიდი უკმაყოფილება გამოიწვია და სამართლიანიც იყო პროცესის მონაწილეთა მოთხოვნა რაღაცა გონივრული ვადის დაუცველად როდესაც მოხდა პირდაპირ სასამართლო პროცესზე მათთვის შეტყობინება რომ მოსამართლის ტრეინინგში მონაწილეობის გამო სასამართლოს ხდომა ვერ შედგებოდა გარდა ამისა გვაქვს ასეთი მოსაზრება რომ იქნებ რაღაცა კვირის დასასრული დღეები განსაკუთრებით პარასკევის მეორე ნახევარი და შაბათი დღე თუ ესეც მოსამართლებისაც იქნება მისაღები და კვირა დღე რომ დასვენება გამოვაცხადოთ და რაც თავარია თქვენი ტრეინინგების შესახებ ინფორმირება რაც შეიძლება ადრე იყოს შესაძლებელი მოსამართლისათვის რომ მან დაგეგმოს თავისი ესე ვთქვათ მუშაობის გრაფიკი და არ მოუწიოს ისეთი სასტრაფო გადაწყვეტილების მიღებას, რაც მხარეთა და პროცესის მონაწილეთა უკმაყოფილებას გამოიწვევს. არის კიდევ სხვა საკითხები, რომელზეც გვინდა უფრო მჭიდრო თანამშრომლობა, დონორი ორგანიზაციები, მე ყველა თითქმის ვისაც ხვდები ვაფრთხილებ, რომ ჩვენთან კოორდინაციით დაიგეგმოს ყველა შეხვედრა, სწავლება, წვრთნა, იმიტომ რომ საბჭოს აქვს ამაზე პასუხისგებლობა აღებული და საბჭოს ფოკუსშიც უნდა იყოს ის ინტერესები და ის მიმართულებები მოსამართლეთა წვრთნისა, რომელიც მიმდინარეობს და მე ვფიქრობ, ეს საქმეს უფრო წაადგება და გარდა ამისა კიდევ ამბობ საბჭოსაც შეიძლება ჰქონდეს იგი აქტივობები, იგივე მოსამართლეებთან შეხვედრები, სასწავლო დანიშნულების პოზიციითაც კი თუ გნებავთ, რომელიც ასევე თქვენთან კოორდინირებით უნდა გადაწყდეს. ამიტომ მე მაქვს ხელთ და არ ჩავიკითხავ, ბატონ ლაშას ვთხოვდი იქნებ ძალიან მოკლედ ამ აქტივობების შესახებ მოგვახსენოს და შემდეგ წევრებსაც ექნებათ ალბათ თქვენთან კითხვები. ბატონო, ატვირთული არ არის, იმიტომ რომ მე ასეთი სახით გადმომიგზავნე, ეს შეგვიძლია ვნახოთ ყველამ ჩამოვატაროთ, ატვირთ ელექტრონული ფორმატი არ მაქვს და შეგიძლიათ გაეცნოთ და ნახოთ იმ აქტივობებს, რომელიც არის დაგეგმილი. გისმენთ ბატონო ლაშა, ქალბატონი ქეთიც მოგეხმარებათ. მოგესალმებით, დიდი მშვიდობის, პირველში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მინდა ცალსახად აღვნიშნო, რომ
იუსტიციის უმაღლეს სკოლა როგორც აქამდე მომავალში რა თქმა უნდა სხვადასხვა ორიენტირებული იქნება იმ კუთხით რომ ჭიდრო თანამშრომლობა ქონდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან უზენაეს სასამართლოსთან და მთლიანად ასე ვთქვათ სასამართლო სისტემასთან როგორც მოგეხსენებათ ხო ქრონოლოგიურად რომ გავყვეთ გადამზადების პროგრამის აქ იგულისხმება როგორც მოქმედი მოსამართლეების ასევე სასამართლო სისტემის სხვა თანამშრომლობა და გადამზადების პროგრამას იუსტიციის უმაღლეს სკოლაში ემუშავებს ყოველი წლის ოქტომბრის თვეში ხდება გადამზადების პროგრამის მომდევნო წლის გადამზადების პროგრამის პირველადი დრაფტის შემუშავება შემუშავების პროცესი არის საკმაოდ დატვირთული თუ თავს არ შეგაწყენთ ძალიან მოგლეთ აღწერ ეს პროცესი რა ეტაპებს მოიცავს უნდა ითქვას რომ იუსტიციის უმაღლეს სკოლაში დანერგილი არის ვებპორტალი რომელიც საშუალებას აძლევს ყველა მოსამართლეს საკუთარი ასე ვთქვათ user-name-ით ეგრეთ წოდებული და password-ით მიიღონ მონაწილეობა გამოკითხვაში თემატურად და შესაბამისად სწორედ მათ საჭიროებებზე დაყრდნობით ჩამოყალიბდეს პირველადი ჩონჩხი თემატური გამოკითხვა ტარდება ყოველი წლის სექტემბრის თვეში. თუმცა ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საშუალება წყარო იმისა, რომ მოხდეს თემების იდენტიფიცირება. და ასე ვთქვათ, ამ ერთ-ერთი წყაროს გარდა, მათ შორის იუსტიციის უმაღლეს სკოლა ახდენს სახელმწიფოს მიერ ნაგაზი ვალდებულებების ანალიზს. იმ ვალდებულებებისა, რომელთაც სახელმწიფო სხვადასხვა სამოქმედო გეგმიდან გამომდინარე კისრულობს და გათვალისწინებული არის ასე ვთქვათ პროფესიული განვითარება და გადამზადება როგორც მოსამართლების ასევე სასამართლო სისტემის სხვა თანამშრომლებს. გარდა ამისა, როგორც მოგეხსენებათ, სკოლას აქვს აღნიშნე მოსამართლებთან მჭიდრო კომუნიკაცია, სწორედ მათგან სამოსული თემების იდენტიფიცირების შედეგად გება პირველადი ასე ვთქვათ ჩონჩხი ხე გადამზადების. და აი ასეთი რამდენი ინიციატივა უნდა იყოს რამდენიმე მოსამართლისა ვთქვათ, რომ თქვენ პროგრამაში დაგეგმოთ სწავლება და ახლოვებით მაინც. თუ ერთი მოსამართლე საკმარისია თან არა. აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, უმრავლესობა, მაგალითად, როდესაც შედგა 2016 წლის გადამზადების პროგრამა 90% მოსამართლეების გამოიკითხა. პირობითად შეთავაზებული იყო გასული წლის გადამზადების პროგრამიდან თემატიკა და აქტუალობას თვითონ, ასე ვთქვათ, გამოკითხვის შედეგებიდან გამომდინარე ქრონოლოგიურად ალაგებს პროგრამა, ყველაზე მეტი ხმა რომელსაც აქვს, რომელ თემასაც აქვს მიღებული ბუნებრივია ის თემატიკები აპრიორი ხდება. ანუ თემატიკებს მაინც თქვენ სთავაზობთ, ხო სწორად ვიგებ, თემატიკები შეთავაზებულია და მოსამართლეები ირჩევენ. ამას გარდა, დიახ, ამას გარდა არის ველი, რომელიც საშუალებას აძლევს მოსამართლეებს, თუ კი მათ ვერ მოიძიეს რომელიმე თემა ჩამოთვლილ, ასე ვთქვათ, სიაში, თვითონვე მოიწერონ პორტალის გამოყენები და მოხდეს უკვე ამ თემის ასახვა განამზადების პროგრამაში. თუმცა როგორც გითხარით, ეს არის ერთ-ერთი წყარო იმისა, რომელიც მიღებას გება განამზადების პროგრამა. მათ შორის, დიახ, კი, მაგასთან. კი. ამას გარდა, როდესაც ტარდება ტრენინგები, ჩვენ ყოველი ტრენინგის ბოლოს ვავსებინებთ მოსამართლეებს კითხვას, კითხვის მეშვეობით ისინი აფასებენ ტრენინგის ეფექტურობას, თემატიკის მნიშვნელობას და ეფექტურობას, ტრენერის ეფექტურობას და მათ შორის მომდევნო წლის გადამზადების პროგრამაში რა თემატიკები არის მათთვის სასურველი და საინტერესო. ეს კიდევ ერთი ბოდიშით კიდევ ჩაგეჭრებით ხოლმე, რომ მე კიდე ხელახლა არ გაიმეოროთ. როდესაც ეს თემატიკები მზადდება, გადაწყვეტილებას, რომ ისინი სასწავლო პროცესად უნდა ჩაეშვას და მომზადება უნდა დაიწყოს, ვინ იღებს? დამოუკიდებელი საბჭო თუ სკოლის დირექტორი? ანუ ამ სტრუქტურაში რა გვაქვს? ანუ პირველ რიგში ბოდიში ხდება ძალიან შორიდან დაიწყო ამ პროცესის აღწერა. მათ შორის, როგორც კი აღვნიშნე, ეს საჭიროების, ვთქვათ, სახელმწიფოს მიერ ნაგესი საჭიროების ანალიზი ხდება, მათ შორის კარგო უწილად ევროსასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებებს, შეძლების დაგვარად, ასე ვთქვათ, ანალიზის საქართველოსთან წინა მიმართებაში რა გადაწყვეტილებებში იქნა მიღებული. ამას გარდა ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია არის თვითონ ჩვენ პარტნიორ დონორ ორგანიზაციებთან. შემდგომ უკვე პირველადი დრაფტის განხილვა ხდება მასალებთან საბჭოსთან და მასალებთან საბჭოსგან ღებულობთ ჩვენ კონკრეტულ რეკომენდაციებს და მოსაზრებებს, რა თემის გაერთიანება შეიძლება მოხდეს, ან ხომ არ არის რაიმე ისეთი თემატიკა, რომელიც გამოტოვებულია და მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო პრაქტიკიდან გამომდინარე აისახოს გადამზადების პროგრამაში. შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, ეს დაწურული პირველადი დრაფტი სკოლის დირექტორს გააქვს სკოლის დამოუკიდებელ საბჭოზე და სკოლის დამოუკიდებელთა საბჭო არის თქვენთან მოღვაწე პედაგოგების გაერთიანება, ხომ, რომლებსაც თქვენ იწვევთ.
იქ რაიმე მუდმივი პოზიცია მასწავლებლისა ასეთი არ არის, ხო? რომელსაც ირჩევს სკოლის დამოუკიდებელი საბჭო და მასთან ერთი წლის განმავლობაში ფორმდება კონკრეტულად ხელშეკრულება, რომ მან გარკვეულწილად, ვთქვათ, მასწავლებლის ფუნქცია განახორციელოს იუსტიციის უმაღლეს სკოლაში და ცალკეულ შემთხვევაში, თუ კი საჭირო იქნება და ხშირად ხდება ამის საჭიროება, მოხდეს მათთან კონსულტირება. ერთწლიანი შრომითი ხელშეკრულები. აი ბატონ შოთაძე, ბატონ ლაშა, მოგესალმებით. ანუ რა პრინციპით ირჩევს დამოუკიდებელი საბჭო მასწავლებლებს, ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ ეხა მე ჯერჯერობით დეტალებს არ ვიტყვი განსაკუთრებით ამ ფორმატში, მაგრამ მე პირადად კითხვის ნიშნები მაქვს ზოგიერთის კვალიფიკაციასთან დაკავშირებით და ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის პრინციპები და ის პროცედურა, როგორ ხდება კანდიდატურის წამოყენება და მისი, ასე ვთქვათ, მასთან ხელშეკრულების გაფორმება. ზოგადი კრიტერიუმები გაწერილი არის წესდებით და ეს წესდება არის აბსოლუტურად ხელმისაწვდომი, რომელიც განთავსებულია ჩვენს ვებგვერდზე. შეგიძლიათ ძალიან მარტივად იხილოთ ზოგადი ჩამონათვალი კრიტერიუმებისა, რომელიც მნიშვნელოვანია, როდესაც ხდება მასწავლებელთა საბჭოს ფორმირება და მასწავლებლების შერჩევა. მასწავლებელთა საბჭოს შემადგენლობაში მასწავლებლის დასახელების უფლება აქვს დამოუკიდებელი საბჭოს წევრს. და შესაბამისად კენჭის ღრის შედეგად უკვე გადაწყვეტილებას იღებს სკოლის დამოუკიდებელი საბჭო. ამ შემთხვევაში დირექცია და დირექტორი ფუნქციურად არ ერევა და ცალსახად მინდობილი არის სკოლის დამოუკიდებელ საბჭოზე. არა, ცხადია, ცხადია. აი ხლა არის გიორგი არევაძე. ბოდიშვიხტი, დავაზუსტებ, ისეთ რა არის, აქამდე იყო პრაქტიკა 2013 წლამდე შეიძლება ითქვას, როდესაც დირექტორი მათ შორის ღებულობდა გადაწყვეტილებას მასწავლებლების შერჩევის და სწორედ მენეჯმენტის შეცვლის შემდეგ იყო ეს, ვთქვათ, მიდგომა, რომ აბსოლუტურად დელეგირება მოხდარიყო ამ ფუნქციის პეროთქურას, ვთქვათ, წარმომადგენლობით ორგანოსთვის, როგორც არის სკოლის დამოუკიდებელი საბჭო და სწორედ მათ მიიღოთ გადაწყვეტილება კონკრეტულად ვინ იქნებოდა მასწავლებელთა საბჭოს შემადგენლობაში. 2013 წლის ზაფხულიდან მოყოლებული დღემდე სწორედ სკოლის დამოუკიდებელი საბჭო იღებს გადაწყვეტილებას. ეს არის წესდებით. კანონში ესეთი ჩანაწერი არ არსებობს. ცხადია. ცხადია. კანონ საკანონმდებლო რეგულირება კანონის თვალსაზრისით არ არსებობს. ულებით ყოფილი მასწავლებელი ყავთ ახლა ბატონ ლაშა. და რაოდენობრივად მე გამიჭირდება ზუსტი რაოდენობა გითხრათ. დაახლოებით რამდენი უკვე სوار გაქვს ეს ადამიანში. მე სადღაც 20 მაინც იქნება დაახლოებით. გამიჭირდება ასე ვთქვათ ზუსტი ციფრის თუ გნებ შემიძლია სტატისტიკა მოგვიანებით მოგაწოდოთ პრობლემას. კი და რა მაინტერესებს ისიც ამ ერთწლიანი ხელშეკრულების გარდა ვთქვათ ის აქტივობები რაც გაქვთ გაწერილი აქ მხოლოდ ეს ხელშეკრულებით აყვანილი პროფესიონალები არიან დაკავებული თუ უკვე მოწვეულებიც აქვთ, რომლებიც აი ამ აქტივობებს, სემინარებს, ტრეინინგებს და ძირითადად აქცენტი კეთდება, რა თქმა უნდა, მასწავლებელთა საბჭოს წევრებზე, თუმცა ცალკეულ შემთხვევაში, როდესაც მაგალითად საუბარი არის ფსიქოლოგებზე ან უცხოელ ექსპერტზე, ბუნებრივია, ამ საკითხში უკვე დირექცია ერთვება და დირექცია არის გადაწყვეტილების მიმღები. და ამ ეს წვრთნელთა, ანუ ექსპერტთა, მასწავლებელთა ნაწილი, ყველაზე დიდი ნაწილი მოსამართლეებია, ხო, რომელიც შემთხვევაში. ძირითადად ნაწილი. რა გაქვთ შემუშავებული რაღაცა პროცენტული ესე ვთქვა დაყოფა, რომ აი ამდენი მოსამართლე და ამდენი ვთქვა თეორი, არასეთი არ აგა. ამ ასეთი პირობითი დაყოფა არ არის, თუმცა თუ კი ჩვენ პრაქტიკას გადავხედავთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი შეიძლება ითქვას, რომ მათ შორის აკადემიური სფეროს წარმომადგენლები არიან იმ კუთხით, რომ ისინი ამავდროულად მოსამართლეები არიან და ბუნებრივია აკადემიურ სფეროშიც მოღვაწეობენ და აქედან გამომდინარე არის გარკვეული სინთეზი პრაქტიკული და თეორიული, ვთქვა, გამოცდილების. ეს ტერიტორიის შეცვლის გამო თქვენ რაიმე უხერხულობა ამ სემინარებში გექნებათ ფართთან ან ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, რაც ვთქვათ ბულაჩაურის დათმობით არის გამოწეული, რაიმე უხერხულობა ან რაიმე ისეთი გადატვირთულობა, რაც სემინარებში და ტრეინინგებში ახდენს გავლენას, ესეთი დისკომფორტი გექნებათ? სიმართლე გითხრა, ჩვენ ვცდილობთ რომ ლავირება მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, თუ კი გავითვალისწინებთ იმას, რომ ახალი ესე ვთქვათ სვენელების ჯგუფი, რომელიც წლის განმავლობაში დაემატება და მათ შორის
წლის განმავლობაში დაახლოებით 96 ტრენინგი არის დაგეგმილი იუსის უმაღლეს სკოლაში, ბუნებრივია სკოლა იქნება. რამდენი გაიარეთ, მარტამდე რაღაცა სულ რამდენიმე 10 აქტივობა გაქვთ თუ უფრო მეტი ხო განხორციელებული თუ რამდენი დაახლოებით ესია, ხო? აბა ესეც ნახეთ რომ და ანუ ეს აქტივობები და სკოლის სწავლება მსმენელებისა ხელშეუშლის, ანუ ვერ აეწყობით? ჩვენ ვდილობთ რომ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ პარალელურ რეჟიმში წარემართოს, რამდენად ასე ვთქვათ შევძლებთ მოხელეთა მომზადების პროგრამის განხორციელებას. მოგეხსენებათ ყოველწლიურად ჩვენ მოხელეთა მომზადების პროგრამას ვახორციელებთ. ეს შესაძლებელია ცოტა გართულდეს. ეს სამართლო მოხელეებს გულის ხო? ეს გახლავთ ასე ვთქვათ ფაციენტი პროგრამა, რომელიც მოიცავს როგორც მოქმედი ვთქვათ მოხელეების, რომელთაც სურვილი აქვს რომ გაიღრმავონ კიდევ უფრო მეტად სასამართლოს დიახ. მხოლოდ ხო, მხოლოდ დანაშემწეები, არა, დანაშემწეები, სხდომის მდივნები და მათ შორის ანუ კანცელარიის თანამშრომლები. თუმცა ეს გახლავთ ფაციენტი მომსახურება? ეს მოქმედი თანამშრომლებისთვის არის უფასო, მათთვის ვინც სასამართლო სისტემაში სურვილი აქვს რომ დასაქმდეს, მათთვის არის ფაციენტი. დიახ, დიახ, დიახ. 800 ლარია ორი თვის განმავლობაში. დაახლოებით ასეთი რამდენიმე სმენელი ყავთ ხოლმე თქვენი გამოცდილებით, რამდენიმე არის ხოლმე ერთ კურს ვინც გადის? რაოდენობა თუ წლის განმავლობაში 50. 50 წლის განმავლობაში. მაღალია. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ სტანდარტი ავწიეთ, მათ შორის კრიტერიუმები რა კრიტერიუმებით და შეირჩევა, ბუნებრივია, ასე ვთქვათ თუ კი მაგამდე იყო მოთხოვნა 80 100 ანუ მსურველი ბუნებრივია ამ რიცხვა დაიწია. გარდა ამისა თუ კი ეფექტურობის თვალსაზრისით უყურებთ ჩვენ ამ საკითხს, რამდენად ეფექტური იქნება ასე ვთქვათ თვითონ ტრენინგი, თუ კი ჯგუფში 20-ზე 22 კაცზე 23 კაცზე მეტია, ბუნებრივია ეფექტურობის ხარისხი კლებულობს. აქედან გამომდინარე ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დავიცვათ სტანდარტი და ხარისხი. სწორედ ამის გათვალისწინებით თუ კი ჩვენ ხედავთ რომ იმაზე მეტი მსურველი შეიძლება იყოს მოხელეთა მომზადების პროგრამაში ჩართულობის კუთხით, შემდეგ უკვე გათვალისწინებული გვაქვს გამოცდების ჩატარება და გამოცდის შედეგად უკვე ხდება დაუშვათ პირველი 50 მსურველის ჩარიცხვა, რომელიც ორ ჯგუფად იყოფა მოხელეთა მომზადების პროგრამაში. რა მაინტერესებს, ხომ არ დაინტერესებულ ხართ რომ დაამთავრა პირველმა ნაკადმა დაამთავრა, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ხო? რა პროცენტი მეორე ორი ნაკადია, მეორე. უკვე მეორე გამოშვებულია, ვით უმეტეს მაშინ. ანუ რა პროცენტულად რა რაოდენობა დასაქმდა საერთო სასამართლოს სისტემაში, ეს თუ ვიცით? ანუ ეფექტი მაინტერესებს ამ კურსზე. ამის ზუსტ სტატისტიკა ჩვენ არ ვაწარმოებთ. თუმცა გამიჭირდება დაახლოებით ასე ვთქვათ ციფრი გითხრათ. ზუსტი სტატისტიკა ჩვენ არ გვაქვს. რამდენი გვაქვს სადაც? ეს შეიძლება ზუსტი არ იყოს, თუ დაინტერესდებოდით, ანუ 15 ადამიანი? საინტერესოა. დაახლოებით 15 ადამიანი. ანუ დაამთავრა 100 ადამიანმა, ხო? ორი ნაკადი 100 ადამიანი. დაახლოებით, ნუ ორი ნაკადი 100 ერთ შემთხვევაში იყო, ეხლა იყო და რამდენი 46 თუ არსები, ხო? და წინადადე რამდენი ყავდა? 42 თუ 43. ანუ 80 მინიმუმ. ხო, დაახლოებით. კიდან ანუ რეალურად არის 15 ადამიანი. თუმცა ამაზე ჩვენ პარალელურად ეფექტურობის კუთხით, ანუ პარალელს ვერ გავავლებთ იმის გათვალისწინებით, რომ თუ კი ვაკანსია არ წარმოიქმნა სასამართლო სისტემაში და არ იყო მოთხოვნა სასამართლო სისტემიდან, ბუნებრივია ეს ადამიანები ვერ დასაქმდებიან. ანუ პირდაპირ პროპორციული კურსის ეფექტურობა მის დასაქმებაზე ცხადია ვერ იქნება. ვაკანსია უნდა გაჩნდეს სასამართლო სისტემაში, რომ შესაბამისად ამ ადამიანებმა შეძლონ მიმართონ სასამართლოს. არა, არა, არა. გავდონება. კურსის გავლა შეუძლიათ, მაგრამ დიახ, მაგრამ დასაქმების კუთხით ვერ დასაქმებიან, ცხადია. დიახ. ჩვენ ყოველწლიურად გვაქვს გეგმაში, რომ მინიმუმ ერთი მაინც კურსი შედგეს მოხელეთა მომზადების პროგრამის. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა, სასამართლო სისტემაზეა დამოკიდებული მოთხოვნა რამდენად იქნება. მასწავლებელთა საბჭოსთან კეთდება ძირითადად აქცენტი, ანუ ის ადამიანები არიან, ვის ჩართული არიან და წევრები არიან მასწავლებელთა საბჭოში. ანუ ფაქტობრივად არიან მოქმედი მოსამართლეები და ცალკეულ შემთხვევაში სასამართლო სისტემის თანამშრომლები, მაგალითად მენეჯმენტის კუთხით, თვალსაზრისით საბჭოს რამოდენიმე აპარატის თანამშრომელიც არის, რომელთაც ევროსაბჭოს პროგრამის ფარგლებში მათ როგორც ტრენერებმა ისე გაიარეს ტრენინგი და ეხლა სკოლაში ჩვენ როგორც ასე ტრენერები ისე ყავს ეს ადამიანები. ყოფილი მოსამართლებიც არიან, დიახ.
ანუ მოსამართლეები, ვისაც პირობითად უპირატესობის უდა ამოეწურა და შესაბამისად ცხადია. დარჩენენ, იმიტომ რომ ამას კანონმდებლობა მათ არ უზგუდავს, აქედან გამომდინარე ეს ადამიანების ну мати квалификаციის გათვალისწინებით ბუნებრივია აგრძელებენ თანამშრომლობას სკოლასთან. რო მე დაზუსტება ექსპერტი, ეს ჯერ თემა გაქვთ არჩეული და მე უკვე ექსპერტების მოძიებას გეგმავთ, ასეთი ფორმატიც არსებობს, ხო? და აი ამ დროს რითი ხელმძღვანელობთ ხოლმე? ახაც თუ სკოლის საბჭო ყავთ, მასწავლებელთა საბჭოა შერჩეული, უკვე მიღმა ეძებთ, ხო, იმათი შესაძლებლობების გარეთ, ხო? თემა რა თემას გააჭ, ანუ თვითონ თემატიკიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობს. თუ კი ეს არის მოწვეული ექსპერტი, როგორც გითხარით, გავლენო, ამ შემთხვევაში სკოლის დირექცია არის ჩართული პროცესში. თუ კი ეს არ არის მოწვეული ექსპერტი და არის მასწავლებელთა საბჭოს წევრი, ბუნებრივია მასწავლებელთა საბჭოს წევრებიდან ხდება შერჩევა. გარდა ამისა, კონსულტირებას, კონსულტაციას ჩვენ მასწავლებელთა საბჭოსთანაც გავდივართ, მაგალითად კონკრეტულ სფეროში ვის შეიძლება გაეწიოს რეკომენდაცია. ანუ ეს არ არის, რომ სალსახად დირექტორი იღებდეს გადაწყვეტილებას ერთპიროვნულად, რომელი, ასე ვთქვათ, ექსპერტი ან რომელი ტრენერი შეიძლება ჩაერთოს პროცესში. მასწავლებელთა საბჭო და სკოლის დამოუკიდებელი საბჭო არის ძალიან აქტიურად ჩართული ამ პროცესში. აი მე ვახსენე ესეთი საკითხი და გვაქვს ჩვენ პატარა მონაცემები და ქალბატონთა მონას დახმარებით. იუსტიციის უმაღლეს სკოლის მიერ 2016 წლის 1 იანვრიდან დღემდე ორგანიზებულ 13 სემინარზე, ხო სწორად არის ეს გამოთვლილი? შეიძლება, ხო. მიმლინებებით რა მიიღო მონაწილეობა 168 მოსამართლემ. ტრეინინგების უმეტესობა ჩატარდა სამუშაო დღეებში. კერძოდ ხუთშაბათ პარასკევს 10 სემინარზე, ყველაზე ნაკლები შაბათ კვირას 2 სემინარი. აი ეს მაინტერესებდა და მე კვირეებს კი გვაქვს 2 შაბათ, 3 შაბათ, 3 შაბათი, 4 შაბათი. თქვენი შეხედულება და გამოცდილება ამ საკითხში, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგად იცით და აქ არიან ჩვენი კოლეგები და ალბათ რომლებიც სხვა სასამართლოებს წარმოადგენენ, ძალიან კარგად იციან ის პრობლემები, რაც სასამართლოებში არსებობს პროცესების გადადებასთან დაკავშირებით და საქმეთა დიდ ნაკადთან დაკავშირებით, რაც მათ მიუხედავად სრულის ახშიათ არ საძლებს შესაძლებლობას, რომ ასეთ ტრეინინგებზე წამოვიდნენ. ამიტომ იქნება თქვენი გამოცდილება რა არის და თქვენი დასკვნა. ესე იგი, გასაგებია რომ დასვენების დღეები ყოველას აქვს უფლება დაიშვენოს, მაგრამ ჩვენ ვერ ვისწავლით პროცესების გადადების ხარჯზე. ესეც არის თეორია. ვერ გადავდებთ პროცესებს და ვერ მივიღებთ, ვერ გავიღმავებთ ცოდნას ამ დროს. აი ამ მიმართულებით თუ გაქვთ რაიმე ნაფიქრი, ან როგორი გამოცდილება გაქვთ და თქვენი პოზიცია რა არის? იმიტომ რომ ძალიანაც ყველა სემინარი ფაქტობრივად გამოდის რო ხშირად 2-2 დღეა, 2 შაბათი, 3 შაბათი, 3 შაბათი, 4 შაბათი. ანუ 2 დღე ცდება მოსამართლე დილიდან საღამომდე 6 საათამდე მუშაობს სრულად და განსაკუთრებით ისე დღეებს, როგორიც არის საპროცესო დღეები, როდესაც მათ პროცესები აქვს ჩანიშნული. ხომ არა გაქვთ ნაფიქრი სხვა ალტერნატივაზე, ან ხომ არ ქონდა და შეცვალეთ? მაგალითად კიდევ ვიმეორებ ისევე რეაქცია პარასკევი დღის მეორე ნახევარი და შაბათი, ვთქვათ კვირა, გასაგებია რომ ამ შემთხვევაში კვირას მაინც დავასვენოთ ეს ხალხი. აი ამ მოდელზე ხომ არა გაქვთ ნაფიქრი? გალდონინო, გულწრფელად გეტყვით, როდესაც ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია მოსამართლეებთან, მათი უდიდესი უმრავლესობა მაინდამაინც არ მიესალმებოდა, ასე ვთქვათ, შაბათ კვირას ტრენინგების ჩატარებას, იმიტომ რომ მათაც სურთ რომ დაისვენონ ბუნებრივია და ოჯახთან უფრო მეტი დრო გაატარონ შაბათ კვირა დღეს. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეს ტრენინგები არის ნებაყოფლობითი. ეს არ გახლავთ სავალდებულო ტრენინგები, გარდა ცალკეული თემებისა, რომელიც ვიცით ისედაც, რომ სასამართლო სისტემისთვის სავალდებულოა, მაგალითად არასტუმართა მართაჯულება, მაგალითად ეთიკის თემა, მაგალითად დასაბუთებულობის თემა და ის თემები, რომელიც სახელმწიფოს მიერ ნაგესვალდებულებიდან გამომდინარეობს. სხვა დანარჩენები არის, ასე ვთქვათ, ნებაყოფლობითი მოსამართლეებისთვის. იმ თემებზეც, რომელიც სახელმწიფოს მიერ ნაგესვალდებულებიდან გამომდინარეობს, ბუნებრივია, სკოლა აქცენტირებას აკეთებს იმის გათვალისწინებით, რომ შემდგომში უკვე, ასე ვთქვათ, სასამართლო სისტემის მოსამართლეების რეპუტაცია იყოს მოწოდების სიმაღლეზე და ის, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებს არ ქონდეთ, ასე ვთქვათ, უარყოფითი შეფასებები მთლიანად სასამართლო სისტემასთან მიმართებაში. ამიტომ, როდესაც ხდება კომუნიკაცია ჩვენი, ვთქვათ, სასამართლო თავმჯდომარეებთან ან კოლეგიების თავმჯდომარეებთან, ცხადია, ამის გაჟერება ხდება, რომ ეს რამდენად მნიშვნელოვანია. თუმცა კოლეგიების თავმჯდომარეებთან, მათ შორის სასამართლო თავმჯდომარეები და პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, მოსამართლეები თავადღებულობენ გადაწყვეტილებას, რომელ ტრენინგში მიიღონ ან არ მიიღონ მონაწილეობა. აჩიღებ კვირის განმავლობაში ტრენინგების ჩატარებას. თავიდან, ასე ვთქვათ, 2013 წლის დასაწყისში იყო ის პრაქტიკა, რომ ტარდებოდა შაბათ კვირას. იმის გათვალისწინებით, რომ აი ეს გარკვეულწილად უკმაყოფილებას იწვევდა სასამართლო კორპუსში, მოხდა მიდგომების შეცვლა
იმ თვალსაზრისით, რომ კვირის განმავლობაში ძირითადი მაინც აქცენტი ყოფილიყო ხუთშაბათ პარასკევ დღეს. თუმცა თუ კი არსებობს სასამართლოს ასე ვთქვათ სისტემის შიგნით საჭიროება, რომ არ ჩატარდეს მაგალითად მაინც და მაინც ორ შაბათს ან სამ შაბათ დღეს, ან კვირის ბოლოსკენ გადაიწიოს ამ ყველაფერმა, ბუნებრივია ამ კუთხით არსებითად შესაძლებელია არ შეიქმნას პრობლემა, მაგრამ მხოლოდ იმაზე აქცენტის გაკეთება, რომ ჩაოტაროთ ანუ არასაპროცესო დღეებში და არ ჩატარდეს საპროცესო დღეებზე, თუ ცდები შემიწორეთ, თუ არა და მაშინ აღნიშნავ, რომ საპროცესო დღეები მე რამდენადაც ვიცი, ყველა მოსამართლეს აქვს განსხვავებული. თუ ცდები, მითხარით, რომ პრინციპში ესე არ არის. სხვადასხვა დღეები არსებობს, მათ შორის როდესაც ხდება რაიონებიდან და რეგიონებიდან მოსამართლეების მოწვევა. კოლეგიების მიხედვით მოსამართლეებს მე რამდენადაც ვიცი, არ არის ისე დაყოფა, რომ მაინც და მაინც მხოლოდ ორ შაბათი ან ოთხ შაბათი იყოს საპროცესო დღე და დანარჩენი დღეები იყოს არასაპროცესო დღე. აქედან გამომდინარე, სკოლისთვის რთული არის იმ თვალსაზრისით, რომ ბუნებრივია ყველა ასე ვთქვათ სუბიექტის არასაპროცესო დღეს მოერგოს, მაგრამ თუ კი განისაზღვრება ის, რომ ითქმება დაუშვათ, რომ ეს დღეები არის არასაპროცესო დღეები და მხოლოდ ამ დღეებზე გაკეთეს აქცენტი, ცხადია სისტემის საჭიროებიდან გამომდინარე, როგორც აქამდე იყო მორგებული სკოლა სისტემის საჭიროებას, ბუნებრივია მომავალშიც ორიენტირებული იქნება, რომ მაქსიმალური კომფორტი შეექმნას მოსამართლეებს. რაც შეეხება შაბათკვირა დღეს და გასულით ასე ვთქვათ დღე. დიახ. ბუნებრივია ჩვენი მხრიდან იქნება მაქსიმალური აქცენტი გაკეთებული, რომ გასულითი ტრენინგები, რომელიც არის ქალაქ გარეთ და გასულითი ტრენინგების არსი, როგორც მოგეხსენებათ, ის არის, რომ მოსამართლე ყოველდღიურ რუტინულ საქმიანობას მოწყვეტილი იყოს და მას უფრო მეტი კონცენტრირება ქონდეს კონკრეტულ თემატიკაზე. მოგეხსენებათ, როდესაც თბილისში ტარდება ბუნებრივია, გვინდა არ გვინდა მოსამართლეები დატვირთულებებს ანდებით და უფრო მეტი აქცენტი ცხადია კეთება, ვთქვათ, ყურადღება გადადის ყოველდღიურ მნიშვნელოვან თემებზე და იმდენი ჩართულობა იმ ასე ვთქვათ პროცენტული ჩართულობით უზრუნველყოფას ცხადია ვერ ახდენს სკოლა, ვიდრე ის, რომ ასე ვთქვათ განხორციელდეს გასულითი ტრენინგები. გარდა ამისა, ეს ერთგვარი საშუალება არის. დიახ, თქვენ გაქვთ აქ ძირითადად თბილისი, ბათუმი, წყალდუბი, დანარჩენ მეებზე მითითებული გაქვთ დაზუსტება. დიახ, ეს დაზუსტება უკვე ნიშნავს, რომ ისინი არ იქნება ადგილზე? არა, არა, გავლენო, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ თემებზე ზოგიერთ მათგანზე, არა ყველაზე, კომუნიკაცია მიმდინარეობს პარტნიორ ორგანიზაციებთან და შესაბამისად მათი მხარდაჭერით სავარაუდოდ განხორციელდება, ვთქვათ, ქვეყნის უგაცავად, ანუ ქალაქ გარეთ. ოღონდ ეს არ არის 100%-ით გადაწყვეტილი, აქედან გამომდინარე არის მითითებული დაზუსტება. ჩვენი რესურსით, სკოლის რესურსით, ჩვენ შეგვიძლია განხორციელდეს მხოლოდ ბათუმი, წყალდუბო, სხვა ასე ვთქვათ რეგიონებში ეს ძირითადად ხორციელდება ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მხარდაჭერით. ვფიქრა იმ მოდელზე, როცა არასამუშაო დღეს ან პარასკევის დღის ნახევარს და შაბათს გამოვიყენებდით, ეს თქვენ დაგეგმილ აი ამ ცხრილს, გეგმას დიდ პრობლემებს შეუქმნის, როგორ ფიქრობთ? გავლენო, რა, ხო, თუ უმეტესობა თბილისში ალბათ, რაც აქა გაქვთ მითითებული, მე ამას ვამბობ. აბა ახლა პარასკევს ვერსად ვერ გადაადგილებ, თელ დღეს კარგავ, მაშინ ერთ დღიან შეხვედრაზე უნდა გადახვიდე, რომ ერთი დღე შეხვდე და მე და ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა სწორი ესეთი ბალანსი გავაკეთოთ პროცესების ინტერესსა და ვთქვათ მოსამართლეთა სწავლების ინტერეს შორის. ეს ორივე საინტერესო და ორივე უნიშნულოვანესია, მაგრამ როცა ასეთი პრობლემები გვაქვს, ალბათ და მართსაჯულება ასე ჭიანურდება და მის ხელმისაწვდომობა დღითი დღე პრობლემა ხდება, ალბათ მე ვფიქრობ, რომ უპირატესობა ამ შემთხვევაში პროცესს უნდა მიენიჭოს იმ საპროცესო დღეებს, როდესაც მოსამართლეს აქვს და მერე მუწევს ერთი თვის მერე გადადოს პროცესი, იმიტომ რომ 2 დღე და 3 დღით იქით ვერდებს. თავისი გრაფიკი იმდენად რთული არის. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მაინც პრიორიტეტი ამ ეტაპზე პროცესებს უნდა მიცეთ, რომ გარკვეულწილად ეს ჩავარდნები ამოვწიოთ, რაც არის გაჭიანურებული პროცესები, პროცესის ჩანიშნული შეუძლებლობა მოკლე დროში, იმიტომ რომ ძალიან დატვირთულები არიან ჩვენი მოსამართლეები. აი ამ გადმოსახედიდან ვკითხულობ, რომ ალბათ ეს აქტივობებიც გართულდება ყველა როში პარასკევს და შაბათს იყოს. ბუნებრივია. გართული. ბუნებრივია. ჩვენ მხოლოდ პარასკევს და შაბათს თუ გავაკეთებთ, კი ბატონო. აჰა.
ასეთი დამატება რომ გავაკეთოთ თქვენ დატვირთვაზე რომ თქვენ აუცილებლად იცოდეთ საპროცესო დღეები და ეს უნდა დავგეგმოთ ახლა ეს აღარ იქნება ისე ვისაც უნდა როდის უნდა ჩანიშნავს იქით გადალაგდება აქეთ ყოველას ყველაფერი ექნება გარკვეული გამოკრული და განჭრეტილი რაც შესაძლებლობას შეძლებს დაგვარათ ახლა აბსოლუტურად ამას ჩვენ სტრაფად ვერ მივახწევთ მაგრამ ყველაფერი რომ იყოს დალაგებული შეთანხმებული და გარკვეული როდის არის მაგალითად საქალაქო სასამართლოში სამოქალაქო საქმეთა კოლეგიაში აი ბატონი სერგო სიმედი ნამდვილად მაგ ამ საკითხში მოსამართლეთა რომელი კატეგორია როდის აქვს საპროცესო დღეები რომელს როდის აქვს და ამ მოთხოვნებსაც უნდა ავეწყოთ უკვე იძულებული ვარ სხვანაირად ვერ დაიგეგმება ეს საქმე იმიტომ რომ რაც ბატონმა ლევანმა ბრძანა რეგიონებში შედარებით იშვიათია ხომ და მოსამართლეებს აქვთ უფრო თავისუფალი დრო ან იციან თავის საპროცესო დღეები ამ საპროცესო დღეებს რომაცდეს და ისეთი შეთანხმები დაორგანიზდეს ხომ იმიტომ რომ მე არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ მithumetes ჩემს კოლეგებს მაგრამ სათ ასე თავისუფლად გამოცხადებული არჩევანი რომ აი აგერ სემინარი ცხადდება სკოლამ შემოგთავაზათ და რამოდენმე 20-25 კაცი გროვდება და მათ იქ რა გააკეთეს პროცესი გადადეს რის ხარჯზე მიდიან ასე შემდეგ ეს სრულიად შეუსწავლელია კარგი გაგებით რომ არ დაზარალდეს მართსაჯულება ეს დასაკვირველია საქმეს არ დაადგა როგორც ჩვენ ხედავთ ამიტომ იქნება ეს კოორდინირება რაღაცნაირად მოხერხდეს თქვენ ხართ ვალდებულები ამ შემთხვევაში ხელი შეუწყოთ დასაკვირველია სასამართლო კორპუსს და ზუსტად იმ დაკვეთაზე იმუშაოთ და იქ იყოთ ეფექტურები როგორც ისინი მოგთხოვენ არის საპროცესო დღეები რაღაცნაირად გავაკეთოთ გადაადგილება არის ვარიანტი რომ რეგიონებს შეიძლება ამ დროში თქვათ რეგიონში წყალტუბოში ბათუმში ან სადმე ჩავატაროთ ესე ძალიან კარგი ვარიანტი არის და სხვანაირად მე ვფიქრობ რომ უნდა შეეწყოს იმ საკითხებს ხელი რომ რაც შეიძლება არ მოხდეს არაორდინალურად პროცესების გადადება ტრეინინგების გამო აი ეს არის ჩვენი ამოსავალი აი ბატონ სერგო ანუ ლევან ჩვენ და ამატებს ჩვენის ნებართვით ერთ ანუ სრულად ვეთანხმები ქალტონინოს აქ უნდა აქ საუბარია უბრალოდ დავამატებ იმას რომ საუბარია თვითონ მოსამართლეების განწყობაზე მოსამართლეებს უნდათ ტრენინგები და უნდათ სემინარები თქვენ ამბობთ ვადულაშე რომ ეს ნებაყოფლობითია ნებაყოფლობითია იმისთვის უკვე ხდება სავალდებულო იმიტომ რომ თქვენ რომ როგორც ჩანს აი ამ ჩანიშნავთ ამ სემინარებს ხუთშაბათს პარასკევს და ამბობთ რომ ნებაყოფლობითია მისთვის ეს ნებაყოფლობითი აღარ არის თუ ძირითადად ხუთშაბათი პარასკევია იცის რომ სხვა დროს არ ჩატარდება და უნდა წავიდეს არ სხვა დროს ეს დაატარდება ბატონო სერგო ზუსტად მაგაში ეს არის ბატონო მაგრამ ისევ ხუთშაბათს პარასკევს იქნება იმას არასაპროცესო დღეები აქვს ეს ზუსტად ის ხუთშაბათ მაგრამ საკამათოდ არ ვიძახი ბატონო ლაშა ჩვენ უნდა შევთანხმდეთ რომ აი ეს უდიდესი ასე თქვათ მოთხოვნა რაც აქვს მოსამართლეებს და თვითონ ითხოვენ რომ ჩატარდეს უნდა ტრენინგი იმიტომ რომ გასვლა ხდება იქ ერთმანეთს ხდებიან რეგიონებს ხდებიან გასვლა ხდება გარდა ამისა რომ უბრალოდ ტრენინგი ამ პოზიციებს რა თქმა უნდა ეს შეხვედრები აუცილებელია ჩვეულებრივი ვიცით რომ ჩვეულებრი არა თემატური საკითხებით ზოგჯერ იხილება სამ ტრენინგის ბოლოს და ეს ყველაფერს დაადგება ხოლმე იმას მე ასეთი წინადადება მაქვს ანუ თუ შეიძლება რომ გასვლითი ანუ რეგიონებში როდესაც ტარდება სემინარი ის ჩატარდეს შაბათკვირას იმიტომ რომ ისედაც ეს დასვენება თქვენ თვითონ ბრძანეთ რომ ეს ამ შემთხვევაში ეს პრაქტიკულად ამ დროს შეუძლია მოსამართლეს ოჯახის წაიყვანოს ბავშვებიც გავიდეს გალაგარეთ მაგალითად ბათუმის რეგიონ წალტუბოს რეგიონ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ პრაქტიკულად დასასვენებელი ზონაა შესაძლებლობაც არის ამისი რომ წაიყვანოს ოჯახის წევრი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, თუ რეგიონში გასვლასთან არის დაკავშირებული ტრენინგი, რომ ჩატარდეს მხოლოდ და მხოლოდ შაბათკვირას, ვინაიდან ასე როგორც თქვით ეს პრაქტიკულად დასვენება და მოსამართლეს დაისვენებს ოჯახსაც დაასვენებს და ისვენებს ოჯახს რომ ოჯახი რომ ისვენებს და ხედავს რომ მათთან არის, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია.
არა, ეს მის გარეშეც არის, მაგრამ რამდენ ახლა საჭიროება არის, ეს ამიტომ ამბობ თორე ისე. არც ერთ შემთხვევაში არ ჩატარდეს ეს ტრენინგი სკოლაში. ხნება კარგი. გარდა ამისა, თქვათ, დანარჩენი რაც შეეხება თქვენ სპეციალიზაციაში, რამდენი მოსამართლე მუშაობთ, იცით, აი ვიწრო სპეციალიზაციების მიხედვით? არა, ეს ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს. აი ჩვენთან არსებობს ვიწრო სპეციალიზაცია, სადაც სამი მოსამართლეა, თუ იქიდან ორი წაიყვანეთ, უზრუნველყოფა რომ შემოდის, იმ ერთ საწერება და ეწერება. ბატონო ზერო, ჩვენ არავინ არ მიყოს, ბატონო ზერო, თქვენ უშვებთ და კოლეგების თავმჯდომარეები უშვებთ. ჩვენ არავინ არ მიყოს. ბატონო, ამ კუთხით ჩემი დავიდავთ, ეს არის პრობლემა, ეხლა ვინ უშვებს, ეს არის ჩევა, პრობლემა, როგორ გავზიდო პრობლემა. ხო, ცნობილია თვითონ დაძებია. ერთი წამი. თვითონ რეგისტრაციას. ოღონდ თქვენთან ათახმებინ, ანუ კოლეგების თავმჯდომარეებთან შემდეგ ამ საკითხებს. არ შეიძლება არაფერს არ ათახმებინ. არ თქვენთან პიროვნებთან პიროვნულად არ მაქვს საუბარი. კოლეგების თავმჯდომარეებთან და სასამართლოს თავმჯდომარეებთან ხდება მეერე ბატონო სერგო კომუნიკაცია. ჩვენ არავითარ ჩემები. კი, მაგრამ ჯგუფი როდესაც გება ბუდიშვილი რო გაწყვეტინებთ, როდესაც ჯგუფი დგება, შემდეგ უკვე სკოლის თანამშრომელი კონტაქტზე გადის კოლეგიის თავმჯდომარესთან და სასამართლოს თავმჯდომარესთან, რომ ეს არის სია, ბატონო ჩემო, ეს არის სია, რას ფიქრობთ თუ ეს პრობლემას არ გიქმნით თქვენ კოლეგიას? კი ბატონო, გამოუშვით, თუ პრობლემას გიქმნით, მაშინ სიამოვნებით. სიამოვნებით. ონ საკითხში, ხო, თქვენი ვარიანტი რომ რამდენი ხნით ადრე იგეგმება ეს სემინარი? გეტყვით, გავონენო. ხო, როგორ დავგეგმოთ ახლა გონიურად? ის კი არა, ახლა აქ ერთმანეთს ვედავთ, ვინ როგორ ირჩევს და რო ირჩევდნენ და დავდიოდით, პრობლემა შეგვექმნა, ხომ გასაგებია? ესე იგი პრობლემა არის ორი ინტერესი ეჯახება ერთმანეთს. ერთი განათლების და ცოდნის მიღება მოსამართლისა, რადგან არავინ არ დაობს, მით უმეტეს აქ წარმოდგენილი საზოგადოება, მაგრამ მეორე უფრო მაღალი პრობლემა სასამართლო პროცესების სწორი ორგანიზება, რომ არ გაჭიანურდეს პროცესები. ამიტომ ეხლა აბსოლუტურად სწორია ბატონი სერგოს პოზიცია. თქვენ, როდესაც ასეთ სემინარს გეგმავთ, აუცილებლად უნდა გქონდეს და უნდა მოითხოვოთ და მოგაწვდით ჩვენ მონაცემებს სპეციალიზაციასთან დაკავშირებით, ისედაც აგავთ მოსამართლეთა ადგილებზე განაწილების, ვინსად მუშაობს, რა მიმართულებით მუშაობს, ეს სიები გაქვს, მე მგონი, აბა ისე როგორ მუშაობდით ახლა, დარწმუნებული ვარ. ხო, ამის მიღება მით უფრო არ არის ძნელი, თუ არ ქონიათ აქამდე. საბჭო ითანამშრომლებს აბსოლუტურად დეტალურად გაწერილი იქნება მიმართულებები, სპეციალიზაცია. მე ვთხოვდი აქ წარმოდგენილ კოლეგებს, რომ საპროცესო დღეები კონკრეტული მოსამართლის ასევე იყოს მითითებული, როდის არის მათ მიერ სტანდარტულად გადახრები და ცვლილებები, ახლა ბუნებრივია ხდება სტანდარტული დღეები, იმიტომ რომ წლებია ხალხმა ეს სტანდარტი დაგეგმა და იცის დარბაზის სიმცირიდან გამომდინარე, სხვა პრობლემებიდან გამომდინარე, ესენიც გქონდეთ და ვალდებული ხართ რომ გქონდეთ და ამის შესაბამისად ძალიან ეფექტური ვარიანტი შეიმუშაოთ, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს მოსამართლის საწვალებელი და საპრობლემო საკითხი, ისეც ბევრი პრობლემა აქვს მოსამართლეს. ეს სერვისი თქვენ უნდა მოაწოდოთ გნებავთ საბჭოს მეშვეობით, გნებავთ თქვენი სხვა ადმინისტრირების ფორმით, ძალიან ხელსაყრელი მოდელები, რომელიც მოსამართლეს არ გადაადებინებს პროცესს, მაგრამ საშუალებას მიცემს ცოდნა და განვითარება მიიღოს. ეს არის სკოლის პრობლემა და ეს სკოლამ უნდა გააკეთოს. საბჭო აგერ ღიად თავაზობთ თანამშრომლობას ყველა ფორმატში, სადაც თქვენ რაიმე პრობლემა შეგექმნებათ, მაგრამ ის რომ მაგალითად საოჯახო დავებში, სადაც აი სემინარებიც არის ჩანიშნული, მართლა 4-ა, ხო ბატონო სერგო? 3, 4-ა, 4-ვეს მოუნდება, მით უმეტეს თუ ერთი ტრენერი იქნება იქიდან მონაწილეობის მიღება. ახლა თუ საპროცესო დღეს ჩაუნიშნავთ მათ, თვათ უბედურებაა ჩვენს თავს. ხო, ამიტომ ერთ-ერთი კოლეგიალური განხილვაა და პროცესები იდება. ამიტომ თქვენ ამ მიმართულებით, როდესაც იგეგმება სემინარი, მარტო მათი მონაწილეობა და იმაზე საიტზე გამოდებული განცხადება, ესეც კარგი საქმეა, მე ამას არავითარ ჩდილს არ ვაყენებ, მაგრამ უფრო მეტი ორგანიზება გმართებთ იმისა, რომ მოსამართლებმა ძალიან კომფორტულად აირჩიონ ისე, რომ თავარი ინტერესები არ დავარღვიოთ. ამიტომ ყველა რაიონიდან
მე ხათ ამ უნასაც ვეტყვი თბილისიდან მით უფრო რაიონებიდან ვის როდის აქვს საპროცესო დღეები ყარა დადგენილი სტანდარტული თუ არსებობს უკვე თქვენ გქონდეთ ამაზე ინფორმაცია ვიწრო სპეციალიზაციის შესახებ ასევე გქონდეთ ინფორმაცია და როდესაც დაიწყებთ ამ საკითხების დაგეგმას და ორგანიზებას ეს თქვენ ძალიან მოგეხმარება თუ აერჩიოთ ისეთი სასურველი პერიოდი რომელიც არ დააზარალებს მართლმსაჯულების ინტერესს აქ არ არის საბჭოს ინტერესი ეს არის მართლმსაჯულების ინტერესი რომ ისე დაორგანიზდეთ და ისე ეფექტურად ვიყოთ რომ არ დავზარალდეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია საბჭოს ასევე ის მასშტაბებელთა საბჭო რომელიც გაქვთა სიები ასევე დაჭირდება რომ გადმოუგზავნოთ იმიტომ რომ იყოს და იყოს ხო მაგრამ მაინც ეს კომუნიკაციის ფორმატი ეს მაგრამ იყოს ხოლმე თუ ცვლილება შედის ესეც იყოს ინფორმაციის სახით ეს უბრალოდ კომუნიკაციის ესეთი ფორმატი ორი ახლა ყოველას ყველაფერი ვებზე უდევს და საკვირველია ამ შემთხვევაში და სხვა ისეთი საკითხები სადაც თქვენ დაგჭირდება თანამშრომლობა შეგიძლიათ კვირის წინა კვირას მოგწეროთ და ორშაბათის დღის წესრიგში მოვათავსოთ ჩვენ რაზეც თქვა შეთანხმება იქნება საჭირო რაზეც საბჭოსთან უბრალოდ ინფორმაციის მოტანა იქნება საჭირო მე არავითარ პრეტენზიას არ გამოვთქვა არ გამიგოთ ასე მაგრამ მე მაგალითად ვისურვებდი საბჭოს წევრებსაც მასშტაბებელთა საბჭოში იმიტომ რომ ჩვენ აქ ისეთ შესაძლებლობების ხალხი ყავს არამოსამართლე წევრებზე განსაკუთრებულ აქცენტსაც გავაკეთებდი, იმიტომ რომ მოსამართლეები უფრო დატვირთულები არიან და ეს არის და ძალიან კარგად გამოვიყენებდი ამ რესურსს, რაც მე ვერ ვნახი ამ წლის ესე ვთქვათ მონაცემებში. კარგი გაგებით, იმიტომ რომ მათ პოლიტიკაც იციან, მათ უფრო მეტი პასუხისგებლობა აქვს, მე ამით არავის ჭრდილს არ ვაყენებ და არავის პროფესიონალისტს ეჭქვეშ, ეს სხვა საკითხი არის, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ვისურვებდი ასეთ პოზიციას, იმიტომ რომ ხალხო შეიძლება ადამიანის უფლებებზე და ევროპის კონვენციაზე საუბრობდე და ასეთი შესაძლებლობები ქონდეს და არ იყენებდე სისხლის სამართალზე, ადმინისტრაციულზე, რა ვიცი კიდე რა ვთქვა, საწავიდე და ამზე არ იყენებდე. რატომ ვამბობ? ეს კომუნიკაციის ფორმა მე კიდევ ამბობ თქვენ არ გედავებით ამაში. მე მე ამ საყვედურობთ ამის გამო დავდენ რომ დირექტორი არ იღებს ამ თემაზე. მაგას გეუბნებით, მაგრამ მე გეუბნებით პოლიტიკას, სწორ მიდგომებს, თორე ხა საყვედურებს, საყვედურის ფორმატით არ გამოვთქვათ ჩვენ აქ პოზიციებს. ესე ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა იმ საკითხების მოგვარებისთვის, თქვათ რა არის საბჭოზე აქტუალური, აკანონის ცვლილებები შემოდის კანონპროექტებში, რომელიც უკვე საკანონმდებლო აქტებია, სადაც რეალურად სხვა პოლიტიკა იგეგმება, სად არის ის პრობლემები, რომელზეც ჩვენ მოგმართავენ და ასე შემდეგ და ბუნებრივია ეს შრომაც წაგადგებოდათ თქვენ და იქნებოდა მნიშვნელოვანი. ეს თავდონინო, ესე იგი რაღაც პერიოდის წინ საკმაოდ ის სანამ ბატონის ერგო დაინიშნებოდა, ბევრი ისგან მსმენია, სადაც რომ ძალიან უნდათ განსაკუთრებით გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებული სემინარი. იმიტომ რომ ბევრი დავაწამოვიდა ესეთი, აი ბატონის ერგოც ალბათ და მე მოწმება რომ საკმაოდ ძალიან გააქტიურდნენ მოსარჩელები ამ კუთხით. სურთ რომ თანაც პირდაპირ ასახელებენ ხალბატონ ევას. პირდაპირ ასახელებენ ამბილას ხალბატონ ევას და ყველას უნდა კონსულტაცია გაიაროს. ხალბატონ ევას სემინარი გვინდა და ამ სემინარზე ალბათ ბევრი кейსიც იქნება შემოთავაზებული, რომ თქვენი მოსაზრება დააინტერესებს და ძალიან დაეხმარება ეს მათ საქმეების სწორად გადაწყვეტაში. ინფორმაციების გასვლა იქნება და უნდა იქნეს ბუნებრივი, აი ვადა მინიმუმ ერთი ორი თვე მაინც რო იყოს. ვერა სამწუხაროდ ორთვიანი შუალედის დაცვა ფიზიკურად ყველა შემთხვევაში თუ რაღაც განსაკუთრებული შეიძლება ანუ ძირითადად სტანდარტული მიდგომა არის რომ ერთი თვით ადრე მაინც ასე ვთქვათ თემა ცნობილი არის და ჩვენ შეგვიძლია ერთი თვით ადრე რეგისტრაცია განხორციელოს იქ სადაც შესაძლებელი არის გავადონიო თემა ზოგადად თემატიკები ცნობილია რომ კალენდარში ასახვაზე არის საუბარი თემები ისედაც ცნობილია თემები ზოგადად ცნობილია. ხო, ხობძანეთ რომ თემებს დაახლოებით წლის დასაწყისში იმუშავებს, თუმცა სასწავლო წელში წებთ და ამ შემთხვევაშიც რომ ეს ორთვიანი ინტერვალი რომ მოსამართლემა პროცესების ორგანიზება შეძლონ. აი ეს რომ იყოს გათვალისწინებით. ეს ხო მიმდინარე ასე ვთქვათ პროცესია ორგანიზების კუთხით და ექსპერტთან ხდება შეთანხმება და რიგ შემთხვევაში პარტნიორ ორგანიზაციასთან ხდება შეთანხმება. ამიტომ ორთვიანი შუალედის დაჭერა იქ სადაც რა თქმა უნდა შესაძლებელია ჩვენ შეიძლება 4 თვით ადრეს დავდოთ ინფორმაცია. მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი არის სტანდარტზე მინიმუმ ერთ თვეზე ასე ვთქვათ გვიან არ შეიძლება გვიან ანუ ერთ თვეზე აქეთ არ უნდა გამოქვეყნდეს თორე იქ სადაც შესაძლებელია 3 და 4 თვით ადრე გამოქვეყნდეს რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის რომ 3 და 4 თვით ადრე გამოქვეყნდეს და მოსამართლეების პრობლემა არ შეექმნას ამ კუთხით აი მე თუ შეიძლება დავამთავრებ
Ანუ მე მოგაწვდით ამ სია, სადაც არის მოსამართლეების პირიტრო სპეციალიზაციის მიხედვით, თქვენც გაითვალისწინეთ ეს, იქ რაოდენობაც არის ასე შემდეგ და საპროცესო დღეებსაც მიუთითებ გვერდზე. ყველა სხვადასხვანაირად არა. ხო, თუმცა ეხლა უკვე ერთი შაბათკვირას გასვლითები რა, ახლა ჩემ პალატაში ყოფილა, რომ ისა რა ქვია, გამოუცხადა სრული და ჩაშლილა პროცესები და ასე შემდეგ. გასვლითი შეხვედრა ისე სემინარები დაიგეგმოს, სადაც ყველა იქნება ჩართული, არ ვიცი რა სხვა მისვატარები ხოლმე, მედიაციან რაღაცებთან ხდება ხოლმე, წაიყვანენ მოგიდებ ეს, წაიყვანენ მოსამართლეებს და გაცხადებით სადარია და როგორ არიან და ამიტომ რომ გასვლით შეხვედრა სტანდარტულად რო იყო შაბათკვირა, მე მგონი ეს პრობლემა არ არის. ან საუბარია პარასკევი დღის საღამოს, შაბათი და კვირა ნახევარი დღე და კვირას უკან. კვირას გასვლით, ხო, კვირას დაბრუნება. კვირას დაბრუნება, ხო, კვირას ნახევარი დღე და უკან დაბრუნება. საღამომდე, რა ვიცი, როგორ იქნება? ხო, უბრალოდ ჩვენ რო ვიცოდეთ, პრინციპში როგორია მოთხოვნა და იმის და მიხედვით. გასვლა 6 საათზე, 5 საათზე, სხვა. ხო, თუ ახლა აქ კახეთისკენ იქნება რაღაცა შესაბამისად დახვალ ძალვა ალბათ გუფი 5 საათზე, 6 საათზე, სხვა. როგორც წესია, თუ ახლა წალტუბოში იქნება, გავა 2 საათი, 3 საათი. აკაც 3 საათზე გავა მაგალითად. თუ ბათუმში იქნება, იქაც 3 საათზე გავა, 5 საათი და 4 საათი ჩავა და კვირას აღმოს წამოვა თქვა და უბრალოდ აი რო არის ხოლმე ისა და ეს ახლა კი შეიძლება პატარა დრო არის, მაგრამ შეიძლება დაშლა ამ იმეების რა. ახლა მაგალითად ამასიათ ვიყავი ტრეინინგზე ეს სპარბიგანაც ყოველებთან და ყველა თემა იყო მოცული რა, დაწყებული ყველა მოხდა და შეიძლება ჩაშლა ამეებს და ორი მოხზე იყოს თქვა რაღაცა ეს ერთგვიანი სემინარი და ესე უფრო თან უფრო გამოსადეგიც იქნება, თან უფრო ის იქნება რა, პროდუქტიული რა. ანუ ყველაფერს მოწოდ, კი ახლა მე ესოსნაირი ტრენერი მე არ მინახავს რა, ძალიან კვაკოფილი ვარ და ძალიან ისა ბადნიერი ვარ მაგ ადამიანის, მაგრამ ლევან რა ქვია, უბრალოდ აი ყველაფერს მოწვა კი ვარ აი აი ესე მიდიოდა ისა რა ქვია ამ ყველაფერს ჩვენ ხო მოთხოვნებიდან და საჭიროებიდან გამომდინარე რომ ვაყალიბებთ, ანუ ჩი როგორ მომიდია? მეორე მოგზე, მესამე მოგზე, თქვათ ერთი ის იყოს, ერთგიანი იყოს და მოსამართლესაც არ აერიოს თავში ამდენი რაღაცა, ამდენი ინფორმაციის მიღება არ არის ახლა მაგაში, ხო? ხო, ხო მიხდი. ჩვენ ამაზე გამოკითხვა შევატარებთ. გამოკითხავთ თუ ვინაც? არ უნდა გამოკითხო, მარტივი არის რა, ეს. არა, მეც მიშნე ახლა. გვინდა რომ არ ჩაიშალოს პროცესები რა. там ყველას გვინდა რომ მიიღოს არა პროცესთან ემართებაში არა მე არაფერს გითახმებით აბსოლუტურად პირიქით კოლეგებს პალატაში გადაბერილი რა როცა პირიქით გამოკითხოს მე არ გულისხმობა მე თემატიკების დაყოფასთან დაკავშირებით გითხარით და არა პირობითა შაბათი კვირის დღეებზე პირიქით სწორად გამიგეთ რა რომ შაბათ კვირის დღეებზე რა შეიძლება პირიქით მოსამართლის ინტერესებიდან გამომდინარე რომ ამოდივარ და პარასკევს და აღარა გვაქვს გასაგებია, ხო, იმიტომ რომ დავაზუსტებ, გავაზუსტებ. მესმის, დავაზუსტებ, თუ შეიძლება თქვენი სემართლით. პარასკევს დღეს საღამოს იმიტომ ხდებოდა წაყვანა, ასე ვთქვათ, მოსამართლეების, რომ საღამოს მოესვენათ და შაბათ დღეს ჩართული იყვნენ პროცესში. სხვა მიზანი და განზრახვა არ ყოფილა, ჩვენ შეგვიძლია შაბათ დილით წავიყვანოთ და დილითვე დაიწყოს. არც ეგ არ არის ჩვენს პრობლემა. გასვლითებზე გავითვალისწინებთ, კი ბატონო. არა, არა, ბატონო, შეხლა, ბატონო, შეხლა გავითვალისწინებ, ეგრე არ უნდა იყოს. უნდა გაკეთდეს ისე, როგორც საბჭო. არა, გათვალისწინება იმას ნიშნავს, ბატონო, შეგო რო გავაკეთებ. ხვანაა. შენ უნდა შევთანხმდეთ და ამას არ უნდა გადაუხიოთ. გასაგებია, ხო, ალბათ. ეგრე უნდა იყოს. ხვანაერად. დიახ, გასაგებია, ბატონო, შეგო. საპროცესო დღეები მომაწოდეთ რომელია და საპროცესო დღეებში არ ჩამოვიდეთ. რა ქვია, მაგას გეუბნებით, საპროცესო დღეებსაც მოგაწვდით, სპეციალიზაციასაც მოგაწვდით. კი ბატონო. და ასე ვთქვა, მოვითხოვთ რომ ეს მოვითხოვთ რომ არ გადაუხიოთ ამ წეს, რასაც ახლა დავადგენთ. ანუ გასვლით იქნება შაბათი კვირა, პარასკევს ჩასვლა, კვირას დაბრუნება. სხვანაირად აღარ იქნება. პირველი ინსტანციისთვის საპროცესო დღეები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადგილზე რაც იქნება, თხოვნა იქნება კიდე, აი ადგილზე თქვა, რომ სკოლაში რა ჩატარდება, ჩემი პოზიცია რომ ძალებებს რომ პარასკევს ვისმო რა ასე 2 საათზე რომ დაიწყოს. 3 საათზე 2 საათზე 2 საათზე რომ დაიწყო სემინარი, მე დახევარი დღე რომ იმუშავა და ისა და შაბათი მთელი დღე. დილის 10 საათზე საღამოს 18 საათამდე დღენახევრიდან ისინი რომ გავაკეთე. დავაზუსტოთ, მანდ. დღენახევრიდან.
Մի արվանբով հայմ ես մոգլ ասոն, գոնի ուրուլովի դավարդավրեպ դու շեիլև, այսեք ես արիսրով նակլեպի շեստրո է նեբևի, սատաց ռացիոնալուլատ մոաստրեպ, Սադամիանի, իմ տրով մատ հինտերես էր զի ես գատլիլի, պարասկևի շոուձլելի է, ես հատոմ իմ տրոտ ենդենցի առած գիտխարից պրոբլեմա, խոմ գիատուսավ որոտ պրոբլեմ զրոտ, չու են գուապս պրոցես է թան որգանիզեպիս ռիալուրի պրոբլեմա, ձալի աղշիրատ մոսամարդլ եմ տրոտ ռեինինգ իստ շոուզլելի աղղսնա շեն պրոցեսիս մոնած իլեսով գադայիտո տրեինինգշի մոնած իլովիս գամոդա վերցունդա աղղսնա, իտոր գաչիան ուրեմ աղթեպա համ գանխիլովիս ուսաշվելոտա չույն վագեպտ, ամիտո չույն դիրեկտիվա կասուլեց խսոմևս է ապսոլտուրած ստորիարով իգոս պարասկևի ասև է, կամող են է բուլից ասասուլելած, շաբաթի ինտենսի ուրի սամուշավով, կվիրա դղիսպիրվել նախևարի սամուշավով դա, թա սաբուրնելությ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  դանարչենի գաղգզելուս, ես ռացիոնալուրի միտ գոմա բերգանարսելուս, ես առարի պրետենզիա, հանրաղացա չետի ուլտիմատոմի, սապճոս մի երգակեց է ուլիտ է, չու են ամաս ունդա ավեցխոտ։ Իրվելի ստանցի իդան ուել աստխով դա թամունած գաղաք էթև սամիս օրգանիզիպաս, ուել ամի մարդուլևիտ, սպեսիալիզացի իսմի մարդուլևիտ, սա պրոցեսո դղեևի, ուել ամոսամարդլիսա իսոդետք են, նու գամոնակլիսև պարասկևի շաբատի դա կարգիա, դա թու մայիս դա մայինց է շուակ ու իրաշի է դա, հաղաց աղտեղա իմ տրով եկսպերց խադրոս արձալի է, չամոսուլի ասխա որգը, ամազեց ռած կալբատոն մայիլոն ամտքա, իկնեբ որդվեմ դե արոյի խոսրով, գադա դեպա պրոցեսիսա, որդվեզ են ախլով էր խերղթեպա, անք իդե սխարաղացա մոդել եվ զեմ իմ ժելոտ, հած տկենց մոգցեմտ մուշավովիս աշուալ էպս դա ուպրու էպեկտորի իկնեպա պրոցեսիս գադա իկ ակետև ռեգիստրածիաս դա միջոնևս մոնացեմց, ռոմ դա ռեգիստրերելուլի է աթի կանդիդատի մագալիտար, ռոմ սիա առարի չաշլել է ամիս, դա շեի լեպա տեկնիկ ուրաց, մեն գոներով է սիա գամոչտես, իմի տորով մե գավարկոյութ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 յ ու գիրդես կիտես պրոցեսեմ իզ գատադեպ, ամիտով մեն ունդա վետձեպ ու սխա դա սատիտահոտ հոմար վիրբինով ես է, այի գամոչտեպ ու ինարի դարագիստերը ու ինար այս սիարո չանդես, ամիս սմին դա։ Ասեկ մատլայս ասիադա, առայրդի մոսամատլ է մոյիդադա, մոյիտխովարով շեիզ լեպով, կանսուլտացի է գավիարով, կավետո նեղաստանդա, մեմ ինդո դա ծավուկ է մետխովա, մագրամ դու անպորմացի իկնեվար, ատխվանդա ես ու կետեսի երազի է սավուբ Հատքման ունդ է բորձ միված ուտից ինպորմացիաս, որ համիս աչերով է բարձեղոս, պիրոգ չես, բանդոն շոտա, կույնրադության էց կետխիտրով, թուքի տեխնիկորը դեշես է լեպելի, տեխնիկորը դունամ նախութ,
დიახ, თუ ტექნიკურად არის შესაძლებელი, გალონინო, თუ ეს დამატებით ფინანსურ რესურს არ მოითხოვს, ამაზე ვაფშე საუბარი, ცხადია. ესეც უნდა გააკეთოთ. რა ფინანსურ რესურსი იქნება ხა გვარის აწერაში, არაფერი. მე ისე კარგად გავერკვი ელექტრონ წარმოებაში, ბატონო ლაშა, რომ ვიცი, რომ არის შეიძლება დიდი ფინანსური პრობლემა. მესმის, აქ საუბარი არის, როდესაც პროგრამა შედგენილია, ბუნებრივია პროგრამის გადაკეთებაზე, დიახ. ტექნიკურად თუ კი ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, გავაკეთებთ. კი, ცხადია. ფინანსურადაც შესაძლებელი უნდა ქონდეს, ტექნიკურადაც შესაძლებელი. ბუნებრივია ხა. პროგრამა შექმნილია და ტექნიკურად უნდა იყოს შესაძლებელი. გავაკეთებთ. კი. დავაზუსტებ, გაბატონო, თუ შეიძლება, იმიტომ რომ ესე თუ ცხადი რო იყოს ჩემთვის ნათელი. კვირის განმავლობაში, შაბათ კვირა აბსოლუტურად გასაგებია. კვირის განმავლობაში არასკევი დღის მეორე ნახევარი შაბათზეა საუბარი? ანუ კვირის განმავლობაში როცა თბილისში კეთდება ტრენინგები? ანუ სხვა დღეებზე არ გვაქვს საუბარი? გამოვიდეთ სხვა დღეები. ნახეთ, სხვა დღეები იქნება იმ შემთხვევაში, თუ ორი თვით ადრე მაინც იქნება შესაძლებელი, რომ მოსამართლემა ააწყონ გრაფიკები. მხოლოდ ამ გათვლით, რომ მოსამართლემა შეძლონ ააწყონ გრაფიკები. სხვანაირად პროცესის ინტერესი უკვე უკანა პლანზე გადადის და პროცესები ჩვენთვის ვერ გახდება. მეორე ინტერესი, ეს გამორიცხული საქმეა, უკვე იმდენი საქმე მოგვეძალა. იმდენი განსახილველი და გადადებული საქმე არის უკვე, ეს უნდა იყოს პრიორიტეტი, რაც ასევე მარცხაჯულების ხელმისაწვდომობას პირდაპირ, ასე ვთქვათ. მათ მიერ ტრეინინგში მონაწილეობს. თამუნა გესმის? პროცესის მონაწილე, ხო. ესეც კარგი საკითხია, პროცესუალურად ცნობა მოტანილი, საპატიო თუნდა ჩაითვალოს თუ არა, როცა ადვოკატი ტრეინინგზია და პროკურორი, ეს ძალიან საინტერესო თემა არის. ხო, ამიტომ ამობ, ჩვენ როცა აღარ გადავდებ და ამ სტილს შევცვლით, მე სხვასაც მოვთხოვთ, ეს აქედან იწყება, თორე ახლა ვერ მოთხოვ, ბუნებრივია, როცა შენ თვითონ სამ პროცესი გადადებული ტრეინინგზე ვერ ეტყვი ახლა. და მეორე საკითხი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მე ისე გააგრძელებ, ბოდიშთ რომ გაწყვეტინეთ, მაგრამ ასე აზრები ასე მოგვდის, რომ არ დავკარგოთ. დაფიქრალი, როდესაც თქვენ წლის დასაწყისში დაიწყებთ ხოლმე ასეთი პროგრამის შემუშავებას და ბუნებრივია თქვენ შეიმუშავებთ ეს კანდა ინფორმაციის სახით, ეს საბჭოს იმ თემებზე, რაზეც თქვენ დაგეგმეთ ტრეინინგები, რომ იყოს მოწოდებული საბჭოსთვის და იქნებ საბჭომაც დაგიმატოთ რაღაცა საკითხები, რომელიც აქ გამოიკვეთა, რომელიც აქ ვიღაცა ვიწრო ჯგუფების, მაპატიეთ კოლეგების ვიწრო ჯგუფების მიერ იქნა გაჟღერებული, ან საკანონმდებლო ინიციატივებს უკავშირდება, ან კიდევ სხვა რაიმე ისეთ საჭიროებებს, რომელიც მარცხაჯულების პოლიტიკას აყალიბებს. ამ შემთხვევაში თუ მოგვაწვდით და ამას ან ასეთი ფორმატი შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ მოგიწევთ არა მარტო თქვენ თლიანად საბჭოს და მათთან ერთად ამ ფორმატში გავივლით აი ამ გეგმებს, ეს იქნება ძალიან საინტერესო საკითხი, ხო? იმიტომ რომ ჩვენც ვიყოთ ინფორმირებული, ჩვენც ავიღოთ პასუხისგებლობა და ჩვენც ვიცოდეთ დაგეგმის აი ეს პროცედურები ჩვენი მოსამართლეების უკეთ მომზადების მიზნით. ეს არის თქვენთვის მისაღები წესი? ცხადია, გაბატონო, რა თქმა უნდა. დიო. ბუნებრივია, სკოლა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, აქამდე ძალიან ესე თუ თანამშრომლობის რეჟიმში იყო საბჭოსთან, სასამართლო სისტემასთან, მომავალშიც ამ ფორმით გაგრძელება ცხადია საბჭოსთან და სასამართლო სისტემასთან სკოლის კომუნიკაცია და თანამშრომლობა. ის რომ ნებისმიერ სასწავლო პროცესი იყოს მორგებული მოსამართლეების საჭიროებაზე და არ იყოს ართდენა ბუნებრივია მოთხოვნილებასა და ასე ვთქვათ მიწოდებას შორის. ცხადია. და მე ვფიქრობ, რომ არის ყველაზე გონიურული და იქნებ ექსპერტებსაც ნელ-ნელა და დონორებით შევაჩვიოთ ამ სტილს. ესე ჩვენზეა დამოკიდებული, ახლა რამდენჯერაც პრეტენზიას დაუყენებთ, უფრო მეტად ისინი დაფიქრდებიან. მე მესმის, რომ რთულია, მაგრამ ნელ-ნელა შევაჩვიოთ, რომ ორი თვის წინ იყოს ასეთი ინფორმაცია და ასეთი გრაფიკები ცნობილი, რომ გადაალაგდებიან ისე, რომ თუ ამის გამო ვიდება პროცესი, ჯერ ეს უხერხულია, რომ ხარ ესეუბნები, რომ ტრეინინგზე მივდივარ და ახლა შენი პროცესი უნდა გადავდო, ეს საერთოდ ჩდება თუ არა?
საერთოდ გადადების ობიექტურ მიზეზებში კაც მარიცის, მაგრამ კიდევ ამბობ, ამაზე მე ნელ-ნელა ყველა დავკონცენტრირდებით და იქნება ყველაზე სწორი გამოსავლები. რა საკურელია გვექნება გამოუვალი მდგომარეობებით, მაგრამ ეს გამოუვალი მდგომარეობებით იქნება ერთად დავგეგმოთ. განსაკუთრებით ესა როცა უცხოეთიდან კოლეგები ჩამოდიან, მაგალითად დღეს მე სანამ საბჭოზე მოვიდოდი უზენაეში მოსამართლეთა ძალიან დიდი ნაწილი აპელაციიდან, ბატონი ჰაგენლოხია ჩვენთან და დიდი ნაწილი იყო თავშეყრილი, ესეც კი დასაორგანიზებელია, ხო არ ხდება ეს პროცესების ხარჯზე, ხო? ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? და თქვენ რადგან უკვე ვიზიტის შესახებ იცოდით, ორგანიზება გააკეთეთ და კასაციამაც ზუსტად ასე გააკეთა, რომ პროცესებში არ დავზარალებულიყავით. კარგით, მაშინ თუ კიდევ რამე გაქვთ დასამატებელი, ბძანეთ, კი ბატონო. დავაზუსტებ, ქალბატონინო, ეხლა 21-22 აპრილს არის ბორჯომში, ესე ვთქვა, გასულითი შუა კვირა არის. ხცადია მანამ სანამ დღევანდელი შეხვედრა შედგებოდა, მანამდე ჩაინიშნა ეს და აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეხლა ასე ვთქვათ შეცვლა ხცადია ვერ მოხდება, თუმცა რა თქმა უნდა კიდევ ერთი ტრენინგი რომელიც არის ზაფხულში ბათუმში ინტელექტუალური საკუთრების თემაზე უკვე წინარეთ ასე ვთქვათ წინასწარ ჩვენთვის წინსრობით ცნობილია რამოდენიმე თვით ადრე 3-4 თვით ადრე და ბუნებრივია ესეც გამოქვეყნდება ეს უბრალოდ ინფორმაციისთვის და ცნობისთვის, რომ შემდეგ დავუშვათ ხელვა მოკლევადებში მოსამართლემდე ეს ინფორმაცია დავიტანოთ, რომ შუა კვირის ტრეინინგები თქვენთან შეთანხმებით უკვე იქნება გადახედილი, ეს ძალიან სერიოზულია და მე ნელ-ნელა ეს გამოვასწოროთ, მაგრამ ეს წლის ბოლომდე ეს გეგმა ასე ვერ დარჩება, ანუ უნდა იფიქროთ თარიღების გადანაცვლებაზე, რაც გაქვთ დადგენილი, რომ დაემთხვეს პარასკევი, შაბათი, კვირა, პარასკევი, შა, როგორც შეძლებთ, ახლა მე შეუძლებელს ვერ მოგთხოვთ, ბუნებრივია, მაგრამ იქნება იყოს გადალაგება შესაძლებელი და დაორგანიზება ამ საკითხებისა, რომ ჩვენ რაღაცნაირად პროცესებს მივეშველოთ. იქაც დარბაზი იმ დღით არის თავისუფალი, გადადო მოსამართლემ, დარბაზით ცარიელი დარჩა, მხარეც უკმაყოფილოა, მერე ვეღარ ჩანიშნა და ეს იწვევს ყველაზე მნიშვნელოვანი საქმის, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად უკან გადაწევას ხოლმე. ამიტომ სკოლა რო აგვეწყოს ჩვენ, ეს იქნება ჩვენთვის ყველაზე კარგი კომფორტული. ვაში ტრენერთა უმრავლესობა არის ჩვენეული, ასე ვთქვათ, შინაური და აბსოლუტურად ძალიან კარგად შეიძლება მათთან ამ საკითხებზე გასაუბრება, დალაგება და გადალაგება. ხა ვინც უცხოეთიდან დაგეგმა ასეთი ჩამოსვლა, მესმის რომ იმისთვის ცოტათი გაუგებარი იქნება ეს საკითხი და შეიძლება უარიც გითქვას. ამიტომ ამ საკითხებზე მოსამართლეებსაც დაესაუბრეთ, დღეს იმედია გვისმენენ კიდე ჩვენ სხვა კოლეგიის თავმჯდომარეების სახით და პალატის თავმჯდომარეების და მივცემთ კიდევ ინფორმაციას სასამართლოს თავმჯდომარეებსაც, რასაკვირველია და ეს საკითხი ნელ-ნელა ესე მართლმსაჯულების ინტერესების სასარგებლოდ გადავალაგოთ, სხვანაირად ალბათ ჩვენ ვერ გავუმკლავდებით იმ მდგომარეობას, რაც დღეს გვაქვს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ხშირად თქვენს მობზანდი და დააყენეთ საკითხი და ჩვენს მოგიწევთ ხოლმე. მისაღებია ხო ფორმატი? კი ბატონო, მადლობთ, დიდი მადლობა. მადლობთ კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა. ნახვამდის. კითხი ეს არის მეორე, პირველს დაუბრუნდეთ სამუნა ვართ ხო მზად. თქვენ მოგეხსენებათ ის ჩატარებული სამუშაოები, რაც ჩვენ გავწიეთ სასამართლოში ელექტრონული საქმის წარმოების პროგრამის სრულყოფის მიზნით, სამუშაო ჯგუფის ფორმატში ჩვენ უკვე რამოდენიმე შეხვედრა, დაახლოებით 5 ან მეტი შეხვედრა გავმართეთ, ის როგორი საჭიროებიდანაც იყო გამომდინარე, ისე განვახორციელეთ და მომწიფდით საიმისოთ, რომ შევქმნათ კომისია, რომელიც მუდმივად იმუშავებს ამ პრობლემებთან დაკავშირებით და მუდმივად მოახსენებს ყველა სასამართლოს კომისიის წევრები როგორც არიან, რა გაკეთდა, რა გაუმჯობესდა, რა ვერ დაიძლია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ის პრობლემები, რომელიც ჩვენ ყველა სასამართლოში იდენტიფიცირებული გვაქვს საქმის ელექტრონული წარმოების საკითხებთან დაკავშირებით, შეხვედრაზე კიდევ ერთხელ გავიარეთ დეტალურად. ყველა სასამართლოს ყველა პრობლემა იქნა გავლილი და შეფასებული. რაღაცა პატარა წინსვლები უკვე გავაკეთეთ, იმიტომ რომ ერთი სერვერი თუ რა მივიტანეთ, არ ვიცი, დეპარტამენტში დელტადან წამოვიღეთ და სიხშირე და სიჩქარე შედარებით გაუმჯობეს და გათიშვები პროგრამისა ფაქტობრივად მინიმალიზებულია, არ ვამბობ რომ სულ გამორიცხული არის, მაგრამ ეს არის მხოლოდ დასაწყისი ამ საკითხებისა, ამას ჭირდება ძალიან დეტალური და სკრუპულიოზური თითქმის წლის ბოლომდე ყოველდღიური მუშაობა, რომ ჩვენ ჯერ პროგრამა გავითავისოთ და ვნახოთ რა არის,
მერე კოდთან დაკავშირებით ინფორმაციების სრულყოფილად მოვიპოვოთ და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ის რა პრობლემებიც არის ყველა სასამართლოში ყოველდღიურად ვიზრუნოთ რომ აღმოფხვათ. პირველი აქტივობაც განხორციელდა რომ ეგრეთ წოდებული IT თანამშრომლები მოწვეული იყვნენ თბილისში და დეპარტამენტის სპეციალისტებმა გაატარეს შესაძლო ესეთი სასწრაფო და სავალდებულო კურსი, რაც მათ ბევრ კითხვაზე პასუხის გაცემის საშუალებას აძლევდა და ბევრზე პრაქტიკულ სწავლებასაც. დელტამ გვათხოვა ასეთი ტექნიკური დანადგარი, რომელიც ქსელს კიდევ ერთხელ ამოწმებს, რომ არის თუ არა ქსელი მზად და უძლებს თუ არა ამ დატვირთვას. აღმოჩნდა, რომ სასიკეთოდ გვაქვს საქმე, ბევრად უფრო გაუმჯობეს და გამორთვები, დაყოვნებები და სხვა ტექნიკური პრობლემები, თუმცა ეს არის მხოლოდ დასაწყისი, ეს უნდა გაგრძელდეს. ჩვენ ამ ჯგუფში დიდი შემადგენლობით მონაწილეობდით და ეხლაც გვაქვს ასეთი წინადადება და ინიციატივა. ჯგუფში იყოს ის ადამიანები, რომლებსაც თამ უნდა წარმოადგენს, მაგრამ ეს არავის არ უკრძალავს მასში მონაწილეობას. არავის არ უკრძალავს, რომ მოვიდეს, პრობლემა დააყენოს, მოითხოვოს მისი ადგილზე შემოწმება და ასევე მოითხოვოს კომუნიკაცია თვით დელტას ხელმძღვანელთან, თუ კი ეს საჭირო გახდება. ანუ არ არსებობს აქ ერთი პირი, რომელიც იქნება აბსოლუტურად პასუხისგებელი ყველა საკითხზე. ეს შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ ტექნიკურად ეს იმდენად რთული საკითხია. და ამიტომ ამ პროგრამაში, ამ კომისიაში ვინც იქნება, ის იქნება აქტიური და ვალდებული, მაგრამ ვინც მის გარეთ დააპირებს თანამშრომლობას, ბუნებრივია მისთვისაც კარი იქნება ღია. დიახ. აუცილებლად და კომისია არ იქნება ისეთი უცვლელი, ურყევი, შეუვალი. კომისიაში შეიძლება შევიდეს ვიღაცა, გავიდეს ვიღაცა, დაემატოს ვიღაცა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იქნება მობილური ჯგუფი. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, რომელიც არის პრობლემების გადაჭრაზე ორიენტირებული. არავის არის სხვა ამბიციები აქ არ იქნება. ყველა გაიზიარებს პრობლემას, ყველა იფიქრებს მისი გადაწყვეტის გზაზე და ყველა მიიტანს იმ პასუხს მერე ვთქვათ იმ მთავარ ორგანოსთან, როგორც ჩვენთან ხდებით. ბუნებრივია ეს იგულისხმება კიდეც, რომ ეს კომუნიკაცია იმდენად რომ დავძლიოთ ეს პრობლემები. ჩვენ მიღება ჩაბარების აქტით გვაქვს, რომ პროგრამა უკვე საკასაციო ინსტანციაშიც მუშაობს და რამდენ შეკრებაზე გადაბამოწმე უკვე რომ არ მუშაობს. სხვა რა გავაკეთო ეხლა? ესე იგი ძალიან რთული, ამიტომ ის რაც უკვე ჩვენ შესრულებულ სამუშაოს ფორმატში გვაქვს ნაჩვენები, უნდა დავიწყოთ ეხლა იმისი ხორჩესხმა და ეს განვახორციელოთ. დეპარტამენტის სრულმზადყოფნაშია, რაც მის რესურსშია, ისიც კი გავხარჯოთ ბოლო, რომ უზრუნველყოთ ამ შეუსრულებელი სამუშაოების შესრულება და ასევე ჩვენი ინტერესია, რომ სასამართლოს პრობლემები კი არ შეუქმნათ ახლა ამ საკითხებით, პირიქით დავეხმაროთ, რომ როგორღაც ამ პრობლემებიდან ძალიან სწრაფად ამოვიდეთ. კი ბატონო. რომელმაც, ნუ არ ვიცი ხა, როგორც ვიცით, ამ პროგრამის შექმნაში რაღაც მონაწილეობა მიიღო, ავა თუ კარგად ეს პროგრამა, ნუ მერე გაუშვეს იმაში. არ იყო ხელშეკრულებით ვალდებული მერე ექსპლუატაციის პროცესში გაეწია მომსახურება, დაუშვათ იმ ხარვეზების შესაძლებლობა, ხარვეზებიც ვიცი რო გვაქვს. აი რაც თქვენ თქვით, ხან მუშაობს, ხან არ მუშაობს. გეტყვით ბატონო. ამაზე აკეთებს რამეს. გეტყვით, გეტყვით. ამ საკითხზე ჩვენ რამდენიმე გზის შეხვედრა ჰქონდა. გვაქვს ასეთი ვარაუდი და გათვლა, რაც პრობლემიდან გამოგვიყვანს, ეს არის წლის ბოლომდე, ნუ სადღაც ან თებერვლის იქითა წლის თებერვლის დასაწყისამდე, იანვარიშით როგორი თვია, გარემომსახურების შესახებ ხელშეკრულების გაფორმება დელტაკომთან, რომელიც ამ ყველა ხარვეზის დაძლევაში დაგვეხმარება და ამას პროცედურულად ჭირდება ორგანიზაციულად და პროცედურულად გარკვეული ეტაპების გავლა. ეს არის, ესე ვთქვათ, გამოტანა ამ საკითხის ღია და საჯაროდ ტენდერის სახით, ტენდერში მათი მონაწილეობა და შემდეგ უკვე ძალიან წვრილი ხელშეკრულება, ძალიან დეტალური, ყველა იმ პრობლემის დასაძლევად, რომლის იდენტიფიცირება ჩვენ წინა ბოლოს ხდომაზე მოახერხეთ დაახლოებით 3 საათი ვისხედით და 26-ის სასამართლოს შენიშვნა დეტალურად გავიარეთ თითო-თითო. ყველაზე მეტი აქ იყო სააპელაციო სასამართლოს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ძალიან კარგად იყო იდენტიფიცირებული პრობლემები ამ საკითხში. საქალაქო სასამართლოს ქონდა კიდე ყველაზე მეტი ამ ნაწილში და შედარებით ნაკლები იყო უკვე სხვა სასამართლოები. მათ შორის საერთოდ არ იყო უზენაესი. აგერ ვაღიარები ღიად და გულახდილად, არავით არის პრობლემის იდენტიფიცირება არ მომხდარა უზენაესიდან, თუმცა მე მერე იქ ჩავატარე ხელახლა შეხვედრა და ვთქვი, რომ ჩვენ ამ პროგრამაში უნდა ჩავერთოთ და ამის მზაობა გამოვხატეთ, რომ ეს არ წავიდეს ეს დახარჯული
ენერგია, ფული, კადრი, რესურსი, ყველაფერი არ ჩაიყაროს წყალში. ამიტომ ერაბ შენ შეკითხვაზე არის ასეთი პასუხი. ამ საკითხისკენ მუშაობთ, მაგრამ ეს საკითხი უნდა გადაწყვიტოს კომისია. კომისია მოიტანს შესასახმებლად საბჭოზე და საბჭო მიიღებს საბოლოო გაწყვეტილებას. ჩვენ მივდივართ გარემო მსახურების ხელშეკრულებაზე დაახლოებით ისე ვთქვათ 11 თვიანი ვადით, რომ ყველაფერი ვისწავლოთ, ბოლოს და ბოლოს კოდები ვიცოდეთ, კოდი პროგრამის, ვიცოდეთ პროგრამა როგორ არის, დბ2-დან იქნებ მოხერხდეს მე უფრო მარტივ ფორმატში ამის გადმოტანა, რომ ყველა მარტივ დონეზე იყოს შესაძლებელი პროგრამაში წვდომა და მუშაობა. ამას რასაკვირველია, ჭირდება ასეთი ხელშეკრულება, ჭირდება ასე ვთქვათ თანამშრომლების კარგი მობილიზაცია და ჭირდება რესურსი. როგორც იქნება გამოტანილი ესე ვთქვათ ეს საკითხი და რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს ის სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ახლა დავასახელებთ, ის მე ყველაფერი ყოველთვის გამოვა საბჭოზე და საბოლოო გაწყვეტილებებს მიიღებს საბჭო. ხო, მისაღები ფორმატია ეს. საბჭოს გარეშე არაფერი არ გაკეთება. დაჟე იმას ვფიქრობ, დელტასთან საკომუნიკაციო რა პერიოდშიც იქნება სამუშაო ჯგუფიდან კონკრეტული პირი საჭირო, იმასაც საბჭოზე შევათანხმებ, იმასაც საბჭოსთან, იმიტომ რომ აქ პასუხისგებლობის ძალიან მაღალი სტანდარტი იმუშავებს. კი. კი, ეს კი, გისმენთ ბატონო სერგო? სამოქალაქოდან ერთი მოსამართლე არის. აა, გასაგებია, მადლობა. ხო, ალბათ, სოსო. მომზადებული გვაქვს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილების პროექტი საერთო სასამართლოების ელექტრონული საქმის წარმოების პროგრამის სრულყოფის მიზნით სამუშაო ჯგუფის შექმნის შესახებ. ეს პროექტი ატვირთულია, გაქვთ ყველას თქვენ მეილზე. აქ არის სამუშაო ჯგუფში მსურველთა ჩამონათვალი. ძალიან კარგია და მადლობა საბჭოს წევრებს, რომ მივიღეთ მონაწილეობა ამ სამუშაო ჯგუფში და მივფიქროთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო მაინც ჩვენ უნდა შევასრულოთ ამ საკითხებში. წარმოდგენილი ვარ მე, ბატონი კახა სოფრომაძე, ქალბატონი თამარ ალანია, ბატონი მერაბ გავინაშვილი, ბატონი ვახტანგ ჭედლიშვილი, შემდეგ მოდის ბატონი მამია ფხაკაძე რუსთავის სასამართლოდან, მირანდა ერემაძე თბილისის საქალაქოდან, ნანა დარასელია თბილისის საქალაქო სასამართლოდან, აქვე არის სოსო ღურცკაია თბილისის საქალაქო სასამართლოდან, მერე მოდის გიორგი პავლაძე ჩვენი აპარატიდან, თამარ სულაქველიძე, ალექსანდრე წულაძე, გიორგი კაკაურიძე, ეს უკვე იწყება დეპარტამენტის წარმომადგენლობა, კახასარალიძე დეპარტამენტი, დავით ყავაძე დეპარტამენტი, თინათინ გვენცაძე, ესეც არიან ის ხელშეკრულებით აყვანილი პიროვნებები, რომლებიც დღემდე მუშაობენ ამ საკითხებზე, თორნიკე დარჯანია, ეს ჩემი ინიციატივით იქნა ჩართული, მოგეხსენებათ, ეს არის GIZ-ის წარმომადგენელი, რომელიც დღემდე თანამშრომლობს ამ საკითხებში და სხვათა შორის მათი წვლილი ფინანსური, როგორც თავის დროზე USAID-ის ამ პროგრამის განხორციელებაში იყო ძალიან სოლიდური და ამიტომ ამ ადამიანების მონაწილეობა, მე ვფიქრობ, გარკვეული ვალდებულებაც იყო ჩვენი. ამ შემთხვევაში მეორე ნაწილში მიჭერილია ჯგუფმა განახორციელოს სამართლებრივი ფუნქციები და ამოცანების შესწავლა, რაც უკვე ფაქტობრივად დავიწყეთ. სისტემასთან დაკავშირებული ხარვეზების შესწავლა, ანალიზი და მათი აღმოფხვრის უზრუნველყოფა. ახალი ტექნოლოგიების დანერგვა, საჭირო პროგრამული ამოცანების უზრუნველყოფისათვის, სხვა უწყებებთან კოორდინაცია. ეს იგულისხმება ის უწყებები, რომელთანაც საკანონმდებლო დონეზე გვაქვს ვალდებულებები და ვერასდროს ვერ შევასრულებთ, და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ იუსტიცია იქნება და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ სხვა უწყებები აღსრულება და სხვა, რომლებიც ამ ნაწილში რაღაცა თანამშრომლობის ფორმატში შემოვლენ ჩვენთან. და აქ გვაქვს იგივე დათქმა, რომ საბჭოს ეცნობება ეს საქმიანობის შესახებ. ხო, აბა. საქმიანობაში ანგარიშტარდება საბჭოს, მაგრამ რა პერიოდულობად ჩვენ თვითონ ჩავწეროთ, თქვენ თვითონ ხვით ხარით ქვეში ერთხელ თუ სხვა როგორი ხარ. სიახლე ეს განსაზღვრა 2016 პირველ აგვისტომდე ეს უბრალოდ ჩავწერეთ. უგდეოთ პირველი ანუ სწორია, მერაბი რო არ მიუთითოთ, იმიტომ რომ სულ ყველა ორ შაბათს ხდომა გვაქვს და როგორც კი რაღაცა შევაგროვებ და საჭიროება დადგება, მაშინვე მოხსენების სახით წამოვალ. ეს უფლებამოსილება, ჯგუფის უფლებამოსილება, აქ პირველი აგვისტომდე საორიენტაც ეს ისტორია და რა თარიღი შეიძლება რომ მიუთითოთ. იყოს წლის ბოლომდე გავწიოთ, იმიტომ რომ მე ხელ ახლა არ მომგვიხდეს თამ უნდა გაწყვეტილების შეცვლების შეტან, ალბათ ჯობია რომ წლის ბოლომდე გავაკეთოთ ეს. აქ ორიენტაცია ხა არ არის აქ ქუთაისის საპოლიციო სასამართლოდან არავინ, მაგრამ ვინაიდან თბილისის საპოლიციოდან არიან საბჭოს. მერაბ, როგორ ვქნათ, ქუთაისის სააპელაციოდან რო არავინ არ არის, არ გჭირდება? არ მგონი არ იქნება საჭირო, თან ორი იდენტიფიცირებულია პრობლემები, ერთი და იგივეა. ხო. კი.
გვაქვს გოქცია. არის აკაუნტს მოუწოდეთ. დიახ, და ძირითადად აქცენტი გაკეთდა თბილისის მოსამართლეზე, ვინაიდან ეს ჯგუფი ასეთ ინტენსიურად უნდა შეხვდეს, ძალიან უხერხული არის ახლა რაიონიდან მოსამართლეების ესეთ ჩამოყარა. ჩვენ ვიფიქრებ, რომ ინტრანეტზე იქნებ რაღაც ესეთი ჯგუფიც გავაკეთოთ ინტრანეტზე, რაც თუ რაიმე ახალი შეიძლება ამ სისტემაში, რაიმე გასატესტი იქნება, ყველამ რომ გაიგოს ყველა სასამართლომ და ავტომატურად მოგვაწვდიან ასევე. აი თქვა, რას ფიქრობენ ამაზე, იქვე ინტერაქტიული ის იქნება, ასე თქვა, ურთიერთობა ყველა სასამართლოსთან და არ იქნება მხოლოდ როგორც ჩვენ ვზანეთ ამ ერთი ჯგუფის შინაგან ჩაკეტილი ინფორმაცია. და თუ რაიმე დაინერგება და თქვა, მიიღებს ჯგუფი გაწვდილოს, რომ მოდით ეს მოდული დაემატოს, ინტერაქტიულად უცებ გამოიკითხება ყველა სასამართლო, ყველა გატესტავს, თუ იტყვიან უმრავლესობა, თუ იტყვის, რომ ეს თქვა, არ არის საჭირო უფრო გადაწვირთავს ამ პირიქით, კარგია, იმის მიხედვით განცხადდება შემდგომ მუშაობა. დიახ, დიახ, ესეთი ინტერაქტიული. დიახ, აპარატი ამას უზრუნველ ყოფს. დიახ. კი ბატონო, დიახ, ესეთი ინტერაქტიული ის გვინდა, რომ გავაკეთოთ. დიახ, მაგის ჩვენ საკონტაქტო ინფორმაციას განვათავსებთ და ესეთ ინტერაქტიულ რეჟიმში შეიძლება გამოვიკითხოთ აზრი კონკრეტული. დიახ, თან ეს ჯგუფიც არის, ასე ვთქვათ, აქ საბჭოს წევრები, რომლებიც უხელმძღვანელებენ პროცესორებს, რა თქმა უნდა, აქ ჩაერთვებიან თვითონ ამ მოსამართლეების თანაშემწეები, სხვა მოსამართლეებიც, ვისაც აქვს სურვილი დღესაც გამოთქვა სურვილი მოსამართლეებმა, მაგრამ ვინაიდან რეგიონებიდან არიან, ამიტომ ასეთ მუდმივ მოქმედ ჯგუფში არ არიან, თორე ისინი სამუშაო ჯგუფი, ასე ვთქვათ, ფართო. დიახ. აზერთა გაცვლა გამოცვლისთვის მით უმეტეს. დიახ. თაკმარიზე მეტი, იმიტომ ჩავდეთ, რომ აი როცა საჭირო შეიქმნება, მაშინ მოვა, ის აუცილებელი არ არის, ყველა ჯგუფი შეხვედრაზე ყველა დადიოდეს და ეხლა რაღაცა ფორმალობას დავამსგავს, არა, საჭიროება აქ არის, პრობლემა არის რაიმე ისეთი ცხელი საკითხი, ის მოდის, იდენტიფიცირება ხდება, მუშაობს მერე ყველა პროფესიონალთან თანხდება და მერე წავალთ იქ, თქვათ, იმ გარემომსახურების ხელშეკრულების სუბიექტთან, რომელიც მომსახურებას წლის ბოლომდე ყოველ შემთხვევაში როგორც შევთანხმდით კითხვა. ანუ შეიძლება მან საქალაქო სასამართლო ხარ ყოველ დიდი სასამართლო და ყოველ დიდი მოხმარებელი ამ პროგრამზე აპარატის დონეზე, მან ერთი ადამიანი რო იყოს ჩატერი, თქვათ, მარიამ სკიფურიშვილი რო იყოს აქტია, მაშინ ჯგუფში ჩავწერ აპელაციიდანაც, რა შეიძლება აკაკი მაისურაძე დავამატოთ. დიახ, აიტი არ არის საჭირო. ვარიანტით ამ გადაწყვეტილებაზე კენჭისყრაზე რომ დავაყენოთ, საკითხი მისაღებია, ხო? აბა ნახოთ, ჩავამატეთ. სოხოგუცკაია ჩავამატეთ და საფელაქშე ჩავამატეთ. კი, უჩა თოდუად ჩავამატეთ. კი ბატონო, მადლობთ. მე კიდევ რაც იქნება მიმდინარე ხო, აბა შეუქმნელ ჯგუფს რა ვთქო. ესე იგი მარტივი ის არის, როდესაც არის გრაფები, როგორც ყველა მოსამართლემ განსაკუთრებით იცის, ახალი საქმე, მიმდინარე საქმე, დასრულებული საქმე და ესე შემდეგ ჩამოთვლილი. ერთი გრაფა რო დაემატოს დასრულებული, ოღონ დასაწერი, ასე ვთქვათ. ეხლა როდესაც მთავრდება საქმე, ეს ხო, არა, ანუ ეხლა მთავრდება მიმდინარედან ჩამოდის დასრულებულში. ამ დასრულებულში თავს იყრის როგორც დასაწერი, ასევე უკვე დასად დაწერილი, მაგრამ რომ ელოდება გასაჩივრებას და ზუსტად რომ აი რაში მაქვს სამუშაო. ეხლა მაგალითად მიმდინარეში სიტყვაზე რომ არის 20 საქმე, 20-დან 10-ია დასაწერი, მაგრამ 10 დაწერილიც მაქვს, გაგზავნილიც მაქვს და ისა ელოდება საკასაციო საჩივრის შემოსვლას. ერთი გრაფა რომ გამოიყოს დასაწერი და ვიცოდე რომ მე მაქვს 10 დასაწერი და არა 20, რომელიც ეხლა ჩანს. მეტი არაფერი.
არა, ჩაუბარებელი ცალკია. ანუ ამ კუთხით რომ გამოიყოს ეს. Ну, არ მოიფიქრონ რაღაცა რა. აზრი ეს არის, რომელიც მარტივადაა გასაგები. ხო. დას მაგალითად, ეხა არის სათაური, დასრულებული და მორჩა. ეხა ეწეროს დასრულებული ფრთხილებში და დაწერილი მაგალითად და ან გადაწყვეტილების გარდა. ხო, ან დასრულებული დაწერილია რაღაც ამ დაგვარი რა. ხო. კითხი. ვინ იყო ბატონი ალეკო? ბატონი ალეკო ასოცირების გეგმის შესრულების კვარტალური ანგარიში. ხო, ეს ჩვენთანაც მოვიდა და დიახ. ესე იგი, რადგანაც მარტისვე დამთავრდა, გამოგვიგზავნა ევროინტეგრაციის სამინისტრომ კვარტალური ანგარიშის ფორმა და ის ვალდებულები, რაც ავიღეთ ჩვენ 2016 წელს შესასრულებლად, ხოვს ანგარიშს. ჩვენ აპარატმა, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად უკვე პირველი ვარიანტი დღეს უნდა გადავაგზავნოთ მართალი ეს დოკუმენტი, ანუ საბოლოოდ გადაწყვეტს გვაქვს, მაგრამ შევსებული გვაქვს და მინდა რომ თქვენთან ერთად ყველა ანუ რამე შენიშვნები ხო არ გაქვთ და რაღაც საკითხები არის, ანუ შეიძლება თქვენ მოგვაწოდოთ იდეები, როგორ ჯობია რომ ჩამოვაყალიბოთ, რა ანუ როგორ შევასრულოთ ეს. ან დავიწყოთ, ესე იგი, 2-1 ესე იგი აქტივობით იწყება იუსტიციის საბჭოს ჩართულობა, ასე ვთქვათ. დია გაკვეთლებული გვაქვს ყველაფერი ის რაც საბჭოს ეხება, რომ თქვენთვის უფრო თვალსაჩინო ყოფილიყო. და პირველი არის სასამართლო სისტემაში ხარისხის დასაზრდის ტანტების დანერგვა და მომხმარებელთა თანამშრომლობის კვლევის კვლევა. ამასთან დაკავშირებით, ანუ ჩვენმა დეპარტამენტმა იუსტიციის უმაღლეს საბჭომ მომამზადა სასამართლო მომხმარებელთა კითხვარი CPJ-ს 2010 წლის 10 სექტემბრის სახელმწიფო პრესმის შესაბამისად. ანუ ეს CPJ-ს საიდე იდო ეს კითხვარი, რომელიც მათმა ექსპერტმა ასევე ადრე გვირჩია, რომ როცა ვაუკეთებთ ხოლმე მომხმარებელთა კითხვარებს, როგორც ადვოკატების, ისე არა პროფესიონალი მომხმარებლების, მათი სტანდარტით გვეხმარება და ანუ ზუსტად ამ სტანდარტით ვაპირებთ ახლა შემდეგ მეორე კვარტალში, როცა ჩავატაროთ ჩვენი რესურსებით სასამართლო მომხმარებელთა გამოკითხვა. და ეს გამოკითხვა იქნება როგორც მართაჯულების ხარისხზე, ასევე მომსახურების და ადმინისტრირების ხარისხთან დაკავშირებით, თალკე პასუხებს მივიღებთ სამივე მიმართულებით. 2-2 ეს არის უკვე უზენაესი სამართლოს და იუსტიციის სამართლის საბჭოს ერთობლივი აქტივობა და წითელი ფერით იმიტომ არის რომ ზუსტად გავტონიოთ თქვენი აპარატის მიერ მოწოდებული ინფორმაცია. დიახ. კერძოდ ეს იყო საკვალიფიკაციო პალატის მუშაობასთან დაკავშირებით, ეფექტიანობის გასაცემთან დაკავშირებით იყო ჩვენი ვალდებულება აღებული და როგორც თქვენ მიერ უზენაესი სამართლოს მიერ მოწოდებული ინფორმაციით რეფორმის მესამე ეტაპის საკანონმდებლო ცვლილებების ამოქმედებასთან ერთად დაიწყება. კონკურსის შედეგებისა კი ბატონო. დიახ, ასევე უზენე ესე იგი იუსტიციის სამინისტროს 2-3 ჩვენ არ გვეხება, თუმცა პირველ ასევე ვარ საბჭოს ნაწილობრივ ეხება, ასევე უბრალოდ იუსტიციის სამინისტროსთან ერთად და აქაც გვიწერია რომ 2016 წელს 25 თებერვალს გაიმართა პრეზენტაცია მოსამართლად დისციპლინური გადაცემების შემოთავაზებული ჩამოთვალი და განმარტებები, ანუ ეს ღონისძიება გაიმართა. ესწრებოდნენ საბჭოს წევრები და იქ იყო ერთი ვარიანტი შემოთავაზებული პასუხისგებლობის საფუძვლები ვარიანტად გახსოვთ უცხოელი ექსპერტის ესწრებოდა ამ შეხვედრას და ეს აქტივობა წარმოუსახეთ და ვაჩვენეთ. დიახ. რაც ამ გეგმის შესრულებასთან არის დაკავშირებული. ბატონო, მაშინ გადავალო 2-4 აქტივობაზე. 2-4 არის მოსამართლად დისციპლინური პასუხისგებლობის და დისციპლინური სამართლის წევრების დახვეწა. და ანუ ამ შემთხვევაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოა მხოლოდ ასე იგი ამ აქტივობის განხორციელოს პასუხისგებელი და გვიწერია რომ დაგეგმილია სახალხო დამცველის წლიურ ანგარში მოცემული რეკომენდაციების განხილვის მიზნით უზენაეს სასამართლოს სამეცნიერო საკუთო საბჭოს მოწვევა რომ არსებული ხარვეზების გამოსწორების შესაძლებლობა მოხდეს სამომავლო ნაბიჯების დაგეგმა. ანუ სამწუხაროდ დამიმართულებით ხარ როგითხოთ რაღაცა ძალიან საერთოდ, მაგრამ ეს არის ჯერჯერობით დაგეგმილი და გვიწერია რომ ანუ ეს ხო წლიური ვალდებულებაა და მე თუ მე ორი კვარტალში ეს სამეცნიერო საბჭოც რო გაიმართოს, ვინაიდან სახალხო დამცველმა თავისი რეკომენდაცია და მარტის ბოლოს ანუ კვარტლის ბოლოს წარმოადგენს ამ კვარტალში ვინმე. ალეკო, აი აქ ბოდიში და ერთ აზრს კიდე დავამატებდი რომ ანგარიში უკვე წინა წლის არის სახეზე და ჩვენ გამოგვიგზავნეს უკვე იურიდიული კომიტეტიდან კიდევ ეს ანგარიში სახალხო დამცველისა და გთხოვენ ასე ვთქვათ გარკვეულ აქტივობების განხორციელებას იმ ნაწილებში სადაც ჩვენ ვართ ასე ვთქვათ მოხსენიებული და მე ამის შემდეგ ანუ ჯერ და სწორია ეს რა გიჭერდა ჯერ უნდა მოვასწროთ რაიმე ფორმატში ჩვენთან ამ საკითხებზე მსჯელობა
შეგვიძლია საბჭოს ხდომაზე ცალკე გამოვიტანოთ ეს საკითხი ანგარიშთან დაკავშირებით და მე ალბათ ისე მოსმენა იქნება მე როგორც ფიქრობ არა ანგარიშვალდებულება არამედ გაწეული განხორციელებული ღონისძიებების შესახებ ისე პარლამენტში ნუ თუ ეს პარლამენტმა თავისი ესე ვთქვათ პოლიტიკური გარემოდან გამომდინარე მოასწრო ამიტომ ამაზე ისეც გვიწევს სხვა ფორმატში და დისციპლინურობის კუთხითაც ისიც უნდა ეგესეც უნდა ვაჩვენოთ ამიტომ მიმაჩნია რომ სწორია თუმცა აღებული ვალდებულება თვითონ გაცილებით ფართო ანუ სამართალ წარმოების დახვეწას გულისხმობს ელექტრონული პროგრამის შემუშავებას და ახალი ეთიკის კოდექსის შემუშავებას დაკავშირებით წინადადების მიმზადებას და ალბათ ამას საბჭო და შესაბამისი ანუ ჩვენი დეპარტამენტი მე ვფიქრობ რომ უკვე უნდა დავიწყოთ რაღაცა აქტივობის განხორციელება ამ ხრივ ხო კი შორენა ეთიკის წესების შემუშავებასთან დაკავშირებით ჩვენ ვთხოვეთ ევროსაბჭოს პროექტს, რომელსაც კოორდინაციას უწევს თეა მაჩაიძე და უცხოელი ექსპერტის დახმარებით ვთხოვეთ, რომ ეს best practice-ი ამ ეთიკის წესებთან დაკავშირებით მოეწოდებინა. ერთი პირველადი ვარიანტი უკვე შემუშავებული იყო, მაგრამ არ იყო კარგი. მას ჩვენ მოვიძიებდით, თქვათ, ისეთი საინტერესო არ იყო. დიახ, ზოგადი იყო და ამიტომ ვთხოვეთ, რომ უფრო ხარისხიანად ემუშავათ და ველოდებით უკვე ახალ ვარიანტს, რომელიც მერე ითარგმნება ქართულად და დაურიგდება საბჭოს წევრებს, რაც უფრო გაუმარტივებს შემდეგ მერე ეთიკის წესებზე მუშაობას. ანუ ვარიანტად გვექნება შემოთავაზებული რაღაცა მოდელი, ხო? ანუ მეორე კვარტალში კარგია თუ ამ აქტივობასთან დაკავშირებით კიდე ერთი გონიძება გადავუმაშნე 2-5 აქტივობაზე სასამართლო სისტემაში სამუშაო ანუ ეს სამუშაო აღწერის დოკუმენტების შედგენის მის საჯარო სამსახურის მიერ თანამშრომლობა ეს ანუ უკვე კატარებულია კი ბატონო მომზადებული ერთი უმაღლესი საბჭოს აპარატის მოხელთა სამუშაო აღწერის დოკუმენტები რომლის დამტკიცება მოხდება მეორე კვარტალში ანუ შემდეგ ამ მომდევნო თვეებში და ასევე მომზადებულია საერთო სამართლოს მოხელთა სამუშაო აღწერის დოკუმენტების დაახლოებით 50% და ანუ ჩვენს ანგარიში გვაქვს ანუ ეს ქალბატონი თამუნასულა ქვეყნის ინფორმაციის საფუძველზე გვაქვს ჩატარებული აჰა კი ბატონო 2-6 აქტივობა სამართლო საკომპლიკაციო გამოსვლის სამართლებრივი ტესტების კავშირების მომზადების გრუპის ტრეინინგი ამასთან დაკავშირებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ჩართულობა ნაკლები იყო თუმცა იუსტიციის სასამართლოში გაიმართა ტრენერთა ტრენინგი ასე ვთქვათ როგორც ეს პროლოგმა რომ ჩამოიყვანა ხო კი ეგ შეგვიძლია მიუთითოთ იმიტომ რომ თვითონ პროლოგი რომ გაიმართა მოსამართლე საბჭოს გამოსვლის სამართლო ტესტების დაუსებს მომზადების პირველი ტრეინინგი ანუ თარიღები ხო არ უნდა მიუთითო ხოლმე შენ აქ ამ გეგმაში ხო არ არის ამის გადამოწმების შანსი მე ანუ თუ მოხდება არ იქნება პრობლემა იმიტომ ანუ აქ იმიტომ არ მიუთითე რომ რადგან ადრინდელი ის წინა წელსი ყო აქ ვერ გამოგვივა ხო სწორად მაგრამ რადგან თან ისაბი ჯგუფის ტრეინინგი იყო ხო კარგი გასაგებია სხვა აქტივობები შეიძლება წინა წელსი იყო და გასაგებია ორი შვიდი არის სასამართლოში მიმდინარე პროცესების მნიშვნელოვანი სამართლო ინსტიტუტების თემების შესახებ ცნობიერების ამაღლების მიზნით მასობრივი ინფორმაციის საშუალებით ან შეხვედრების ორგანიზება ჩვენ აი ამ წლის თებერვლიდან დაიწყეთ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ საზოგადოებრივი ურთიერთობების სამსახური იწვევს ჟურნალისტებს აქ ამ ოთახში ხდება ხოლმე ხუჩაბათობით და იუსტიციის საბჭოს წევრები ან სხვა მოწვეული სპეციალისტები, მათ შორის მე ადრე თქვენს გთხოვეთ, თუ იქნებით სპიკერები თქო და თქვენგანაც დახმარება, ქალბატონი ევა უკვე ერთხელ იყო, ქალბატონი თამარიც ასევე და ბატონი ვახტანგი თორდიაც ზანდებოდა. ანუ მაგრამ ჩვენ ამ შეხვედრები გვინდა რომ გავაგზელოთ და დაახლოებით მინიმუმ ერთი 20 შეხვედრა მაინც გავუმართოთ და ვისაც ადრე შეგითახვით, ასე ვთქვა, კიდე თქვენთანაც მოვალთ მალე თხოვნით რომ თუ გეცლებათ რომ ჩაატაროთ ეს შეხვედრა და ამას დაუსახავთ აკაც. 2-8 არის სამოქალაქო სამართლებრივი დავების მოგვარების სამოქალაქო სამართლებრივი დავების მორიგები დამთავრება ანუ მედიაციის პროექტის გაფართოება და განვითარება. ესე იგი გვიწერია რომ 14 მარტს დაემართა საჩივრის ფორმებს საჩელის შესაძლებლის და შეგებებულის მედიაციის შესახებ კითხვა, ანუ თუ არ არიან ხარეები თანახმა რომ მიმართონ თვითონვე მედიაციას და მეორე 2016 წლიდან გორის რაიონის სამართლოში და სამოქალაქო სამართლებრივ დავებზე დაიწყო მედიატის პილოტური პროგრამა და რომლისთვისაც შევიმუშავეთ საჭირო ფორმები, კერძოდ მორიგების კონფიდენციალური შეთანხმების და ასე შემდეგ სხვადასხვა ფორმები, რაც არის საჭირო მედიატის პროექტისთვის, ასევე მედიატის მოხმობათა კმაყოფილების კითხვარი და სტატისტიკის ცხრილი. ანუ აღნიშნული ფორმები და ცხრილი და ასე ვთქვათ ეს დოკუმენტები შეგვიძლია და კითხვარი მედიატის პროგრამის გაფართოების შემთხვევაში შეგვიძლია მე სხვა სასამართლოებშიც გამოვიყენოთ. აქ მე განზრახ არ მიუთითე რომ მედიაციის გორის 13 პილოტურ პროექტში უკვე განხორციელდა რამოდენიმე მედიაცია, თუმცა საბოლოოდ ჯერ ის მორიგებები სასამართლოში დამტკიცებული არ არის, უკვე დამთავრდა, მაგრამ მოსამართლის ზიკაც ჩატარდა, ანუ დაახლოებით 4 მედიაცია. ხო, ანუ იმიტომ რომ ერთი მედია არა, ანუ ერთი თვით არ არის, დაწყვეტა თან პირველი ის იყო და უშუალოდ გორში, ხო?
თბილისში დაახლოებით 40 მორიგება არის ოღონდ ანუ წლევანდელი ბოლო ისაც აი თქვა 2015 წლის რამდენი მორიგება არ ვიცი ალბათ დაახლოებით ჩემი მოლოდინით 10 მორიგება უნდა იყოს მაგრამ ის დიახ ანუ გააქტიურება უფრო ჭირდება ჩვენი მხრიდან ვიდრე ხო ანუ ისე ქავტანო მე ჩვენ მქონდა ეს მედიაციის პროგრამას დაკავშირებით ანუ იდეა რომ თქვა ანუ რესურსების მობილიზება რო გავაკეთებია და იგივე თქვა საქალაქო სასამართლოს როცა დაჭირდება უზენაეში ოთახები ხო ცარიელია და ანუ ის და ის ოთახი იმიტომ რომ იქ უზენ საქალაქოს აქ მარტო ერთი ოთახი და თუ მეორეც იქნებოდა სტატისტიკა გორშიც იგივე პრობლემა არის რა არა მეტი მომართვები იქნება ამ შემთხვევაში მეტი მომართვები დავნერგოთ მე გენდერული თანასწორობა ისა კავტონიო თუმცა ეს დიახ ხო ანუ ამ ხრივ საზოგადოების ცნობიერების ამაღლების თვალსაზრისით ცალკე დიდი პროგრამა ანუ გჭირდება რომ შევიმუშაოთ რომ ხალხმა გაიგოს და როგორ რა უნდა გაკეთდეს ეს მედიაციის შესახ რესურსი დონორებიც არიან თანახმარო დაგვეხმარონ და ჩვენი რესურსითაც თანამონაწილეობა რაღაცა უნდა იყოს რა თქმა უნდა თუმცა აი ბატონმა ვახტანგმა აღნიშნა და ჩვენი მიზანი არისო რომ ესე იგი ქალო ჩვენი აი ბატონმა ვახტანგმა ეხა თქვა რომ ეს თვითონ ეს შეიძლება ციფრები დიდი არისო მაგრამ რადგანაც ანუ როგორც ის ექსპერტი გვეუბნებოდა, ცირეთი ვიწყებთ, ხო ვცდილობთ რომ ხარისხიანი იყოს რა და ანუ ეხა იქ გორში რაც გვაქვს, რაც გადმოეცა ფაქტურად ყველა საქმე მორიგებით დამთავრდა. თბილისშიც ეხა შეიძლება 10 იყოს, ანუ 40, მაგრამ ანუ თავარია ხარისხიანი იყოს და ანუ ხო კარგით, მაშინ გადავალ ეხა შემდეგ აქტივობაზე, ანუ ორი აქტივობის მერე არ მოდის სასამართლოსი, ორი დიახ, ორი 3-1 არის უკვე შემდეგი სასამართლოს აქტივობა. ეს არის მართაჯულების სტრატეგიისა და მისი სამოქმედო გეგმის შემუშავება და დამტკიცება. დიახ, აქ დაუწერე რომ ესე იგი ერთი უწყებათა შორის საბჭოსაში უკვე ერთი ვარიანტი, ანუ მონახაზი ასე თქვა. დიახ და ასევე დავწერეთ რომ ორი სამუშაო შეხვედრა გამართა ერთი 13-14 თებერვალს კრამე დავით კრამე მონაწილეობდა და მეორე 5-7 აპრილს დიახ 3-2 არის მოსამართლე საქმიანობის პერიოდის შეფასების სისტემის დახვეწა და მოსამართლე სისტემის შემუშავება დანერგვა ანუ მონიტორინგის საკითხები ასე თქვა და აქ დავწერეთ რომ 2016 წლის მარტში უთესურმაღალი საბჭო მიმართა საერთო სასამართლოს
წარმოედგინა თავიანთი მოსაზრებები საერთაშორისო ეფექტურობის შეფასების დამტკიცების წესთან დაკავშირებით და ანუ 16 სასამართლომ წარმოგვიდგინა თავისი მოსაზრებები და ბატონ ვახტანგი ანუ ჩვენი კურატორი ასე ვთქვათ მოგროვებული გვაქვს ანუ გვინდა რომ თქვენც მე მოკლე პრეზენტაცია ან რაღაცნაირად მოგაწოდოთ რომ რა შენიშვნები აქვს იმ წესთან დაკავშირებით და შემდეგ კვარტალში მოსამართლე აი საქმიანობის წესის წესი რაც გვაქვს აი ეს რომ ან აბე და ცე და დედა შეფასებებს რომ ვანიჭებთ ასე ვთქვათ ასე მოსამართლებს დიახ აი ის რომ დაიხვეწოს და უფრო ის იყოს კი აი როგორც გაგვიწერია 16-მა სასამართლომ ეხა შეგინდა კიდე რამდენი მოსამართლე მუშაობდა ვთქვი მოგვაწოდა შენიშვნები და ანუ ბევრი მათგანი ანუ გასათვალისწინებელია და აი ბატონ ვახტანგს დაველოდები მე ხა აღარ გავუსწრებ მოვლენებს და თვითონ გაგაცნოთ მე ამ ყოველფერს სამი არის სასამართლოს ეფექტურობის განსაზღვრული მეთოდების დანერგვა თანამშრომელთან და რაოდენობის ფინანსურ-რესურსების ადეკვატური განსაზღვრული მეთოდების დანერგვა ესეც ისე CPG-ს მეთოდოლოგიის საფუძველზე გავაკეთეთ ესე იგი მარტო ის რო არ იყოს რომ ესე იგი მარტო ის რო არ იყოს რომ განსაზღვროთ მხოლოდ მოსამართლის ინდივიდუალურ ეფექტიანობას ასევე მნიშვნელოვანია რომ განსაზღვროს უშუალოდ რომელიმე სასამართლოს თქვათ სიღნაღის სასამართლო რამდენად ეფექტურად უკლავდება თუ და ის უფრო ეფექტურია თუ არა თქვათ ვიდრე თქვათ ზესტაფონის სასამართლო ხო და აი CPG-ს რეკომენდაცია არის ამასთან დაკავშირებით რომ იგივე მოსამართლეების რაოდენობის შემთხვევაში და იგივე დატვირთულობის შემთხვევაში რომელიც სასამართლოს ანუ აპარატი მენეჯერი თუ მენეჯმენტი უფრო სწორად ან თავმჯდომარე უფრო ეფექტურად უძღვება მუშაობას და რესურს რომელი ნაკლებს ხარჯავს აქ სხვათა შორის ესე იგი საქმეების განხილვაც არის თქვა 10-10 მოსამართლე ყავს და ანუ 1000-1000 საქმე შედის ორი. ნაშთი ნაკლები რომელიც რჩება, ქაღალდს ნაკლებს თქვა პირობითად ან რესურსებს, მატერიალურ რესურსებს ნაკლებს რომელი უფრო მოიხმარს, ანუ რომელი უფრო ფრთხილდება სახელმწიფო. აი დეპარტამენტისგან ხო არის ინფორმაცია, რომ რამდენი მოითხოვას, თქვა ელექტროენერგიის ან ან რესურსი. და ანუ ესეც დიახ. ინფორმაცია ქაღალდსა და კავშირებს ჩვენთან შემოდის ინფორმაცია საქმის განხილვასთან დაკავშირებით, ასე უზრუნველესად დიღაში ერთი ან თანმოყრას ვინაკეთებს. აი CPG-ს რეკომენდაცია ახლა ვუწერია, რომ ეს ანუ გადმოვიტანენ და ქართულად თარგმნით, ეხა არის ეს უცოდ რომ ანუ ეს ერთობლივად შეიკრიბოს, ალბათ საუბრობთ ისევე ხარისხის მართვის დეპარტამენტში, იმიტომ რომ ხარისხის თემა არის და შეიკრიბოს ერთობლივად ეს ყველა ინფორმაცია და თქვათ რომ სასამართლოს კან რომელიც იქნება წარჩინებული, რომ გამომჟღავნდეს და თქვათ რომ აი თქვა რომელიღაც კონკრეტული რაიონის ან თბილისის სასამართლო არის ძალიან ეფექტური და მიუხედავთ იმისა, რომ ამ მოსამართლეებს თქვათ ყავდა მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება ერთი თვითონ სასამართლოს შორის კონკურენციის სოციალურ ვინ არის უფრო კარგი მენეჯმენტი, რომელიც უკეთესი ყავს, რომელიც უკეთესი თავმჯდომარე და მენეჯერი ყავს, თქვათ ნაკლები მოსამართლებით მეც საქმეს და ვინ უფრო მეტ ეკონომიას ვიცი ძალიან იშვიათი გვაქვს ჩვენ სასამართლო, სადაც ესეთი ტოლობა ზუსტად იქნება. ესმის და თუ ჩვენ თქვათ გვაქვს და ეს მაქსიმუმ მოგვიწია თქვათ 25 სასამართლოდან სულ 3-ში ან 5-ში. რისკი ამ ყველაფერში მე აი ამის ეკეთება მოთია. იცით რა არის რომ აქ დიდი სასამართლოებია რამოდენიმე, მაგრამ აქაც მოსამართლეთა რაოდენობა სხვადასხვა არის. საქმეების რაოდენობა სხვადასხვა არის. გამოდის რომ რამოდენიმე რაიონული სასამართლოს ამწახალისების ან იმისთვის რაღაცა სერიოზული ჩვენი მხრიდან სერიოზული რესურსი უნდა დაიხარჯოს ამაში. და რამდენად ეფექტური იქნება დახარჯული შრომა და მიღებული შედეგი მეტი ერთმანეთში. რამდენად დღეს აქ ახალდასმული პრობლემა, მაგრამ ერთია რომ CPG-ს რეკომენდაციები და მეორე ჩვენ რომ CPG-ში ანგარიშს ვაგზავნით, იქ ისეთი წვრილად ჩასრული სტატისტიკაა და მოთხოვნები ამ საკითხებზე, რომ არ უნდა თქვა რომ საერთოდ არაკეთებ ამას, აფერი არა გაქვს, რაც ცუდი ტონი არის. იმიტომ რომ შენ არ ფიქრობ ეკონომიურობაზე, არ ფიქრობ ეფექტურობაზე რაღაცაზე და მეორე რომ მაშინ ეს დაждდება ძვირი, მაგრამ ნელ-ნელა ეს ძალიან მოგცემს კარგი ანალიზის საშუალებას. აბა, აქ შედარება კი არ უნდა გავაკეთოთ, რაღაცა სტანდარტები უნდა ავიღოთ. არა, რაღაცა სტანდარტი, აი მოცემული თქვათ ერთი მოსამართლე იქ რაღაც საქმეს რაოდენობა და შესაბამისად ყველა სასამართლოზე გავაკეთოთ ეს და არა თქვათ ტოლი სასამართლოები რომელიც იქნება მათი შეჯიბრი რა. ესე იგი თქვენ მართლა ვძანებთ რა, ანუ აქ იქნება რა რომ ერთი სასამართლო მაგალითად წინა წელს ყავდა თქვათ 100 მოსამართლე წინა წელს და ან ქონდა მილიონი ბიუჯეტი და რამდენი გამოდა მომავალ წელს გააუმჯობესა უკან წავიდა წინ წავიდა ანუ აქ ინდივიდუალურად ყველა სასამართლოზე
ესე იქნება. ესე იქნება და ასევე ამ ფორმულები რაღაც მედიუმს მედიოს ეძახიან საშუალოები. Ei, kabutan ege tsqona zustat menejmentis sakitxi ari ro kagaldi tkvat ai igive sheilba ori gverdian gamoiqen rotsa shavat iqenebt tsa ragatsa da dazogo resursebi da ese igi matchoris ai chven mier CPJ-shi gagzan baton gakh es informatsia natsilobri mushavdeba imtro CPJ-shi mains ugzavndit chven am qolaps isini aketeben da ubrol dasanania ro tkvat ai chven viqavit menashori ne moxsenebaze shepez faktivrat evropis ert-ert qolaze efektur menedjerat da asakhela ert-ert kakhetis სასამართლოს თავმჯდომარე და ნუ მენეჯმენტი, ანუ ესე იგი ამ ინფორმაციის საფუძველზე ესწრებოდით და ანუ ჩვენთვის ეს ბატონო? ანუ მე ხა სახელგვარი ხა არ მახსოვს, მაგრამ თუ გიოთ მოვიძებთ სიღნაღის სასამართლო დაასახელეს და სიღნაღის სეპეჟმა, სეპეჟმა თვითონ ანუ ამ ჩვენ და თქვა რომ აი ამ ადამიანისგანო თქვა ასე თქვა უნდა აიღოთო, ანუ ესე იგი როგორ კლავდება იგივე ესე იგი შემოსულ საქმეთა რაოდენობას, რესურსებს რამდენს მოიხმარს, წინა წელთან შედარებით მერე ნაშთი რო განაშთა და უფრო ნაკლები დახარჯა და ესეთი რაღაცებით და ჩვენთვის ეხა ეს მე მაგას ვამბობ, ამას თუ გავაკეთებთ ძალიან კარგი იქნება, რომ ეს ხალხი იმიტომ რომ CPJ-ს ეთხოვს და როგორ უნდა გავაკეთოთ, უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. ერთ დავამატებთ, ია, ხაი ზუსტად ბატონ კახამ რაც თქვა, რა თქმა უნდა, ეს ფორმულა რაც დგება, ფორმულა ითვალისწინებს ყველაფერს, ანუ ერთნაირი სასამართლო შეიძლება არ იყოს, მაგრამ ის ფორმულა ერგება ყველა სასამართლოს, იქ საქმეები შემოსული. ია, ანუ იქ ყველაფერი ეს გათვალისწინებული როცა არის, თქვა და ეს საბჭოსთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თქვა და იგივე ახალი თავმჯდომარე მივიდა და იმან გააუმჯობესა თუ გააუარეს ამ მდგომარეობას. ანუ ვიღაცა თქვა თუ ხედავთ რომ დინამიკა ძალიან ცუდი აქვს, რატო აქვს ამ თავმჯდომარეს ესეთ მდგომარეობა, რატო ხდება რომ უკან მიდის იძირება მის სასამართლოს თქვა საქმეები და რაც. ინფიცირების ერთ-ერთი საშუალება აი გამოთვლა და ეს პროცენტული ну, რა ვიცი, ახლა დევნით არ გამოვირჩევით, მაგრამ დაწინაურებით გამოვირჩიოთ, იქნება რომ გააუმჯობესოთ, მეტი მივაწოდოთ. კარგი, მაშინ გადავალ შემდეგ აქტივობაზე. ეს არის 4-3 სასამართლო გადაწყვეტილების დასაბუთების მეთოდოლოგიის და კედემების სანაპირო შემუშავება და აქ აი ზუსტად ამ მომავალ კვირ ანუ ამ კვირაში ფასად 15-16 აპრილს და 12 ანუ ხვალში ხდება ზუსტად აი დრეზდენის მოსამართლესთან შეხვედრა და შეს მოსამართლის ტრეინინგი. მოსამართლეა დრეზდენიდან ჰაგენლოხი და ორი ქალბატონია სამოქალაქო სამართლის კუთხით არიან. აი მე ის აღარ მახსოვს კონკრეტული თემებიც კი არის. სამოქალაქო სისხლი რატო უნდა იყოს კაც? არა, ადმინისტრაციულებზია ეს. ადმინისტრაციული და ხო? ხო. აა, დიახ, მე ორივე შეხვედრასთან დაკავშირებით ინფორმაცია გამოგზავნილი მაქვს. ერთი არის პირველი არის 14 აპრილს 17 საათზე ხუთშაბათს, რომელიც იმართება. ეს გემკოვი და საგენლოხი რომ არის, აქ მოდის, დიახ. დიახ, ამაზე დამიდასტურეთ უკვე. ეს არის იუსტიციის მინისტრი და სისხლის გარდა აქ არის ადმინისტრაციულ საკითხებზეც იქნება საუბარი, ადმინისტრების საკითხებზე და ამიტომ საინტერესო იქნება ეს შეხვედრა 14 აპრილს, რომელიც იმართება 5 საათზე. ამის გარდა არა, ადმინისტრების ადმინისტრაციულზე გეტყვით ახლა. ადმინისტრაციულზე გეტყვით. ერთი წუთით გისა, გეტყვით ებაზე. ორი ვიზიტი არის
გერმანიიდან, ეს პირველი, რომელიც ვახსენე, ჰაგენლოხის და გემკოვის მინისტრის დიახ, და მეორე არის მეორე ვიზიტი, ბატონი ფრიდრიხ იოახიმ მემელი, ჰამბურგის უმაღლესი ადმინისტრაციული სასამართლოს თავმჯდომარე, და ბატონი ვოლფგანგ ზივერტი, ჰამბურგის სამხარეო სოციალური სასამართლოს თავმჯდომარე. ეს ორი მოსამართლე ჩამოდის ასევე საქართველოში 14-16 აპრილს, 15-16-ში მართავს შეხვედრებს, დღის წესრიგით სტანდარტული იყო იმ ინფორმაციასთან, და გამოთქვეს სურვილი, რომ საბჭოს წევრებსაც თუ ექნება სურვილი, რომ თქვენთან გამართონ შეხვედრა 16 აპრილს, შაბათი დღე არის. აი ეს ეხება ზუსტად ადმინისტრაციული სამართალწარმოების საკითხებს. ესე იგი ორგანო კოლეგიური გადაწყვეტილებების მიღებისა და სხვა საქმიანობის თემები. შოთა, შენთან ახლო, ხო ხდები? შაბათს რომელი საათი? ჩვენ უნდა შევთავაზოთ დრო. თოთხმეტი იქნება, დიახ, თოთხმეტი სხვა შეხვედრაა. თოთხმეტი ჰაგელოხთან და გემკოვთან არის. მელი არის თექვსმეტში. და თექვსმეტში საათი უნდა შევთავაზოთ და ჩვენთვის საინტერესო საკითხები, ასევე საკითხები შეგვიძლია. შაბათია, დიახ. 12 რომ იყოს? ხო, მაგრამ ჰაგელოხი მარტო სამოქალაქოზე არ იქნება, იქ იუსტიციის მინისტრი რა კი არის, ცოტა ადმინისტრაციულ საკითხებზეც იქნება, ანუ მენეჯმენტის საკითხებიც იქნება და შეგვიძლია ამაზეც მესაქნათ. გერმანიის არის, ხო? ლანდის, ხო? 12 საათი, ხო? და ჩვენ შეგვიძლია საკითხებიც კი შევთავაზოთ, ანუ რა საკითხები უფრო მეტად გვაინტერესებს ამ ადმინისტრაციულ სამართალწარმოში. გამოგზავნილია. კი ბატონო, კი, კი, კი. აი თქვენი დახმარება მჭირდებოდა რეალურად, აი ანუ 4-7 აქტივობასთან დაკავშირებით. ანუ 4-7 არის მოსამართლეთა შორის საქმეთა განაწილების საკითხების დარეგულება ელექტრონული პროგრამის მეშვეობით და ამასთან დაკავშირებით დღევანდელი ჯგუფის შექმნა ხო არ დავწეროთ რო შევა ანუ ну машин машин თავისუფლად შეგვიძლია რომ შეიქმნა ჯგუფი დავწერო კარგით машин ამ 4-7 აქტივობაში თვითონ და 4-10 არის ასევე მოსამართლე სპეციალიზაციის სტანდარტის განსხვავების თაობაზე იუსტიციის მომავალი საბჭოს გადაწყვეტილების მიღება და ამ კუთხის მოსამართლე ტრენინგის ჩატარება და მიწერია რომ 1 იანვრიდან ამოქმედა იუსტიციის მომავალი საბჭოს გადაწყვეტილება არასრულწლოვანთა მართლმადიდებლობაში მოსამართლე სტანდარტის დამკისების შესახებ.
ანუ ეს იყო და ორი საკითხი აქაც გვიწერია, ესე იგი ერთი ხარისხის მართვის საკითხებზე გვიწერია, რომ გვინდოდა ანუ მარტო ის სტანდარტების თარგმნა არა, თვითონ მენეჯერებთან სამუშაო შეხვედრა, სადაც მე გავაცნობდით და ასევე დაგვეგმოდით, რომ ხარისხის კონტროლის მექანიზმები როგორ შეიძლება გაუმჯობესდეს და აღნიშნული შეხვედრაზე ანუ ფაქტიურად თანხმობა გვაქვს მიღებული, რომ 23-24 აპრილს გაიმართოს ეს მენეჯერების შეკრება, ანუ მენეჯერების ფორუმი, ასე ვთქვათ. და ამ შეკრებაზე კარგი იქნება ასევე, რომ თუ თქვენ ცივსეთ ის უმაღლეს საბჭოს წარმომადგენლებს, ანუ ჩვენ ეხა ჩვენ დაბადა მაქსიმუმ რაც მე როგორც ყოველთვის ყველგან ვიქნები. ძალიან კარგი. და მეორე შეკრება იქნება, ესე იგი საზოგადოებასთან ურთიერთობის აი დებულება რომ მივიღეთ, დაგვეკისრა სტრატეგიის, საკომუნიკაციო სტრატეგიის მომზადება და სამოქმედო გეგმის. ჩვენ შევქმნით კალტონინოს სამუშაო ჯგუფი, სადაც ყველა სასამართლო, სადაც არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურები, მათი წარმომადგენლები ჩართულები არიან. ასევე ჩავრთავთ სპიკერ მოსამართლეებს ამ სამუშაო ჯგუფში და 15-16 აპრილს, ანუ ამ შაბათკვირას ფაქტიურად გასულ შეხვედრა გვინდა მოვაწყოთ ექსპერტი, სადაც იქნება ასევე მოწვეული ექსპერტი, რომელიც დაგვეხმარება საკომუნიკაციო სტრატეგიის შექმნაში. და ეს ექსპერტი ოღონდ ხოლმე ტრეინინგს არ ჩაგვიტარებს, შემდეგ ერთი თვის მანძილზე გვინდა რომ ჩვენ თერთად მან იმუშაოს. ეს ექსპერტი ვინ არის? უცხოელი თუ ადგილობრივი? ადგილობრივია. ქართული. ოღონდ ეს არის ევროსაბჭომ, ვინც ადგილობრივი ექსპერტი, ვინც იმით რომ რადგანაც ევროსაბჭოს თვითონ ეს პროექტი მეც გეტყვით ახლა სახელს და გვარც ეს არის ლადო რა გვარი არის? ან ხო და ანუ კარგი იქნება ამ გახსნული შეხვედრაში თუ საბჭოს წევრები, ანუ არა მხოლოდ სპიკერ მოსამართლეები და თვითონ ეს საზოგადოებას მოსამართლეები, არამედ თვითონ საბჭოს წევრებიც მონაწილეობას მიიღებთ. არ ვიცი, რამოდენიმე წევრი მაინც თუ წამოგზანდებით. აი ეს არის 15-16 კაჭრეთში ტარდება ეს სამუშაო შეხვედრა. დიახ, ამ შაბათკვირას რა. იანო ხო შეიძლება რომ გადავნე. ხო, ნუ ესე ის აქტივო. ბატონო? კი ბატონო. არ 14-ში ოპერებსაც ჯგუფის წაყვანა, ანუ და მე 15-16 იყოფნა თავი დილიდან 10 საათი. ესე იგი ვლადიმერ კერვალიშვილი არის, ლადო კერვალი. UNDP-ს ექსპერტი იყო ადრე და ეხა და თვითონ ანუ მათ იმიტო გვირჩიეს ეს ექსპერტი რომ მართაჯულებაზე ნამუშევარი აქვს და იცისოს საკომუნიკაციო სტრატეგიას. კარგით, მოკლედ სულ ეს იყო და თქვენ თუ მეტყვით, არ ვიცი, რომ მე მივაწოდო ინფორმაცია ან ორივე შეხვედრაზე, თქვათ, ვინდა ესწრებით, კარგი იქნება, იმიტომ რომ თვითონ ანუ ევროს ანუ 23-ში და 24-ში თქვენ იქნებით ამ მენეჯერთა შეკრებაზე. კარგით, მოკლედ. ავტონო, მაშინ მე დღეს გადავაგზავნებ. რაც შეეხება სამუშაოთა აღწერილობას, რომელზედაც
საუბარი არის და საჯარო სამსახურის ბიუროს უნდა დაამტკიცოს. ბატონო სერგო, რა ხდება თბილისში? ყველაზე უფრო პრობლემატური მაკუთხით იყო თბილისის საქარავნო სასამართლო და მაშინ ბატონმა რა ქვია, თავმჯდომარეს გითხრა, რომ ამ ყველაფერს მოვაგვარებთო, შევძლებთო. აი შტატებს რა სამუშაოს აღწერილობა ხდა ამის ერთება. ხო არა, ხო მაგას რა სტადიაზე არის და რამდენად შესაძლებელია? ხო ქვია ამოიღეთ ჩვენ 2010 წლის ჯერ კიდევ ამიას დროინდელი ძანებები, სადაც იყო ჩამონათვალი ფუნქცია მოვალეობების, მივეცით ცხიპურიშვილს, რომელიც ახლა ამ სამსახურებთან ერთად გადის, ანუ ველოსიპედის გამოგონება არ გვინდა. დაახლოებით ვიცით რაც არის, იყო ესე. უბრალოდ როდესაც 2013-ში მოხდა რეორგანიზაცია, რაღაცა გაერთიანდა ბიუროები, რაღაც აი ახალი საერთაშორისო პრაქტიკის განზოგადოების, აი ესეთ სამსახური შეიქმნა. ახლების არ ქონდა. დიახ, ანუ როცა მოვკითხეთ, რომ თქვენ რა მოვალეობები გაქვთ, არცად არ იყო დაწერილი. არა, არა, დიახ, დიახ. ხო და მე დავასრულებ, და ასევე ეს უნდა გავარკვიოთ არა მარტო თბილისში, სხვა სასამართლოებში რა სტადიაში ამაზე საქმე დაიწყო, ვინმე ვინ უნდა აკონტროლოს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ და ეს დებულების სახით ჩამოვაყალიბებთ ამას და როგორც კანონში წერია, ხო, რაღაც არა, მე ვფიქრობ, ბატონო სერგო, ამას ერთიანი ფორმა უნდა მიეცეს. თუ თბილისის სახალხო სამართლო თვლის, რომ დებულების ფორმით უნდა იყოს, მაშინ სხვა სამსამართლოებს არანაირად დებულების ფორმით მიიღონ ეს. კანონში წერია დებულები. ერთიანად, ერთიანი მიზნობა როგორია? კანონში წერია დებულება, თორე. ყველა იმას, იმიტომ რომ ბატონო სერგო, ალბათ როდის არის მენეჯერის შეხვედრა? როდის არის? აქ არის ჩვენთან საპროში? მე მაგალითად მაინტერესებს, ზუსტად მაინტერესებს მენეჯერის და რასაკეთებ ამ კუთხით და როგორ არის და მე მივიღე მაშინ მოწინა. ხოდა ბოლოვა და რო არის ზუსტად რაღაცა, მე ამას მესამე წელიწადია ვიძახი უკვე საბჭოში და რაღაცა უნდა დაადგეს ამას საშუალო. თუ შეიძლება ერთი წუთი სამუშაო სახსარილობასთან დაკავშირებით. ვაიმე, ვერ დავიწყე უკვე. სამუშაო სახსარილობასთან დაკავშირებით. ჩვენ ალბათ უნდა გავიაზროთ რა არის ამის დანიშნულება კარგად. ჯერ ერთი უნდა ვიცოდეთ რამდენი სახის თანამდებობა გვაქვს. წერალი, ოდა წერალ თანაშემწე, სტომის დივანი, მენეჯერი. ოდა გამტკიცეთ. არა, არა, მაგას კი არ ვამბობ. ჩამოვწეროთ ახლა რა ტიპის, რამდენი ვაკანსია და რამდენი თანამდებობრივი ადგილი კი არა. რამდენი არის განსხვავებული თანამდებობა, ასე ვთქვათ რა. დამკიცეთ, დიახ, რომელიც პირველი. მაგას არ ვამბობ რა, უბრალოდ გავიაზროთ კარგად და მე როდესაც შესაბამისი თანამდებობის შესატყვის მოვალეობებს აღწერთ, ბატონო სერგო, იქ მარტო ის კი არ უნდა დავწეროთ ჩემი აზრით, ვთქვათ რა უნდა აკეთოს ამ ადამიანმა, არამედ რა თვისებების მატარებელი უნდა იყოს შესაბამისი ადამიანი და ეს ყველაფერი მე როდესაც იქნება სასამართლოში კონკურსი ჩატარებული ვაკანტურ ადგილებზე, როდესაც ხარდება ვაკანსია, მასთან ერთად უნდა გამოქვეყნდეს შესაბამისი თანამდებობის ვთქვათ მოვალეობები, რომ ყველას ვისაც კონკურსში მონაწილეობის მიღების სურვილი ექნება, გაიაზროს, რომ აი რისი კეთება მოუწევს ამ იმაში და ამავე დროს თუ იქნება მითითებული იქ რა თვისებების მატარებელი უნდა იყოს განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, აი ამ თანამდებობაზე მყოფი ადამიანი, შეაფასოს შეესატყვისება თუ არა იგი თავის თანამდებობას. მარტო ის კი არა, რომ სადღაც დავწერო და ჩავდოთ, აი ესეთი გამოყენებითი დანიშნულება უნდა ჰქონდეს აი ამ აღწერილობას. გასაგებია, ხო? ჩვენ
ჩვენ მოკლედ უკაცრავად ხცავნა. ჩვენ მოკლედ კონკურს როცა ვაცხადებ, მოკლედ და გამოცხადებულა ჩვენამდეც და ჩვენ პირობებში ერთი კონკურსი უკვე გამოცხადდა, რაც იყო ანუ ვაკანტურ თანამდებობაზე კი არა, მოვალეობის შემსრულებლები რომ გავაშტატეთ, ასე თქვა. აი მოკლე აღწერილობა გვაქვს და მას HR-ზე ვერც დავდებთ და ვერც გამოაცხადებთ კონკურსს, მაგრამ აქ უფრო ჩვენ ახლა მოვალეობების აქ უფრო გვინდა ფართოდ, გვინდა რაღაცა ფუნქცია მოვალეობების კუთხით ჩავდოთ მოთხოვნები, ვთქვათ პერიოდულობა, რამდენ პერიოდში რა პერიოდში ვთქვათ, მაგალითად გაზოგადოების სამსახურს გვინდა ჩაუწეროთ, რა პერიოდში რა მოგვაწოდოს, რა პერიოდში რა განზოგადოება გააკეთოს, რა პერიოდში ასე თქვა და ასე შემდეგ. ანუ აი ეს კონკრეტიკაც გვინდა ასე. კონკრეტულად მოუთხოვოთ, დიახ, თორე აღწერილობა ზოგადი გვაქვს ჩვენ ეს და ეს იდებოდა კიდევაც მართალია ეს დებულება იცით რატო დაგჭირდა ქავტონოევა? დაგჭირდა იმიტომ რომ იყო შექმნილი სამსახურები სადაც მოუთხოვოთ რას აკეთებს. მე პირდაპირ გეტყვით, ბევრი იყო ასე თანამდებობის პირ რომელიც რას აკეთებს თვითონ არ იცოდა და რა გააკეთა რომ ვკითხეთ, ნუ ეს წარმოადგინა რა გააკეთა. ამიტომ ეს პრობლემატურია. მომდინარე ეს ერთი არის, მაგრამ მე როგორ უნდა მოხდეს მაგის შემოწმება, ეს არის მეორე. ხო, მე მაგალითად ცალკე სისტემა შეიძლება ჩამოყალიბდეს, რომ თქვათ ასევე გარკვეული პერიოდულობით 6 თვეში ერთხელ რაღაცა სამსახური არსებობდეს სასამართლოში, რომელიც აღწევს ვინ რა გააკეთებს. ჩვენ მენეჯერი ყავს და მე ზუსტად მენეჯერს წინა მენეჯერს ვკითხე რომ როგორ აკონტროლებდი შენ ამას და რატო მუშაობდა მოსახურების ცენტრში მაგალითად თანაშემწე მოსამართლეს, რატო იდგა სკანერზე? ნუ ვერ გვიპასუხე, რომ არც მოსახურების ცენტრის დებულება არ არის, ფიზიკურად არ არსებობს. შევქმნით შუშის ის სახლი ჩვენთან გვერდზე, შეიქმნა, ძალიან კაია, კარგი ფუნქციები აქვს და საქმეს, მაგრამ ფუნქციონალურად მოვალეობები არცად არ იყო დაფიქსირებული. აი მაგალითად ეს და ასე შემდეგ. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, მენეჯერს უკვე დაევალება ქავტონოევა და მენეჯერი მოსთხოვს, ასე ვთქვა, ჩვენ შიდა კონტროლი ასე. არა, ის მოსთხოვს ერთი ამარა წერილობით უნდა იყოს წარმოდგენილი, ამ და ამ ადამიანმა მაგალითად ამდენი გადაწყვეტილების პროექტი შეადგინა ამ პერიოდში. აა, თან ჩვენ აპარატზე იძა, ხე? ხო, აპარატზე ვიძა. გასაგებია. ამდენი გასაგებია. ცოტა გასაგებია. აი უფრო ეს უფრო ალბათ რაც შეეხება აპარატს, უფრო მეტი კომუნიკაცია ალბათ ჭირდება მოსამართლეებთან, იმიტომ რომ თუ ის ყმაყოფილია თავისი აპარატით, ასე ვთქვათ, იქ ნაკლებად ვერა, ვიცი მართლა რო გითხრათ. თუ მოსამართლე თავისი აპარატით ყმაყოფილია, მართლა არ ვერა, ვიცი, იმიტომ რომ მე მაგნა ასე ვთქვათ. დიახ, დიახ. იმიტომ რომ გასაგებია. აი ძალიან ძართული იცი და სხვადასხვა ხასიათების ხალხია, ზოგს ისეთი აქვს რომ აი ვერ უპოვეთ და ვერ უპოვეთ. ჩვეულებრივად გადაადგილების გამო დრუკ ვაგდება ყველაფერი. მან ხასიათებზეც არის ისეთი ისა რა ქვია. აი ძალიან ისეთი ნიუანსებია, რომ შეიძლება ხარ ხმამაღლათაც არ აღდგება.
კანონ პროექტი ბატონიშოთა არის მომხსენებელი ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. გისმენთ ბატონიშოთა. ესე იგი ეს ცვლილება ეხება როგორც მოიხსენებათ ადმინისტრაციულ პროცესში ცვლილებას, კერძოდ 34-ე მუხში განსახორციელებელ ცვლილებას, რომელიც უკავშირდება ადმინისტრაციულ მოსამართლის მიერ ერთპიროვნულად განსახილველ საქმეთა ჩამონათვალს. აქ მოცემულია მუხლის დღეს მოქმედი ვერსია, სადაც მითითებულია, რომ მაგალითად ადმინისტრაციული მოსამართლე აპელაციაში ერთპიროვნულად იხილავს საჯარო რეესტრის ჩანაწერთან დაკავშირებულ დავას, საჯარო ურთიერთობებთან დაკავშირებულ დავას, სამშენებლო დავას, რაც არის ურთულესი კატეგორიის დავი. ადმინისტრაციულ სამართალში ყველაზე უფრო მეტი ფაქტობრივი გარემოები დატვირთული, ასე ვთქვა, ჩახლართული დავები და რთულად გადასაწყვეტი დავები არის სწორედ ესენი, რომელთა ერთპიროვნულად განხილვის შესაძლებლობას ითვალისწინებს. არ არის ყველაზე რთული, გააჩნია, მაგრამ პროცენტულად ეხა სხვა კატეგორიის საქმეებთან დაკავშირებით რეესტრის დავები და სამშენებლო დავებია ძალიან რთული. მე როდესაც იქ მივედი, გამიჩნდა მოსაზრება, რატომ უნდა იყოს ესენი ერთპიროვნულად და არა კოლეგიურად და რატომ უნდა იყოს დამცავი და შემაკავებელი ორდერი კოლეგიურად. ხო, არაფერი, უბრალოდ ესე იგი ორდერები განიხილება, რომელიც 7 დღის განხილვის ვადაა, ამას განიხილება კოლეგიურად, მაშინ როდესაც აბსოლუტურად თავისუფლად არის შესაძლებელი ერთპიროვნულად ამ საკითხების განხილვა და შემაკავებელი და დამცავი მაგალითად. და ასევე სხვა ადმინისტრაციულ პროცესში მოიხსენებათ, არის დაახლოებით 10-ზე მეტი ეგრეთ წოდებული პრიმა თავი, რომელიც სირთული ნამდვილად არ გამოირჩევიან და ამ პრიმა თავების უმრავლესობა 90% გათვალისწინებულია კოლეგიური წესით. მათი განხილვა კოლეგიური წესით, რაც არ არის ნამდვილად ლოგიკური. როდესაც მე მივედი და დავსვი საკითხი, აღმოჩნდა, რომ ადმინისტრაციულ პალატაში თითქმის ყველა მოსამართლეს იგივე მოსაზრება ჰქონია. დიდი ხანი ამაზე საუბრობენ, მეთანხმებიან აბსოლუტურად ყველაფერში, უბრალოდ არ მომხდარა ამის სისტემატიზება, კანონპროექტის ფორმის მიცემა და საბჭომდე ამ ინფორმაციის მოტანა. და ჩემი მიზანი არის სწორედ მთელი პალატის ნააზრების, რომელიც თქვენამდე მოტანა და რომ გავხდეთ ჩვენ კანონპროექტის ავტორები და შესაბამისი ინიციატივით მიმართოთ იუსტიციის სამინისტროს. დიახ, და არ უნდა იყოს რეესტრის დავები, სამშენებლო დავები არ უნდა იყოს ერთპიროვნულად, ამ ჩამონათვალში არ უნდა იყოს. ხო, მაგრამ არა, ეგ მაგის ყველაზე რთული დავა. ყველაზე და თვითონ მოსამართლებიც ამბობენ. ძალიან დიდი. ხო, კი, შეიძლება. ხო, მარა, ვერ მოსწ, ხო. ესე იგი, კი, არის, ესე იგი, არის უფლებამოსილება, დისკრეტ მართალია, ეს არ არის ვალდებულება, მაგრამ როგორც კი ეს უფლებამოსილება წერია სიტყვა, ეს 100-დან თითქმის 100%-ში იხილავს მოსამართლე, კოლეგებს უწევს მას, თორმეტი კი არაფერი, მეტი კი არაფერი. ხო, ჯობია, არ ამგონია. კი, დღეს არის ეს დისკრეტ, ერთი წუთით რა. ესე იგი, ეს არის დისკრეცია, მაგრამ თითქმის ყველა 99% შემთხვევაში უწევს რა კოლეგებს ანგარის ეს მოსამართლე მაინც ერთპიროვნულად იხილავს, იმიტომ რომ დანიშნოს, კი, ზოგავს კოლეგებს, ზოგავს და რომ არ დაზოგოს, ნუ აღარ მინდა ხა დანარჩენ, შეიძლება რაღაც ერთ რაღაც პერიოდის მერე უთხრას კოლეგამ, რომ ვიცი რა, დისკრეცია გაქვს, მე ვიხილავ ერთპიროვნულად, მოდი შენც ერთპიროვნულად განიხილე და ნუ გამაცდენ, შეიძლება. ხო, ესეთი რაღაცა, ამიტომ ეს რომ გამოვრიცხოთ, ვალდებულების სახით უნდა ჩაიწეროს. ბუნებრივია რომ კვალიფიკაცია უფრო სწორად, უფრო კვალიფიციურად გადაწყდება, ვიდრე ეს ერთპიროვნულობის შემთხვევაშია. და რაც შეეხება იმ დაზოგილ, უფრო სწორად იმ დახარჯულ დროს, რაც აქ სამპიროვნული განხილვით შემოდის, ეს დრო დაბალანსდება ორდერებით და სხვა პრიმა თავებით დაზოგილი დროით. ყველა პრიმა თავს, ყველა, კი, და ამ პრიმა თავში შედის ასევე
ტოლვილის და ჰუმანიტარული სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებული სამართალ წარმოება, რაც არის მართალია პრიმა თავი, მაგრამ ჩვეულებრივი სასარჩელო წარმოება. კი ბატონოს, კი, არა პრობლემა. მე მოვიძიებ სტატისტიკას. მე ზეპირად კი ვიცი ხა დაახლოებით, მაგრამ თქვენთვისაც რო უფრო თვალნათელი იყოს, მე ჩავეძიები ამის სტატისტიკას და შემდეგ სტუმაზე მაშინ სტატისტიკური მონაცემები დაღვიჭურვები. როქი, აი ყოჩა, კარგია. როქი ასუფთა მეტი არა. ბუნებრივია. არა, იცი როგორ არ არის, მაგრამ იმ სირთულესთან შედარებით, რაც გააჩნია რეესტრის დავებს და სამშენებლო დავებს, მართლა არაფერი. ეხა არასრულოვანი სკოლა პანსიონში გაგზავნა და ესე რაც არასოდეს არ შემოსულა, ჯერჯერობით არ შემოსულა. არის კიდევ სხვადასხვა პრივატავები არის ბევრი. ხო, არაფერი არა. არ ხო. ხო და არ შემოსულა უბრალოდ, არასოდეს არ შემოსულა, დამიჯერებს. სამი წელია მოქმედებს, არ შემოსულა არასოდეს რა. ხო, არის სხვა პრიმათავები, რომლის გახილვა შეიძლება ერთპიროვნულად ნამდვილად. ეს ჩავტოვო დისკრეციას, ხო? არასრულოვანს რომ ეხება. ხო, არის კიდე. არასრულოვანი. დანარჩენი? ხო, მოჟდა. არა, ეს არ ვიცი. რა, მე მგონი ამას, ხო. ხო. არა, როგორ იცით ქალტონინო, ესა იცით როგორ არის, როგორც კი ესა სამი ადამიანი, ესა ერთი ადამიანი განიხილავს სამპიროვნულად განსახილვის საქმეს, ეს არის ძალიან ცალსახა დარღვევა კანონის. ამაზე როგორ უნდა შევცახდეთ არმე ეს? მაშინ დაბალანსებას ვეღარ ვახდენთ. რა, ეხლა ეს პიროვნულად საქმეების ზემდგომ ინსტანციაში განხილვა რითი იყო განპირობებული? იმით, რომ საქმეთა მართვა იყო რთული. შემდგომ პერიოდმა, როდესაც იკლო საქმეების შემოდინებამ გვანახა, რომ იყო შესაძლებელი კოლეგიური განხილვა და მოლოდინით მოქალაქის არის ის, რომ ზემდგომ ინსტანციაში რომიდის მისი, ასე ვთქვათ, საქმეს შეისწავლოს არა ერთი, არამედ სამი მოსამართლე. ეხლა ჩვენ ხომ შორს ვართ იმაზრისგან, რომ ერთი მოსამართლე პირველ ინსტანციაში და ერთი მოსამართლე ზემდგომ ინსტანციაში, ეს არ ნიშნავს რაღაც განსაკუთრებულ გონებას და ასე შემდეგ. ეს ნამდვილად ესე არ არის. აქ არის მიდგომა. სამს როცა ხედავს, აქ მეტი მოლოდინი, რომ მისი გადაწყვეტილება იქნება ბევრად, ასე ვთქვა, დასაბუთებული კვალიფიციური სამი ადამიანის მხრიდან შესწავლილი. ამიტომ ჩვენ მაგალითად ჩვენი შემადგენლობა ყველა საქმეს ვიხილავთ კოლეგიური შემადგენლობით, იმიტომ რომ მიდგომა, მიუხედავად იმისა, რომ დათქმები რაც არის ვიცით და თუმცა ის, ასე ვთქვათ, საქმეები, რომელიც შრომიდავებს შეეხება, იგივე 10000 ლარზე ქვემოთ დავები, ხშირად იმდენად მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქე ნახოს სამივეს ჩართულობა, აი შეიძლება წააგოს კიდეც საქმე, მაგრამ სხვანაირი იმას ტოვებს რა, დამოკიდებულება. დროს არა, დროს სასახად არ არის არაფერი. მაგრამ დაბალანსება ეს რასაც ვამბობთ, მაშინ დროში დიდი არაფერი განსხვავება არ იქნება, დარწმუნებული ვარ ამაში, თუმცა ამაში უფრო დაგვარწმუნებს ჩვენი სტატისტიკა. მაგრამ რომც იყოს მაგალითად სტატისტიკურად ცოტა უფრო დაიტვირთოს, ასე ვთქვათ, შემადგენლობა დასაშვებად მიმაჩნია საქმის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით. კი, ინტერესი და ნდობაც მეტია აპელაციაში, ზემდგომ ინსტანციაში ამოდის ესა მხარე სამო სამართლეს ხედავს, ცოტა უფრო სხვა თემაა. ერთპიროვნულად განვიხილავთ იმას, რაც მეექვსე მუხლით, ეს არის საპროცესო კოდექსის მეექვსე მუხლი, რჩება ძალაში, კერძო საჩივარი რჩება ძალაში, საჯარო ინფორმაციის გაცემა რჩება ძალაში და ამოვარდება საჯარო რეესტრის დავები, სამშენებლო ურთიერთობები, პრივატიზაციები ამოვარდება და ამას ჩაანაცვლებს აი ის პრიმა თავები, რაც შეეხება
რომელიც შეიძლება მეწარმე არასტუდენტის სკოლა პანსიონში გაგზავნა, რეალიზაცია ეს ისედაც იყო და ძალაში დარჩება. როგორ? მეწარმე საქმიანობის შემოწმება. ესა და ესა თავშესაფრის მინიჭების საკითხები და კიდე არის წრუწრული დავები. არა, სამპიროვნულად ეხლა ვიხილავთ სამპიროვნულად, ეს არა რჩული დავები და შეიძლება ამ დროის დაზოგვა და ეს პირო სამპიროვნულად, ხო კოლეგიურად რა. ხო კოლეგიურად. ხო და შეიძლება ამის დაბალანსება და აი სწორედ ეს მიზანი გამაჩნია. ხო და მაშინ სამპიროვანი. ესე გავაკეთოთ მაშინ. ესა ქალდონინო სტატისტიკური მონაცემები რომ მოგაწოდოთ მომდენო ხდომისთვის. სტატისტიკით რომ აღვიჭურო მომდენო ხდომისთვის. ხო. და თუ კი არსებობს ამდენი მესმის. კი. კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო. არ არის პრობლემა. ხო შეიძლება შეტონილობის რომელიც აი შესაძლოა. კი. კი. და სუფთა სტატისტიკისაც საბოლოო ჯამში მე მგონი არ უნდა შევხედოთ, თუმცა თვალსაჩინოებისთვის კარგი იქნება. კარგი იქნება. კი. კი ბატონო. ხორა კი აბსოლუტურად გეთანხმებით. კი თან ისე თან პრაქტიკისთვისაც არის, ნუ კოლეგიურად როცა ისხობა ერთიან პრაქტიკა და ინდივიდუალურად როდესაც ხდება სხვადასხვა მიდგომაა რაღაც სხვადასხვა საკითხებზე. ესეთ გასათვალისწინებელია. და სულ ეხლა არის სამი შემადგენლობა თბილისის ადმინისტრაციულში, თბილისის აპელაციაში და აქ სამ როდესაც კოლეგიურად იხილება ერთიანი პრაქტიკა მაინც გინდება, ნარჩუნდება და როდესაც ერთი პროვლად იხილება ეს დიდი საფრთხეა რომ ინდივიდუალური გადაწყვეტლება იქნეს მიღებული პრაქტიკას აცდენილი სრულიად. კი ბატონო. მე ეს არის კი ბატონო, კი ბატონო. ქორშაბათისთვის იქნება ატვირთული ყველა. კი ბატონო. არ, ესე იგი მე მოგახსენებთ, რომ ესე იგი პირველ რიგში იმას აღნიშნავ, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩემი ნაზრევი, მე ეს მოსაზრებები დამხვდა თელს პალატაში, მე ვესაუბრე პალატის თავმჯდომარესაც, ვესაუბრე აი მის შემდეგ, როდესაც მე თქვენ მოგაწვით უკვე უფრო სრულყოფილ ვარიანტს ინტერნეტზე, მინდა შემოგთავაზოთ, რომ დავდოთ ინტერნეტზე, რათა ქუთაისის საპოლიციო სასამართლომაც შემოგთავაზოს თავიანთი მოსაზრებები და ესე ყოველმხრივ შეჯერებული ადვოკატებს. ხო, გავაგზავნოთ მაშინ ასოციაციაში, კი ბატონო. რა არის პრობლემა? ეს უფრო პროცედურაა, ეს უკვე. მე რა თქმა უნდა ვერანაირად ვერ ვიქნები წინა. ხო. და მომდევნო სხდომისთვის იქნება ატვირთული თავში სტატისტიკური მონაცემებით, გამოვაქვეყნოთ ინტერნეტზე და უკვე მივიღოთ გადაწყვეტილება. ვისვენოთ, დაშვის. ესე იგი,
კონვენციის პირველი მუხლის F პუნქტის თანახმად ეს კონვენცია გამოიყენება იმ დაწესებულებებისა და ადმინისტრაციული ორგანოების მიმართ, რომლის საქმიანობაც ძირითადად დაკავშირებულია ოფისში მუშაობასთან. სასახაო რომ სასამართლოთა საქმიანობა მოიაზრებს ძირითადად საოფისე საქმიანობას. ანუ ეს კონვენცია ჩვენზე ვრცელდება. ამ კონვენციის მეორე მუხლის მეხუთე პუნქტის თანახმად ყოველწლიური ფასიანი შვებულების ხანგრძლივობა უნდა იზრდებოდეს მუშაობის სტაჟის ხანგრძლივობის პროპორციულად, ოღონდ ეროვნული კანონმდებლობის დადგენილი პირობებისა და წესების შესაბამისად. ანუ ის, რომ სტაჟს უკავშირდებოდეს შვებულების ხანგრძლივობა, ეს არის ვალდებულება და ეს აუცილებლად უნდა გქონდეს ჩვენ ასეთი გრადაცია. მაგრამ თუ რა რაოდენობით, რა სტაჟი შეესაბამება, რამდენი სტაჟი შეესაბამება რამდენ კალენდარულ დღეს, ეს არის ეროვნული კანონმდებლობის გადასაწყვეტის საკითხი. და სწორედ აი ამგვარი ვალდებულების შესრულების უზრუნველყოფას ემსახურება ეს ცვლილება და მე წარმოგიდგენთ ჩემს მოსაზრებას, მათ შორის ალტერნატიულ მოსაზრებასაც, თუ როგორ მიმაჩნია ამ საკითხის გადაწყვეტა. კერძოდ, თუ მოსამართლეს გააჩნია მისი სტაჟი არ აღემატება 10 წელს, იგი სარგებლობს 30 კალენდარული დღის ხანგრძლივობის შვებულებით. ეს დღესაც ასეა. თუ 10 წელს აღემატება, მაშინ მაგრამ არ აღემატება 20 წელს, მაშინ 35 კალენდარული დღით სარგებლობს მოსამართლეს შვებულებით. ხოლო თუ მისი სტაჟი სამოსამართლო სტაჟია, საუბარი რომ ცალსახა იყოს, მაგრამ სამოსამართლო სტაჟზე ეხლა აღემატება 20 წელს, მაშინ იგი სარგებლობს 40 კალენდარული დღის ოდენობით. ესე იგი, ჩემი სახელმწიფო, ვიცით როგორ არის. ეხლა გასაგებია, გამოდის რომ თუ მოსამართლო სტაჟი აქვს 1 წელი, 1 წელი თუ სარგებლობს, თუ მუშაობს მოსამართლე და დანარჩენი 15 წელი სულ სხვა სამსახურში, მაშინ გამოდის რომ 1 წლის დანიშნულ მოსამართლეს ეკუთვნის 35-დღიან 40 დღე. ხო. და მე მაინც მიმაჩნია რომ ეს ცვლილება დიდად, ანუ ესე იგი ამ ცვლილების ძირითადი, ან დავას ეს ერთი წამით ისა დავასრულებ, მე მგონი ჯობია, იმიტომ რომ ყველა სიტყვაზე თუ შემაწყვეტინეთ ბოლოსში აღარ ჩავალ. ესე იგი, ამ ცვლილების ძირითადი მიზანი ის კი არ არის, რომ დიდი შეღავათები მივანიჭოთ ჩვენ მოსამართლეებს. არამედ მიზანი არის, რომ მოვიდეთ საერთაშორისო ხელშეკრულებასთან თანხმედრაში, რომელიც ვალდებულებას გააჩნია საქართველოს. ეს არის. და პლუს, რა თქმა უნდა, ეს 5-დღიანი და 10-დღიანი შეღავათიც მოსამართლისათვის, მაგრამ მიზანი არ ყოფილა მაინც ესა შვებულების ხანგრძლივობის გაზრდა. არა, ყველაზე ვრცელდება, ყველაზე ვრცელდება. და ალტერნატივის სახით მაქვს საოფისე ბეურზე, იქ არის, ეს არის 36 წელს მიღებული კონვენცია და არა, ყველაზე ვრცელდება, ლევან, იცი როგორ არის, ყველა საოფისე სამსახურზე, ყველა კერძო სამსახურზე ვრცელდება და წარმოუდგენლად ბევრი მასზე. საოფისე სამსახურზე ვრცელდება. მე რო თანაშემწე ვიყავი, თქვა, ან საოფისე არის, ხო, შეიძლება იყოს თანაშემწე. ხო, მაგრამ მუშაობდი თანაშემწე, კონსულტანტი, საოფისე ხო იყო. დავასრულებ, ბატა, დავასრულებ და მე რე მითხარით, ხო. ხო, და ალტერნატივის სახით მაქვს შემოთავაზებული. თუ საერთო მოსამართლეს მუშაობის საერთო სტაჟი არ აღემატება 10 წელს, სარგებლობს 30 კალენდარული დღის ოდენობით, ხოლო თუ მისი სტაჟი აღემატება 10 წელს, იგი სარგებლობს ყოველწლიური ანაზღაურებითი შვებულებით, სამოსამართლო უფლებამოსილების სტაჟის ყოველ დამატებით 1 წელიწადზე 1 კალენდარული დღის ხანგრძლივობით. ეს არის ალტერნატიული ვარიანტი. 1 წელიწადზე 1 დღე ემატება. ხო. ხო. აი ესეთი არა, დიდად არ განსხვავდება სხვათა შორის. დიდად არ განსხვავდება ახლა. ხო. არ განს რატო? ვაი. არა. და ესე იგი, ეს არის გადააჭირებ 30 ემატ 30 ემატება ისა და რა დიდი. ერთი დღე. და იქ 5 დღე ემატება. ვალტერნატივის სახით თავაზობთ და როგორც კი, უნდა ვთქვა.
ესე იგი ეს ერთი წუთი ეს შრომის კოდექსიც შრომის კოდექსიც ხო ამის ვალდებულება ლევა ესე იგი ამდაგვარი რეგულაცია ამდაგვარი ესა ერთი წუთიც ამდაგვარი რეგულაცია გააჩნია პოლიციას და უსაც და უშიშროებასაც საქართველოში გააჩნიათ ამდაგვარი გარდა ამისა ამგვარი გრადაცია არსებობს პოლონეთის არა ლევან ეს არის ლევან რეგულაციებზეა საუბარი ვალდებულებაა ჩვენი უბრალოდ მეტი არაფერი და როგორც კი ამოქმედება შეიძლება პირველი შენ მოითხოვო და მე მოვითხოვო რა ეგრე არ არის მასე მარტივად ხო და ეგ არის ეს არის ვალდებულება ესეთი რაღაც არის ჩვენი ვალდებულება და რა ვიცი ესე იგი რომელი მოდელზე შეიძლება ვიფიქროთ პირველი მოდელი გარდა ამისა მოგახსენებთ რომ პოლონეთს აქვს მსგავსი რეგულაცია როგორც სხვა დღეებია იქა მაგრამ რეგულაცია არსებობს ამის შოთა სულია დეტახმები შეწარმოგენ პროექტს უბრალოდ მე შემიძლია შემოგთავაზოთ რომ რაც პაატა თქვა წეღან თუ სასამართლო სისტემაში მუშაობ თქვა და მუშაობ თანაშემწეთ ამ სტომის დინად რატომ არ ახარ ამ შემთხვევაში საოფისე საქმეს მიჯაჭვული ადამიანი შესაბამისად მე ვფიქრობ რომ თუ ადამიანი დღეის მოცემულობით არის მოსამართლე და მას აქვს სტაჟი იმ ჩამონათვალისა რა ჩამონათვალსაც ითვალისწინებს ეგ კონდიცია მე ხო უბრალოდ არ მინახავს ამიტომ მე დეტალურად არ შევიძლია თქვა შეიძლება ჩვენ გამოვიდეთ კიდე უფრო ისე წავდეთ და თქვათ რომ ის სტაჟი მიემატოს იმიტომ ხო ხერხებალი ჯდობით თანაშემწე იქნები თუ მოსამართლე მაინც ფუჭდება ხო და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ რაღაც ასე ვთქვათ ცოტა უფრო მეტი რეგულაცია შეიძლება გავაკეთოთ ამ კუთხით და წახვიდეთ და ამ შემთხვევაში უკეთესი იქნება მე მგონი მე ვიფიქრე რა თქმა უნდა ამაზე ესა კახა ვიფიქრე მაგრამ ვინაიდან აქ შეიძლება ძალიან ბევრ მოსამართლეს საკმაოდ და გამოსულ მაგალითად 50 წელი და 40 წელი მოსამართლეს შეიძლება ჩვენ არა ვიყავთ ჩვენ ყავს სტაჟიარის თომის დივნები თქვათ იგივე თანაშემწე რომელსაც შესაძლოა შეგავალოთ ჭირდება კი ბატონო მე უბრალოდ შემოგთავაზეთ ყველაზე უფრო მაინც შეზღუდული სახით მაგრამ თუ კი საბჭოს უმრავლესობა მიიჩნევს რომ ეს ცოტა უნდა გავაფართოვოთ რა თქმა უნდა მე წინამდე კი არა პირიქით მოხარულის ვიქნებით ჩემი მხრიდან მე ცოტა შეზღუდული სახით ანუ მარტო სამოსამართლო უფლებამოსილებას დაუკავშირე ესეთი გრადაცია ვადებისა კიდევ რა უნდა მეთქვა ესე იგი თქვენ თუ ნახავთ ამ კონვენციის ქართულ თარგმანს იქ არის მაქვს ლინკი ესა ან Google-ში რო ჩავწეროთ ამოგი ქართულ თარგმანს ძალიან არასწორი თარგმანია მე ვნახე იქ წერია საკანცელარიო საქმიანობას თუ უკავშირდება ეს ესა არადა ავთენტურ ტექსტში, კერძოდ ფრანგულ ტექსტში, იქ არის პირდაპირ საოფისე სამუშთავაშ დე ბიუროა, იქ ალბათონი ევა და ბატონი ქუჩა. კი, კი, ეს არის საოფისე საქმიანობასთან არის დაკავშირებული. 9 მაინც რო ეს არის, მარტო ჩემ ცოდნას არ ვენდე, მაინც გადავამოწმე, ეს არის, ეს საოფისე საქმიანობაც უნდა განიმარტოს ეს და არა საკანცელარიო საქმიანობაც. ასე რომ თუ ვინმე რამეს გვეტყვის ამასთან დაკავშირებით, თამამად შეგვიძლია პასუხი გავცეთ, რომ ეს არის საოფისე საქმიანობასთან დაკავშირებული საქმიანობა და არა საკანცელარიო საქმიანობასთან. ანუ ვადები განსხვავებულია, მაგრამ მსგავსი რეგულაცია სტაჟზე მიმულია 6-6 დღე ემატება, იქა 6-6 დღე ემატება. ხა
ან ყველა უწყებავ თავისი საქმე თვითონ უნდა მოაგვაროს, ეს არის ჩვენი მოსაგვარებელი საქმე და ჩვენ უნდა მივხედოთ ჩვენ თავს და ეხლა მთავრობა და პარლამენტი რას იცავს ეს მათი გადასაგები. ხო. საჯარო ვინაიდან ჩვენზე ეს არ ვრცელდება ის ისა. ახალი კანონი არ მენახია, ვინაიდან ეს არ არის. არა, ამიტომ რადგან ის არის საოფისე საქმიანობა და ბუნებრივია წილი საჯარო სამსახურის დიდი წილი გადის მაგაში. თვითონ იმ კანონს ააქნა ფიქრი კუთხი? არ ვერ დავდებ თავს, ვერ დავდებ თავს. ხო, ეგ მაინტერესებს. მაგრამ ერთი რაც არ უნდა, რაც არის, ეს კონვენცია გაცილებით მაღლა დგას, მარტივია ძალიან ვინაიდან ის კანონი, ასე რომ არა, რომ წეწინააღმდეგებოდეს პრობლემა არ არის, ჩვენ ვალდებულები ვართ კონვენციაში. მაგრამ ვასწრებ, მაგალითად, საჯარო სამსახურის ფიქრა და რამე გამა. არ ვიცი, ამ თუ შეიძლება მაგის ნა. 24-ია, 24-ია. ა, გავიგე, შრომის კოდექსის მსგავსი რეგულაცია შემოუტანია. პრობლემა არ არის, აბსოლუტურად. ხო, არ არის პრობლემა. ჩემი მიზანი ხო ის არის მარტივი მე ერთ-ერთ საკითხზე მუშაობის დროს როდესაც გავეცანი ამ კონვენციას მაშინვე დამებადა ეს იდეა და როგორც კი დრო გამომიჩდა რეალიზება გავაკეთე და დამეხმარა გიორგი კანონპროექტის ფორმის მიცემაში და გამოვიტანე თქვენ წინაშე აუცილებელია მიიღება იმიტომ რომ ეს არის ვალდებულება ეხა დანარჩენი ჩამოუყალიბდეთ და პარლამენტი ალბათ თავის სიტყვის 95 წლიდან უკვე ბძალაშია ჩვენთვის ესა კი, მე როგორც 93-ში რატიფიცირებ. კი და კონვენცია არის 1926 წელს მიღებული. ეს საკმაოდ ძველი კონვენცია და ესე რომ შეიძლება და შემცირდა, მაშინ ადრე ხო იყო 95 დღე იყო. მე კი მაქვს, მაქვს ეს იმ კონვენციის. ხო, არ ვიცი. არ ვიცი. ესე იგი რა არის? ჩვენ გავარკვიეთ ასევე რომ ცალკეულ მუხსან დაკავშირებით ცალკეულ სახელმწიფოს აქვს დათქმის გაკეთების უფლება მოსილება, თუმცა საქართველოს ამგვარი დათქმა არც ერთ პუნქტთან დაკავშირებით არ გააჩნია. ასე რომ კონვენცია სრული მოცულობით არის ჩვენთვის სავალდებულო. ეს კორექცია რომ მოახდინოს სამოსამართლოს სტაჟზე დაურჩეთ თუ საერთო სტაჟზე? ეს ამ თავარი საკითხი რაზეც აზრები გამოიცხა. უბრალოდ ვიცოდეთ რომ ესე იგი მოსამართლეთა რაოდენობა ვინც ისარგებლებს 95 დღით და 40 დღით გაცილებით გაიზრდება და იმ ვარიანტით რაც მე მიწერია არ გაიზრდება, ცოტა გაიზრდება რა. ხო, ამას ვამბო. ბევრად გაიზრდება. ეხა ბევრად გაიზრდება. ესა, როგორი იქნება პოზიცია? სასამართლო სისტემაში მუშაობს. ხო. ამასე ხო ადვოკატი დარბის. ეა იურისტი პროგრამაში უნდა ყველა იურისტი მოდით ესა კოლეგებო დავტოვოთ მე მგონი იმიტომ რომ ეხა მეც იმიტომაც არ ჩავწერო რომ რეალობას შევხედოთ რა ვითარება გვაქვს და ისეთ გავაკეთოთ რომ რეალობასაც არავცდებით და საერთაშორისო ვალდებულებაც შესრულებული გვექნება. თან შეღავათით ცოტა
გვექნება. ბევრი არა, ცოტა გვექნება. თან ხარდაჭერის იმედი, ამაზე უფრო მეტია, ვიდეოს და სხვა უფრო მეტის მოთხოვნის შეგვიძლია. გეწადეს ბიჭო, გეწადეს. ეს საბჭოს არამედ ინტერნეტზე მოსამართლეები ვისაც ხაზით მაგალითად დიახ ესეც ესა ესეც იყოს კი ბატონო რო თვალსაჩინო იყოს ხო ყველა მაგას დაწეს მაგრამ მე მგონი დავასაბუთე რატომაც არ არის ამ ეტაპზე მიზა შეწონილი კი რომ იყოს და ყველა მოხდეს საშუალება რომ დააფიქრო კი ხო ამას ბევრი კი არა სალამ არა რო სადა ვარ ერთ წამს სადა ვარ არა მე ხუთი მეშვიდეა მეშვიდე აა ხო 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 რეგლამენტში ცვლილებები ხო ცვლილებები შეტანის თაობაზეა ეს არის საკმაოდ სერიოზული საკითხი კოლეგებო ძალიან კარგად ვიცით ჩვენ ის პრობლემატიკა რაც უკავშირდება იმ კანონმდებლობას რომელიც ერთი პერიოდი ვრცელდებოდა მე აღარ გავრცელდა და დღესაც არ ვრცელდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე კერძოდ საუბარია საქართველოს ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსზე რომლის მოქმედებაც საბჭოს საქმიანობაზე არ ვრცელდება რაც პრაქტიკაში საკმაოდ ბევრ პრობლემას წარმოშობს როდესაც საბჭო სჭირდება რაიმე აქტის ბათილაცნობა ძალადაკარგულად გამოცხადება და მინიმუმ ეს საკითხები და კიდე 1000 სხვა პროცედურული საკითხი ეს წდება საკმაოდ პრობლემურად საბჭოს საქმიანობაში ან ანალოგიის პრინციპით ან ზოგადი სამართლის პრინციპების საფუძველზე იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებთ კოდექსი ჩვენზე არ ვრცელდება წესდები მასში დებულებაში არაფერი გვიწერია ამის თაობაზე ამიტომ ჩემი მიზანი იყო რეგლამენტში ცვლილებების შეტანა და ძალიან ბევრი მსგავსი რეგულაციის გადმოტანა ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსიდან ჩვენს რეგლამენტში რაც უფრო დახვეწს და გაამარტივებს საბჭოს საქმიანობას და ეს არის ძალიან აუცილებელი ჩვენი საქმიანობისათვის მე ამაზე დიდი ხანია მუშაობ უბრალოდ დროის სიმცირის გამო სრულ რამდენიმე დღის წინ დავასრულე მუშაობა და როგორც კი დავასრულე მაშინვე გამოვიტანე ან საბჭოს სხდომაზე კი იდეა მქონდა და როგორც იქნა დავასრულე ესა თორე რეალურად ბევრი ძალიან ბევრი სამუშაო არ იყო უბრალოდ სხვა აქტივობების გამო აქ არის ბევრი საკითხი გადმოტანილი ბევრი მუხლი გადმოტანილი ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსიდან თუმცა საბჭოს საქმიანობიდან საბჭოს სპეციფიკის გათვალისწინებით არის ცვლილებები შეტანილი მე არ გამოურიცხავ რომ ამაზე საბჭოს საკითხო სტრუქტურულ ერთეულებსაც თავისი პოზიციები გააჩნდათ იმიტომ რომ მე მათთან ჯერჯერობით ეს საკითხი არ გამივლია და დარწმუნებული ვარ მათ თავიანთი მოსაზრებები ექნებათ ამ საკითხში არის განხილული ამ ცვლილებებში არის განხილული საბჭოს როგორც უკვე მოგახსენეთ აქტების გაუქმების საკითხი სხდომების მოწვევის საკითხი დღის წესრიგის შედგენის წესი და ასევე თუ რა უფლებამოსილება გააჩნია საბჭოს კონკრეტული საკითხის გადაწყვეტის დროს რომ ას აქვს უფლება დანიშნოს ექსპერტიზა რაც ჩვენ ერთ-ერთი საკითხის გადაწყვეტისათვის ძალიან დაგვჭირდა მაგრამ ვინაიდან არც ამგვარი უფლებამოსილება არ გვეწერა სასამართლო ხელახლა განსახილველად დაგვიბრუნა ჩვენ ეს საკითხი და რომ გამოგვეყენა ნებინ ექსპერტიზა დარწმუნებული ვარ სხვაგვარად გადაწყდებოდა ეს საკითხი სასამართლოში. გარდა თავისი არსით მოგეხსენებათ საბჭო არის კოლეგიური ორგანო, არა ადმინისტრაციული, თუმცა კონსტიტუციური ორგანო, მაგრამ არსით არის კოლეგიური. მე როდესაც მუშაობდი ამ ცვლილებებზე გავეცანი ისეთი კვალიფიციური და გამოცდილი, ასე ვთქვათ, კოლეგიური ორგანოების
პრაქტიკას და საკანონმდებლო რეგულაციას, როგორიცა საქართველოს მთავრობა და კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია. შევისწავლე მათი საქმიანობის მარეგულირებელი კანონმდებლობა და ამ შესაბამისი ცვლილებებით ავსახე თქვენს წინაშე წარმოდგენილ პროექტში, რაც ძირითადად უკავშირდება დღის წესრიგის შედგენას და სხდომათა მომზადებას, საკითხების განხილვას და ასე შემდეგ. ეს საკმაოდ ვრცელი დოკუმენტია, დაახლოებით მინიმუმ 10 გვერდზეა განთავსებული, რაც საჭიროებს დეტალურ განხილვას და შესწავლას საბჭოს წევრების მხრიდან. ასევე მე გთავაზობთ, რომ ეს დოკუმენტი განვათავსოთ ინტერნეტზე, ისევე როგორც სხვა წინა პროექტები. ამას ჭირდება გარკვეული დრო, ამას აუცილებელია, რომ საბჭოს სტრუქტურული ერთეულების ხელმძღვანელებმა მოამზადონ თავიანთი მოსაზრებები ამ საკითხებთან დაკავშირებით. ამასობაში გაეცნობიან ამ დოკუმენტს საბჭოს წევრებიც, სხვა დაინტერესებული პირები, განსაკუთრებით მოსამართლეები, რომელი ინტერნეტის მეშვეობით, და ყოველგვარი აი ამ საკითხების გადალახვის შემდეგ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება საბოლოო ფორმით ვიმჯელოთ რეგლამენტში ცვლილებების შეტანის თაობაზე, რომლის გახორციელებაც მე ძალიან აუცილებლად მიმაჩნია. აი ეს არის ეს საკითხი. მაქსიმალურად მე მესმის, რასაც გულისხმობთ, იმიტომ რომ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი აი საქმის წარმოება, რაღაც საკითხი რომ გამოდის და გადაწყვეტილება მისაღები, ამ პროცესს ეწოდება საქმის წარმოების პროცესი. საქმის წარმოების პროცესი საბჭოში და საბჭომ უნდა მიიღოს კონკრეტული აქტი ამ საკითხთან დაკავშირებით. რაღაც ტერმინი ხომ უნდა დასახელებული იყოს. ერთი შეკითხვა ჯერ დეტალურად არ გავცნობი ვარ, სიმართლე გითხრათ, საკვალიფიკაციო პალატასთან ბმა აქ საკითხების განხილვისა, ანუ ჩვენი კენჭისყრების შედეგები, როდესაც დანიშნული საკითხებს ეხება და ვთქვა უარყოფ შემთხვევაში ხილება ხომ არ არის რაიმე? არა, ამაზე არაფერი. ამას კანონმდებელი დუმს და მეც არ მთქვი არაფერი ამაზე. არა, მაგრამ არის ბევრი საკითხი, აი თუ გავიხსენებთ, რომ გადასაწყვეტი საკითხი, აი მოგმართა ერთ-ერთმა მოსამართლემა, აი ქალბატონოვაც იცო, მოითხოვა რაღაც კომპენსაცია. აი ამ საკითხში ჩვენ კვაზისასამართლო ვიყავით, ბევრი საკითხში ვართ კვაზისასამართლო ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენი კონსტიტუციური ფუნქცია მოითხოვს იმას, რომ გარკვეულ საკითხებში ვიყოთ ესეთი. შეიძლება. Ну, თქვენ გაეცანით ამას, ქალბატონოვა? ხო, მაშინ ჯობია რომ გავეცნოთ, ჯობია გავეცნოთ. მე ერთ რამეს მოგახსენებთ. ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში არის ისეთი რეგულაციები, რამაც შესაძლოა საბჭოს რაღაც პრობლემები შეუქმნას, მაგრამ მე მაქსიმალურად შევარბილე ის რეგულაციები, ან ზოგ შემთხვევაში საერთოდ არ გადმოვიტანე. სწორედ ამ მიზნით, რა მიზანსაც თქვენი ეს მოსაზრება ემსახურება. ამიტომ ამ დოკუმენტის გაცნობის გარეშე მე მგონი აზრი არ ექნება აქ ეხა ამ წუთში მსჯელობის გამართვას. ვის გულისხმობთ? აა, რა, ინტერნეტზე აუწერთ და მოუწოდოთ ინტერნეტშივე საზოგადოებას, ვისაც ეხება ეს საკითხი, ასე თქვა, მოსამართლებს თუ ადმინისტრაციული სამართლის სპეციალისტებს, სურვილის შემთხვევაში მონაწილეობა მიიღონ განხილვაში. რომ გარკვეულწილად პრობლემის წინაშე აღმოჩნდით, კერძოდ, ანუ გაგვეგრძელებინა თუ არ გაგვეგრძელებინა ზოგადად ადმინისტრაციული კოდექს. ფიქრობ. ეს მე ხარ არ გავცნობდება, ბატონო, შეთ ალბათ გავიცნობი და ერთად გავივლით ამ საკითხებს, მაგრამ ფიქრობ, რომ რაღაც დებულებაში მაინც უნდა იყოს დაწერილი რიგი საკითხები, რომელიც ანუ სასახადარგეოვნება კანონი გავავრცელოთ, ამიტომ მე მახსოვს იყო საკითხი, დასწრებას ითხოვდნენ, ჩვენს ბევრი ჯერ უხერხულობაში აღმოჩნდით, რომ ქონდა ამ ხალხს დასწრების უფლება, არ ქონდა ამ ხალხს დასწრების უფლება, მიგვეცა უფლება თავიანთ პოზიციები დაეფიქსირებინათ. ანუ ძალიან გაურკვეველ სიტუაციაში ვიყავთ, რასაც ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი სხვაგვარად არეგულირებს. ფიქრობ, რომ
კარგი წინა ის არის შემოთავაზება, გავეცნოთ და შესაბამისად ჩვენ ფოთაშორის ეს საკითხიც ამ პროექტით არის გადაწყვეტილი. სწორმაზე და ასე ვთქვათ, დასწრებისა და მათი არა, არა, მე ბოლომდე პრინციპულ პოზიციაზე დავრჩები გაძევებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, საბჭო უმრავლესობით გადაწყვეტს ამას, მაგრამ როგორც კი, ახლა ვოდიში და გინება რომ დამიწყოს საქ ახლა ადამიანმა არ გავაძევო? ხო, საჩვენებს. ისთვის დაიხურება, ანუ შინარს ხო ეთანხმები, ვა, შინარს. ან ტერმინოლოგიურად ამბობ, ხო. ეს არის ალბათ ამეთახმებით ყველა რომ ეს საკითხი ერთხელ და სამუდამოდ უნდა გადაწყვეტილიყო და უნდა გადაწყდეს რა რეგულაციები გააჩნია საბჭოს. ხო, კი. სახეცვლილი ფორმით, სახეცვლილი ეს დამუშავებული საკითხი. არა, რეგლამენტის სახე თუ მივიღებს? აბა არა, კოდექსებ მას საერთოდ აღარ დაგჭირდება, იმიტომ რომ კოდექსის მსგავსი და ჩვენთვის საჭირო რეგულაციები გადმოდის რეგლამენტში. არავინ არ ამბობს, ადმინისტრების ფუნქციაში ვრცელდება. კი. აი, რაც ქალწონება აღვიდგინე გონებაში, რასაც ვაკეთებთ, გავიაზრეთ, მაგრამ ნუ მაქსიმალურად შევეცადე, რომ მომერგო ყველა საკითხისათვის და რომელიმე სპეციფიურ საკითხის გადაწყვეტაში პრობლემა არ შეგვქმნოდა. შეიძლება ცოტა ისეთი რეგულაციებია, მაგალითად დღის წესრიგთან დაკავშირებით, მაგრამ საჭირო ეს რეგულაცია დღის წესრიგში საკითხებს რომ ანაცვლებს, აუწიოთ ხელი რა მოხდება, ხო? რა არაფერი ამის არ დაშავდება, ანუ წესრიგი შემოდის უფრო მეტი ვიდრე ახამდე იყო. და პროცესისა არსებითადაც არაფერი ისეთი მე ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ მომდის თავში და გაცნობის შედეგად ეხა 13-14 წევრი გაივლის და ალბათ დაიბადება უკეთესი აზრები, ნახო. პატარა ინფორმაციას ბატონშოთას უკვე მოვაწოდე. წინა კვირაში შემხვდა მოსამართლეთა ერთობის წარმომადგენლები, რომლებსაც აღნიშნულ გავს საკითხთან დაკავშირებით აქვთ პროექტი და მუშაობენ ისინიც ამ საკითხებზე, რაღაცა თემებზე, ისინი ესწრებიან ხოლმე საბჭოს ხდომებს, შეიძლება აქაც არის წარმოდგენილი, ხო? და სწორად ვამბობ, მათ აქვთ პროექტი, კი პროექტი, რომელმაც ზუსტად ამ საკითხებთან დაკავშირებით დაიწყო მუშაობა. ქალბატონი მაია ბაქრაძე იყო შეხვედრაზე მოსული და მან გაგვაცნო ამ პროექტზე მუშაობის დაწყების შესახებ. მე ვთხოვე მერე ქალბატონ მაიას და იქნებ თქვენს გადასცეთ, რომ პატარა მოკლე ინფორმაცია გაგვიკეთეთ მეთქი და მე საბჭოს დღის წესრიგში შევიტან და არ გადმოუცია ის მოკლე ინფორმაცია, რომ იმასაც გაგაცნობთ, რომ პროლოგის დაფინანსებული არის ეს პროექტი და მუშაობს ეს გაერთიანება ზუსტად აი ამ რეგულაციებზე და ამიტომ თუ იქნება მუშაობის პროცესში მათი რაღაცნაირი ესე ვთქვათ აზრებით და პოზიციებით უფრო წინ წახვდებს ეს საკითხი. მე ვადასტურებ, რომ ერთი კვირის წინ მაცნობ ეს ქალბატონმა ნინომ წინა სხდომაზე, თუმცა ქალბატონმა მაია მიცოდა რამდენიმე თვით ადრე, რომ მე ვმუშაობდი ამ საკითხზე და მან გამოთქვა სურვილი, რომ ну მითხრა რომ ძალიან კარგს ვაკეთებ, რომ ეს საშვილიშვილო საქმე იქნება საბჭოს მუშაობაში და წარმატებები მისურვო ამ საქმიანობაში და თუ ის ეხა პარალელურად დაიწყო პროექტის ფარგლებში მუშაობა, მე რა მაქვს საწინა არა ყველამ ხო, მე ყოველ შემთხვევაში რაც თქვი და რაც მაშინ მაიას უთხარი განვახორციელე და დავდე საბჭოს წინაშე და ეხა დანარჩენი ანუ ბატონო, ეს არის გასაკეთებელი დაბას ჩვენ თახცებით, რომ ყველა თავის ძუძე ვიძახოთ, რომ ეს უნდა გაკეთდეს. დიდი მადლობა შოთა ამისთვის. მე ვფიქრობ ესეთ რაღაცას, რომ ჩვენ უნდა ეს ვაცნობოთ ჩვენს კოლეგებს, სასამართლოს,
ინტრანსიტის საშუალებით. ასევე თუკი აინტერესებს არასამთავრობო ორგანიზაციებს ეს ღია არის ეს დოკუმენტი და გაუგზავნოთ ყველას, ჩვენ უნდა მივიღოთ შესაბამისი დოკუმენტი. თუ რომელიმე პროექტს, რომელიმე მოსამართლეს, თუ ყოფილ მოსამართლეს ექნება თავისი ვარიანტი, ის წარმოდგენილი იქნება, განვიხილავთ, შეიძლება შეჯერდეს, შეიძლება ის იყოს უკეთესი, შეიძლება ეს იყოს უკეთესი და ჩვენ მივიღეთ, მაგრამ ეს რეგულაციები არის დასაწესებელი. ძალიან ხშირად ჩვენ უხერხემლოებაში შევსვლოთ ხოლმე, იმიტომ რომ მიხედვებია ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსი სხვა არამე არ არსებობდა, ამ დროს სასახაზე ეუბნება კოდექსი, რომ არ მოქმედებს და იყო ხოლმე გარკვეულწილად გაურევებული სიტუაციები. ამიტომ ეს თუ დარეგულირდება იქნება ძალიან კარგი და შესაბამისად ალბათ ამ მოწვევის საბჭოსთვისაც ერთ-ერთი წინადადგმული ნაბიჯი ამ რეგულაციების შესრულებას. სხვათაშორის, როდესაც სასამართლოში საჩივრდება საბჭოს აქტები, ძალიან უჭირს სასამართლოს საკითხის გადაწყვეტა. ძალიან უჭირს რა კანონმდებლობით უნდა შეაფასოს საბჭოს მოქმედება. კი, გასაგებია, რითაც აფასებს, მაგრამ ნუ ჯობია ნამდვილად რომ უფრო დეტალურად იწვო იყოს ეს ყველაფერი რეგლამენტის დონეზე. მისი სამგვარი ნახერა ოფიციალურ არსენას ქუჩა აღარ მახსოვს ნომერი სასამართლო დეპარტამენტ. კი. მადლობა, ფლორიტუთით მოგაცენთ. პრინციპში ბატონმა კახამ უკვე ახსენა ის საკითხი, რაზეც მეც მინდოდა მეთქვა. როგორც იცით, ახალგაზრდების ასოციაცია და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უკვე ძალიან ბევრი წელია ვაკვირდებით საბჭოს საქმიანობას და გვაქვს ანგარიშები 2011 წლიდან მოყოლებული. პრინციპში ყველა ამ ანგარიში ყოველწლიურად არის ხაზგასმული ამ პრობლემის შესახებ და ჩვენ რეკომენდაციების ნაწილში უკვე დიდი ხანია ვსაუბრობთ იმაზე, რომ საბჭომ მიიღოს გადაწყვეტილება ან ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის გავრცელება არ გავრცელებისაგან დაკავშირებით, ან თავისი რეგლამენტით მოაწეს რიგოს ეს საკითხი. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი იქნება ინტერესი არასამთავრობო სექტორის მხრიდანაც ამ პროექტთან დაკავშირებით და კარგი იქნება თუ საჯაროდ გამოქვეყნდება. უბრალოდ აქ არ გაჟღერებულა ეს ინფორმაცია, რომ აპირებთ საჯაროდ გამოაქვეყნოთ ეს პროექტი და ამიტომ ჩავერთე ხელმისაწვდომი. ხო, ჩვენ ცალკეული ორგანიზაციები ალბათ გამოვითხოვთ ამ პროექტს და არ ვიცი დავინტერესდებით, მაგრამ თუ იქნება ხელმისაწვდომი და მხოლოდ ხელმისაწვდომი კი არა, ფორმატიც ისეთი იქნება შერჩეული, რომ ჩართულობა იყოს უზრუნველყოფილი, ძალიან კარგი იქნება. მადლობა. კი ბატონო, რა საკვირველია და ძალიან კარგი იდეა და მადლობთ. ამიტომ ვახსენე მე პროლოგიც, უბრალოდ ერთია, რომ ჩვენ უკვე მზა პროდუქტი გვაქვს მუშაობაში ჩართვას წინ არაფერი უდგას. მოსამართლეთა ერთობა არ ვიცი როგორ პოზიციას დაიჭერს, იმიტომ რომ მათ აქვს პროექტი და ვადები, ხო? რა დროშიც ვთქვათ ეს საიას წინადადება ამ შემთხვევაში აბსოლუტურად სწორია, რომ ისინი მუშაობაში და ყველა ჩაერთვება მუშაობაში, მაგრამ თქვენ თვითონ ჩამოყალიბდით, იმიტომ რომ მე დღესაც ველოდებოდი, რომ იქნებოდა ინფორმაცია ამ პროექტზე, იმიტომ რომ ქალბატონ მაიას და ნაზის შევხვდი მე ამ საკითხზე და როგორც დაიგეგმებით, ისე რომ თქვენც ინფორმირებულები ხართ, თავარია, ხო? არა, იცით, მართალია, შეიძლება დაგვიანებულიც ეთქვის ამას, მაგრამ დიდი ხანია მუშაობ, შეიძლება ერთი წელიც არის, უბრალოდ სწორად გამიგეთ. ჩემი სამოსამართლო საქმიანობა თანაც ძალიან დატვირთული, არ მაძლევს მეტის საშუალებას და კიდევ კარგად მოვახერხე. არა, მარტო ბატონიშოთას მოვალეობა იყო საბჭოს ყველა წევრის ვალდებულებაა, რომ ამ საკითხის და ამ რეგულაციებზე ჩვენ გვეფიქრა და რაღაცა თავმოყრილი ასეთი პროექტის სახით გაგვეკეთებინა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ყველა ჩაერთვება და მიიღებს მონაწილეობას ძალიან ისე სუყეთ ამ საკითხში და ბუნებრივია თქვენი ჩართულობის დიდი მოლოდინიც არის. ესე იგი, სადაც შეიძლება ვამრავლებთ, დებთ, ვაძლევთ ინფორმაციას ყველას ინტრანეტში და მე ვიწყებთ პერმანენტულად განხილვას. შეგვიძლია შევთანხმდეთ სხვა ფორმაზე, ბატონო შოთა, რომ საბჭოს ხდომაზე მაშინ გამოვიტანოთ საკითხები, როცა უკვე რაღაცნაირად ჩამოყალიბებულები ვიქნები და შეიძლება ეს იყოს მოსამართლეთა კორპუსთან შეხვედრები, პატარა ისეთი განხილვები ჩვენ შიგნით, როგორც დავიგეგმებით, იმიტომ რომ საბჭოს სხდომაზე შეიძლება ყველა ვერ მოვიდეს და ხო, მოსამართლეები. ამიტომ შეიძლება დიდ სასამართლოში მოხდეს მაგალითად საქალაქოში განხილვა, უზენაეში გავაკეთოთ ერთი სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს ფორმატი, ხო, და განხილვა გავაკეთოთ და ეს მოიცავს, ხო, საბჭოს წევრები, გიორგი და თამუნა, ერთობა, არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველა სამეცნიერო მოსამართლეები ეკრება. ხო, საბჭოს ფორმა, ხო, ამიტომ კი გვაქვს ცვლილება ჩვენ რეგლამენტში გაფართოვებული სხდომა. მე
ისე ყველაფერ სწორია კახა კონსტრუქციულად უნდა იყოს სულ ყველა ხო აბსოლუტურად ვეთანხმები კახას პოზიციას ჩვენი მიზანია საქმის კეთება და ვაცნობებ დაინტერესებულ პირებს რომ ჩვენ ვაკეთებთ საქმე აი ასე ვაკეთებთ თუ რამეში შეგიძლიათ დახმარება დაგვეხმარეთ თუ არ შეგიძლიათ არც არაფერი არაფერი უბრალოდ ის რომ აი ესენი მე არაერთხელ ვუთქვამთ რომ აი ესენი რას აკეთებენ და დრაკონული კანონებია და შემდეგ ნუ ასეთი იმედი არ იქნება ხა ფორმატს წინსწრებათ ნუ ვიტყვით ვიმუშაოთ რაც შეიძლება კონსტრუქციულად და ვნახოთ ალბათ შედეგები შესაბამისი გვექნება ხო ხო კი ბატონო კი ბატონო კარგია რომ დავიწყეთ და ხო კი ბატონო, კარგი. შემდეგი რა არა, რომელი იყოს? შემდეგი საკითხი რა დაგვჩა ახლა? მიწის კანონებზე გიორგი რა შვებით? არა, რავი, როგორც მეტყვით ისე. მიწები, მიწები. ხო. არ ვიცი, ვერ გავიგე, განვიხილოთ. განვიხილოთ მარტივია. კონკურსი, მიწები, ბიჭო, მიწები. მიწები. არა, ინფორმაცია ხო გვინდა, რადგან შემოსულია, ხო უნდა ჩვენი პოზიცია მივწეროთ თორე ხა, რას გადავწყვეტი, მიწები გვაკლია კიდე გადას. კი ბატონო. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ კანონპროექტ მიწის ნაკვეთზე უფლებათა სისტემური რეგისტრაციისა და საკადასტრო მონაცემების სრულყოფის შესახებ, რომ ასევე აღნიშნული წარმოდგენილი საკანონმდებლო პაკეტი ცვლილებები შედის სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, რაც ჩვენთვის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია. პირველად ზოგადად შევხები პირველ ანუ ახალ კანონპროექტს, რომელიც ითვალისწინებს ამ შემთხვევაში სისტემური რეგისტრაციისა და საკადასტრო მონაცემების სრულყოფის მიზნით იუსტიციის სამინისტროს ჩართულობას, რომ საკუთარი ინიციატივით მოიძიო სხვადასხვა ისე თქვათ დაურეგისტრირება ველი და არარეგისტრირებული მიწის ნაკვეთები საკადასტრო მონაცემების სრულყოფის მიზნით მოახდინოთ მათი ესე თქვა დამუშავება, ანუ აზომა და შემდეგ უკვე სისტემური რეგისტრაცია საჯარო რეესტრში, ეს სრულად სახელმწიფო ხარჯზე ფინანსდება, ანუ დამატებით რესურსები ამ შემთხვევაში არ არის გაღებული მოქალაქეების მიერ. ერთ-ერთი რეგულირება, რაც აქ შემოდის სასამართლოსთან მიმართებით, რაც სასამართლოს ეხება, არის ის, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც მიჯნა, ანუ სასაზღვრო მიჯნაზე ვერ მოხდება შეთანხმება მეზობელ მიწის ნაკვეთების მესაკუთრეებს შორის, თუ კი უფლების დამდგენ დოკუმენტში მითითებული ფართობის ჯამი არის იგივე რაც რეალურად საკადასტრო მონაცემებით აღრიცხული ეს თქვათ მიწის ნაკვეთების ფართობის ჯამი, საჯარო აღნიშნული ორი მიწის ნაკვეთი რეგისტრდება ერთიანი სარეგისტრაციო კოდით, ხოლო შემდეგ უკვე დავას მიწის ნაკვეთ მესაკუთრეთა შორის ხარეთთან ხო ბუნებრივია და შემდგომ უკვე დავას განიხილავს სასამართლო. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასევე ეხება საჯარო სამართლებრივ შეზღუდვასაც, თუ კი მაგალითად მოსარგებლეს და საკუთრების უფლების მოთხოვნის უფლების მქონე პირ შორის დადებული არის ხელშეკრულება, ოღონდ წერილობით, ასე ვთქვათ, წერილობით ფორმის გარეშე, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ ხდება სანოტარო ფორმით დადასტურება ამ წერილობით ფორმის და საკადასტრო მონაცემების აღრიცხვა სრულყოფის მიზნით, შემდგომ უკვე საჯარო რეესტრში რეგისტრაცია, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ კი აქ არის პრობლემა, კერძოდ მიწის ნაკვეთი არის საჯარო სამართლებრივი შეზღუდვა ანდა საკუთრების უფლების მომთხოვნი პირი არის მოვალეთა რეესტრში რეგისტრირებული, უფლება რეგისტრირდება საკუთრების უფლების მომთხოვნის მქონე სუბიექტის მიმართ, ხოლო მოსარგებლე ამ შემთხვევაში უნდა იდაოს სასამართლოში კანონმდებლობით დადგენილი წესით. რაც შეეხება სამოქალაქო საპროცესო კოდექსში განხორციელებულ ცვლილებებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ამ შემთხვევაში სამოქალაქო საპროცესო კოდექს 205 მუხს, რომელიც არეგულირებს მოსამზადებელის ხდომას, ემატება მესამე ნაწილი, რომლითაც გინდება, რომ სარჩელის ცნობამდე მოპასუხე უნდა წარადგინოს საჯარო სამართლებრივი შეზღუდვის შესახებ, მიწის ნაკვეთზე საჯარო სამართლებრივი შეზღუდვის არარსებობისა და არსებული მონაცემების შესახებ ინფორმაცია. ამ შემთხვევაში ზოგადად პირველი შენიშვნა, რაც ამას ეხება, ვინაიდან 205 მუხლი განსაზღვრავს
მოსამზადებელი სხდომა შესაბამისად რამდენად მიზან შეტონილია ზოგადად ამ მუხში აღნიშნული ეს ვთქვათ რეგულირების ჩამატება უმჯობესი იქნება ის გადავიდეს ვთქვათ 208 მუხში რომელიც არეგულირებს ეს ვთქვათ სარჩელის ცნობის სამართლებრივ შედეგებსაც მეორე რაც ასევე ბუნდოვანია არ არის სამართლებრივი შედეგები განსაზღვრული იმის თუ კი მოპასუხე ვთქვათ არ წარადგენ სარჩელის ცნობამდე საჯარო სამართლებრივ შეზღუდვის შესახებ ცნობას ანდა წარადგენს ცნობას რომლითაც დგინდება რომ მიწის ნაკვეთი არსებობს საჯარო სამართლებრივ შეზღუდვა ამ შემთხვევაში მოსამართლე ვალდებულია რომ გააგრძელოს საქმის განხელვა თუ ის მას მაინც შეუძლია ამ შემთხვევაში თუ კი 131 მუხლის მიხედვით მე ვთქვა ეს გარემოებები საკმარის მტკიცებულებად იქნება მიჩნეული და აკმაყოფილოს არჩეული ეს რეგულაცია ჩვენ შემთხვევაში არ არის საერთოდ მოცემული ანუ ბუნდოვანი ამ შემთხვევაში სასამართლოს ვალდებულება მსგავს შემთხვევაში თუ კი ჩავთვლით კანონმდებლის მიზანს რომ თუ კი მიწის ნაკვეთი საჯარო სამართლებრივი თუმცა განმარტებით ბარათში მითითებული არის რომ ამ შეზღუდვის შემოღების აუცილებლობა გამოიწვია მესამე პირთა ინტერესების დაცვამ მაგალითი სახით მოყვანილია თქვა სარჩელის უნოყოფის ხონისძიების სახით როცა მხარე ითხოვს ყადაღის დადებას უძრავ ქონებაზე თუ კი ამ შემთხვევაში იმ მიწის ნაკვეთზე რომელიც მეორე დავისაგან დავის პირობებში არის სადაო თუ კი მას თქვა ყადაღა ადევს და ეს ქონება ამ დავის პირობებში ანუ სარჩელის ცნობის შემთხვევაში მოხდება დაკმაყოფილება და გადავა ანუ პირის საკუთრებაში მესამე პირი რჩება დაცვის გარეშე და მას ამ შემთხვევაში აღარ ექნება შემდგომ სარჩელის ეს თქვა დაკმაყოფილების შემთხვევაშიც თავისი მოთხოვნის აღსრულების შესაძლებლობა ვინაიდან მიწის ნაკვეთი უკვე იქნება რეალიზებული. აქედან გამომდინარე ვფიქრობთ რომ კანონმდებლის ეს თქვა მიზანი ამ შემთხვევაში არის რომ იმ შემთხვევაში თუ სარჩელის ცნობის დროს მიწის ნაკვეთს უკვე საჯარო სამართლებრივ შეზღუდვას ესე ვთქვათ შეზღუდული ანუ ადევს საჯარო სამართლებრივ შეზღუდვა არ მოხდეს ესე ვთქვათ სარჩელის დაკმაყოფილება და სასამართლო მარშებითად განიხილოს ეს საკითხი და საბოლოოდ მიიღოს გადაწყვეტილება თუმცა აქაც მივდივართ მეორე ესე ვთქვათ საკმაოდ ბუნდოვანი ესე ვთქვათ სიტუაციაში იმ შემთხვევაში თუ სასამართლო იმსჯელებს და საბოლოოდ გამოიტანს გადაწყვეტილებას რომლითაც სარჩელი დაკმაყოფილდება ამ შემთხვევაში მესამე პირის ინტერესები მაინც დაუცველი დარჩება იმიტომ რომ სარჩელის უნოყოფის ღონისძიება რომელიც სხვა დავის პირობებშია გამოყენებული მაინც ეს ამ შემთხვევაში აღსრულებას ხელს ვერ შეუშლის და მაინც გაუქმდება. შესაბამისად კანონმდებლის ნება ამ შემთხვევაში საკმაოდ ბუნდოვანია და ემსახურება მეც არაფერს თუ არა ვთქვათ პროცესის გაჭიანურებას, როდესაც სასახა მოსამართლისთვის რომ კონკრეტული გარემოება, ანუ ამ შემთხვევაში აღიარება საკმარისი მტკიცებულება იმისთვის, რომ სარჩელი დაკმაყოფილდეს, მას მაინც ეკისრება ვალდებულება, რომ გააგრძელოს პროცესი და შემდგომ უკვე არსებითი განხილვის შედეგად გამოიტანოს გადაწყვეტილება. იგივე რეგულირება არის შემოტანილი მორიგების შემთხვევაშიც, ანუ მორიგებამდე, ოღონდ ამ შემთხვევაში მხარეებს ეკისრებათ ვალდებულება, წარმოადგინონ ცნობა, რომ არ არსებობს საჯარო სამართლებრივი შეზღუდვა მიწის ნაკვეთზე და არსებული მონაცემი, აქაც გარდა იმისა, რაც ზოგადი შენიშვნები, რაც უკვე ვთქვით, ცნობის შემთხვევაში ერთ-ერთია ბუნდოვანია მხარეებისთვის აღნიშნული ვალდებულების დაკისრება, უმჯობესი იქნება, რომ მიეთითოს თქვათ მოსარჩელის ვალდებულება, რომ წარმოადგინოს აღნიშნული ცნობა, ვინაიდან ორივე მხარეს მიერ ერთი და იგივე ცნობის ეს თქვათ წარდგენა არ იქნება ეს თქვათ რაიმე შედეგის მომტანი. ასევე მორიგების შემთხვევაში, როგორც უკვე ცნობის შემთხვევაში აღნიშნე, მიზანშეუწონელია ამ შემთხვევაში, რომ ხარეთა არ დამტკიცდეს მოსამართლეთა მიერ მორიგება და ვთქვათ არსებითად განიხილოს საქმე და საბოლოოდ გადაწყვეტოს, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს სასამართლო რესურსების არამიზნობრივ გამოყენებას და მესამე პირთა ინტერესები ცალკეულ შემთხვევაში მაინც დარჩება დაცვის გარეშე. ასე რომ ეს არის ჩვენი ეს ვთქვათ შენიშვნები წარმოადგენს სამოქალაქო საბჭოს კოდექსთან დაკავშირებით და თქვენი პოზიციაც გვაინტერესებს. ან მორიგების იუსტიცი, ანუ სარჩელის ცნობამდე ის ეკითხება ვალდებულება, რომ წარადგინა ცნობა, რომელსაც თქვა მიწის ნაკვეთზე და არ არსებობს საჯარო სამართლებრივი შეზღუდვა მის სხვა შემთხვევაში მოსამართლე ვერ დააკმაყოფილებს სარჩელს და უნდა გაახდინოს არსებით განხილვა და საბოლოოდ გამოიტანოს გადაწყვეტილება. იგივე არის კი, რომ საჯარო სამართლებრივი შეზღუდვა არ არსებობს ან ყადაღა და ასე შემდეგ. მოპასუხე. ან ვალდებულება დგინდება, იმიტომ რომ თქვათ მესამე პირი, რომელიც თქვათ დააობს იგივე მიწის ნაკვეთზე და თუ კი არა, აქ ეხება ყადაღას, ანუ
საჯარო სამართლებრივ შეზღუდვას, ხოლო და არა იპოთეკას, იმიტომ იპოთეკა მაინც გადაყოლება. თქვა თუ საჯარო სამართლებრივ შეზღუდვა ადევს მიწის ნაკვეთს. თქვა საჭილის მოყოფის მონიტირების სახის პირმა გამოიყენა ყადაღა. თუმცა ამ მიწის ნაკვეთზე უძრავ ქონებაზე არსებობს დავა ოღონდ სხვა პირებს შორის, ანუ პირი დაობს ზოგადად ამ უძრავ ქონებაზე და მიიჩნევს, რომ მისია. ამ შემთხვევაში ამ ეს ამბობს, ანუ ეს კანონპროექტი, რომ სანამ დავა გადაწყდება, ანუ აქ მე მაგალითად რო ვცნო სარჩელი, ანუ თქვა რომ ეს მიწის ნაკვეთი უძრავი ქონება ნამდვილად თქვენი, ამ შემთხვევაში სასამართლო მართლებითაც უნდა გააგრძელოს განხილვა, იმიტომ რომ ეს მესამე პირი, რომლის ყადაღაც ადევს ამ უძრავ ქონებას, იყოს დაცული. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ეს გავა მალე უფრო ადრე დამთავრდა ვიდრე ეს დავა, მაინც იგივე შედეგი მიიღწევა და თუ სარჩელი დააპროვოს მოსამართლე. კი ბატონო. გეტყვით. კი ბატონო, არა, ეს არის განმარტებითი ბარათიდან გამომდინარეობს, ანუ ემატება ნორმა ისეთი რეგულირებით, რომ სარჩელის ცნობამდე მხარემ უნდა წარმოადგინოს ცნობა უძრავ ქონებაზე შეზღუდვის არარსებობის შესახებ და არსებული მონაცემი, ანუ არა შესახებ, არამედ არარსებობის შესახებ. განმარტებით ბარათში, განმარტებით, ანუ თუმცა ამ შემთხვევაში განმარტებით ბარათში არის მითითებული 131 მუხლი სამოქალაქო კოდექსის, რომ არა, ეს არ ეხება ამ კანონპროექტს, ანუ ეს ცალკე არეგულირებს. ანუ შეიძლება ჩემი მოსაზრება, ეს არ გამომდინარეობს პირველი შეიძლება ჩემი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. ქალბატონინო, აი ჩავხედავ კიდე ამას უფრო დეტალურად. აქ არის ერთი ინსტიტუტი, რომელიც შემოაქვს ამ კანონპროექტის ავტორს. ეს არის ინკვიზიციურობის პრინციპი, როდესაც ხარეს მოსამართლე არ უკმაყოფილებს სარჩელზე ცნობას, სარჩელის აღიარებას ან მორიგებას. ეს არის დისპოზიციურობის პრინციპის უმთავრესი ელემენტები. ეს პრინციპი, ეს ინკვიზიციურობის პრინციპი იყო საბჭოსოციალისტური სამოქალაქო პროცესში. ჩვენ რადიკალურად შევცვალეთ. აი ამ პრობლემას, რასაც ახავენ და რა პრობლემის მოგვარებაც უნდათ ინკვიზიციურობის ელემენტის დაბრუნებით, ამ პრობლემას თვითონ აგვარებს სამოქალაქო საპროცესო კანონმდებლობა დღესაც. კერძოდ როგორ? თუკი დავის საგანთან მიმართებაში არსებობს ყალაღვა, ანუ არსებობს მესამე პირის ინტერესი, ჩვენ გვყავს იმაში პროცესში მესამე პირთა ინსტიტუტი, ანუ დამოუკიდებელი მოთხოვნით მესამე პირი და დამოუკიდებელი მოთხოვნის გარეშე მესამე პირი, რომელსაც დასამახლოდ ჩართავს პროცესში. თუკი დამოუკიდებელი მოთხოვნა გაარჩინია იმ დავის საგანზე და ყადაღაც დადებული, ვალდებულია რომ ჩართოს პროცესში და მოპასუხე უკვე ასეთი დამოუკიდებელი მოთხოვნის მესამე პირის არსებობის შემთხვევაში, რომც აღიაროს სარჩელი ვერ დააკმაყოფილებს სასამართლო, ვერ დადებს მარტო მორიგებას. გარდა ამისა არის სხვადასხვა ინსტიტუტები, რომელიც აი ამ პრობლემას, რაც დაინახა იუსტიციის სამინისტრომ, აგვარებს ისე, რომ არ გახდეს საჭირო ძველი ინკვიზიციურობის პრინციპის შემოტანა და დაბრუნება. უბრალოდ კიდევ შეიძლება გააზრება და მიუთითოთ იუსტიციის სამინისტროს შენიშვნებში, რომ აი ეს პრობლემა, ყადაღის პრობლემა, თუკი დავისაგან სადავს ყადაღა, მაშინ ამ შემთხვევაში სასამართლოსაც შეუძლია ამ დავისაგანთან დაკავშირებით რო არ წარმოუდგინოს ხარე საჯარო რეჟიში შეამოწმოს და ჩართოს მოდავე მხარე, მესამე პირი, ნებავთ დამოუკიდებელი მოთხოვნით, ნებავთ დამოუკიდებელი მოთხოვნის გარეშე. თუ განაცხადებს ის მესამე პირი ამ საქმეში ჩართვაზე, რომელსაც ყადაღაა და დავისაგანზე პრეტენზია გააჩნია, მაშინ ეს იმას ნიშნავს, რომ უარს ამბობს თავის მოთხოვნაზე. ანუ მე მგონია, რომ ამ ანუ ეს რაღაცას მე 15 ანუ ამ შემთხვევაში განმა
ანუ განმარტებით ბარათში ერთ რაღაცას დავამატებ. ანუ განმარტებით ბარათში. განმარტებით ბარათში კანონ პროექტის ავტორი 131 მულს, ანუ აღიარება, რომელიც არის განმარტავს ძალიან ფართოდ და ამბობს, რომ ამ შემთხვევაში, აღიარების შემთხვევაში მოსამართლემ უნდა გაითვალისწინოს მესამე პირთა ინტერესებით და არა მარტო კონკრეტული მხარის, არამედ აღსრულების შედეგებიცო. რაც ამ შემთხვევაში 131 მუხლით სფეროში არ ჯდება, იმიტომ რომ ანუ არა, ეს ხო სამოქალაქო სამართლებრივ ურთიერთობებზე ცდილდება, შეიძლება ადმინისტრაციულზე, თუმცა ეს ალბათ უფრო სამოქალაქო სამართლებრივი კუთხით არის. იმიტომ რომ განმარტებით ბარათში მითითებული, რომ ეს ამის გამო მიღება განაპირობა პირველმა კანონპროექტმა არ არის მითითებული. ანუ ეს არის ცალკე კანონპროექტი, რომელიც პაკეტში არის მოთავსებული. ხო კი, თუმცა ეს ოღონდ რომ არ არსებობს საჯარო სამართლებრივი შეზღუდვა. არა, არა, რომ არ არსებობს. ანუ თუ მომიტანა რომ აი, აქ არის მნიშვნელოვანი, რომ შეიძლება მე სარჩელი შევიტანო. ანუ ესე იგი 29-ში ახალ განაცხადებას ვარდა. ერთი აკონტროლებს ვაცხადებ და საბუთების მიღებას ვაკეთებ 6 მაისამდე და მე რეგისტრაციის პროცედურას გასაუბრების და ისე. და სადღაც ივნისში დავამთავრე. 29-ში შეიძლება რეგისტრაციის დავამატო შეიძლება მომდო. ხო. მანამდე შეიძლება კი რეგისტრაციის დავამატო და ისაც ჩავწოთ ვაკაში. ორჯერ და სამჯერ რატომ უნდა გამოაცხადო? დაფარულ და ალბათ თოდები აბოიწურება და ო დეგარიო რო უკლება აა ერთი თვე ხო რა გაიჭირო გაიშვედო აი, მომისმინეთ ერთი წუთი. ერთი წუთი მომისმინეთ, შეიძლება? დღეს აგერ შეკრებილები ვართ. გამოვაცხადოთ კონკურსი 29-დან. რა პრობლემაა? რა მიგო 29-დან? დღეს გამოუცხადეთ, ახლა 29-ში ამოქმედეს კაცო. მე გამოვთე მი ვაკანციაზე, ხო არ არის 29 ვაკანცია? ვაი მე ბიჭო. ეხლა დადიშნე და 29-დან ამოქმედებს. თუ არ შეიკრიბო კიდე მეორედ, რა? ანუ მოკლედ, ესე იგი, საბოლოო ჯამში რა თანხდებით იმაზე, რომ თქვა ჩვენმა კოლეგებმა, რომ გაიგონ რეალურად, რომ
ანუ საბჭო ფაქტიურად ესეთი მოსაზრება გვაქვს, რომ კონკურსი გამოცხადდება 29 აპრილიდან. საფუძების მიღება დაახლოებით, აბაზ კიდე მომავალში შევთანხმდებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზუსტად რაღაც იმეზ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეთი მიღებული გვაქვს, რომ 29 აპრილიდან ხარდება კონკურსი, ვინაიდან თქვა რამოდენიმე ჩვენს კოლეგას ვადები გაზდის 28 აპრილიდან და თან შესაბამისად აქედან გამომდინარე, ამაზე კიდე საბჭო იმჯელებს, მაგრამ 29 აპრილიდან ფაქტობრივად წინასწარი შეთანხმება ამ თემაზე გვაქვს. დანარჩენი კიდევ ერთი საკითხი რაც არის, რომ ფიქრობს, რომ რეალურად ესე იგი საქალაქო სასამართლო სამოქალაქო კოლეგიას, რომელსაც რეალურად უჭირს და მოსამართლების შტატების ნაკლებობა არის, ჩემი წინადადება არის, რომ ბათუმის საქალაქო სასამართლოდან წამოვიღოთ ერთი შტატი და დაუბატოთ თბილისის საქალაქო სასამართლო სამოქალაქო კოლეგიას, ზუგდიდის სასამართლოს, რომელსაც აქვს ორი შტატი, იქიდანაც ერთი შტატი წამოვიღოთ და ბოლნისის სასამართლოდან წამოვიღოთ ერთი შტატი და ეს მივიღოთ გადაწყვეტილება, რომ ეს სამი შტატი, ახალი შტატი ფაქტიურად დაებატოს სამოქალაქო საქმე და კოლეგიას და როდესაც 29 თბილისის სამოქალაქო საქმე და კოლეგიას და როდესაც 28 აპრილიდან გამოცხადდება კონკურსი, ამ შტატებზე გამოცხადდეს კონკურსი, როგორც თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო საქმე და კოლეგიის ვაკანტურ 28 აპრილიდან გამოცხადდება კონკურსი, ამ შტატებზე გამოცხადდეს კონკურსი, როგორც თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო საქმე და კოლეგიის ვაკანტურ თანამდებობებზე. აი ეს არის რა. ხო, არა, არა. გადმოტანას ვიძახი რა და მერე ის არის რა. უნდა დავთქვათ, ერთი გადაწყვეტილების პროექტია. ერთი გადაწყვეტილების პროექტია ბათუმთან დაკავშირებით. ამას უნდა უყაროთ ახლა და უნდა ჩაემატოს ასევე ცვლილებები, მაგრამ ერთი იქნება თუ სხვა გადაწყვეტილებაში. ამაში, ესე იგი, ზუგდიდი და ბოლნისი. ზუგდიდი და ბოლნისი, ესე იგი. ამ სასამართლოებს ეს სტატები აღარ წირდებათ, მერე? არა, არა, ბოლნისში შენ დაელაპარაკე მურა. ბათუმში საქმეები იზრდება და საბოლოო ჯამში ამასაც ციარათ ვარტოთ თუ მერე უნდა გვებატება უკან დაუბრუნო. მე ვიჟებო მაგას ბარო რა ხდება ის ბათუმა სხვა ისეთი რაღაცა რეაგოთ ის თვითონ სამართალში მოსამართლე აღარ ჩიდა პირიქით ერთი მოსამართლე რომ დაემატება გადავიყოთ სამოქალაქოში სამოქალაქოს ის არ არის რაღაცა მაგრამ ეხლა რეალურად სიტუაცია საფოს გასასაზღვრი არის რაღაცა სამოქალაქო კოლეგია არის ყველაზე პრობლემული კოლეგია საქალაქო სასამართლოში. არა არა მაგას არ ვამბობ მაგრამ ლევან ჩვენ ეს სტატები მუდმივად მოგვაქვს თუ თუ დაგვიბადოთ მუდმივად არა წელს ხონდა ბატონოს ერგო 25 სტატის დამატების შეპირება ამ შემთხვევაში ამ სტატოს მე უკან უბრუნე იყო მოწმეებისთვის დაბატებული რომელიც თავის დროს არ დაუბადება მოწმეებისთვის აღარ ჭირდება საერთოდ არ დაკავშირებს მოწმეებს რა და ამიტომ ეს სამი სტატი დაგვიბადოთ არა და სადაღარებოთ რომ 7 მოწმეა დაკითხული ბატონოსში წელი ამის გავალობით მოვისმინოთ ერთი წუთი ლევან ერთი წუთი ესე იგი წარმოდგენილი პროექტი საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს გადაწყვეტილება რომლითაც ცვლილება შედის 2007 წლის 9 აგვისტოს 1/150/2007 წლის გადაწყვეტილებაში ემატება აქ წარმოდგენილი პროექტი ზუგდიდი და ბოლნისი ერთ-ერთი შტატი რომელიც გადმოდის თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა კოლეგიაში ბათუმი ხო წერია და გამზადებულია. აქ ბათუმი ისედაც არის. ესე იგი სამი შტატი: ბათუმი, ბოლნისი, ზუგდიდი. გასაგებია ხომ? კენჭისყრა უნდა ჩავატაროთ ამ საკითხზე. ვინ არის მომხრე დაადასტუროს ამ გადაწყვეტილების პროექტ ჩაემატება შესაბამისად ზუგდიდი და ბოლნისი. კი, კი, იქ უქმდება და აქ ემატება. კი, ანუ გადაწყვეტილება ამ ნაწილში მიღებულია. დიდი მადლობა საბჭოს, მე მინდა ვთქვა, რომ მართლაც ეს დიდი საქმეა. მე ასევე ფიქრობ, რომ ბატონი ლევანიმ და ქალოდონმა ნინომაც დაადასტურა, რომ კიდე სამი შტატი დაგვემატება ჩვენ. სამოქალაქო კოლეგიას, ოდესაც ფინანსთა სამინისტრო მე ხუმრობის გარეშე ვიძახი, ეს უბრალოდ შეგახსენეთ. რა შეგახსენეთ, სამი შტატი კიდე დაგვემატება ხო ესია, ოდესაც ფინანსთა სამინისტრო გამოგიყოფს შტატებს, ხო ესია? მადლობა